დილა მშვიდობისა ყველას, აბა შევბერეთ საქმიანი დილა ტელეპიროლზე 21 ნოემბერია და ბიზნეს მედია საქართველოს გუნდი იქოქება თქვენთვის თავისი საქმიანი გადაცემების წარმოსადგენად. ამბობენ დილიდან რძის პროდუქტები განსაკუთრებით სასარგებლოა, ისევე როგორც რძის ნაწარმი მთელი დღის განმავლობაში უნდა მიიღოთ. თუმცა ამ სექტორში ბევრი პრობლემაა და ყველაზე დიდი მაინც ნატურალური რძის ტოტალური დეფიციტია. ინდუსტრია ირაზმება გეგმავს ცვლილებებს, ინიციატივებს, რომელსაც საქართველოს მერძევეობის ასოციაციის ახალი აღმასრულებელი დირექტორი ლევან არქანია გაგვაცნობს. ეკონომიკა რომ განვითარდეს, დენზე არ ვხარჯოთ ფული რუსეთსა და აზერბაიჯანში, საკუთარი სიმძლავრეებია საჭირო და მეტი გენერაცია. საჭიროა ჰესები, საჭიროა მეტი მოქმედება, ადეკვატური თანაცხოვრება გარემოს დაცვასთან. კომპანია აჭარისწყალი და მისი გენერალური დირექტორი პრაშანტ ჯოში ეხმაურება ჩვენს სიუჟეტს და მოგვიყვება შუახევი ჰესის პროექტის შესახებ, რომელშიც უკლებლივ ყველა საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაცია არის ჩართული. პროექტი შეფერხებულიც იყო და დღეს ამ შეფერხებების აღმოფხვრა დასრულების პირას არის და მალე საქართველოს ენერგეტიკას, ანუ ჩვენს ეკონომიკას ახალი სიმძლავრეებით შეემატება. მოგვიძველდა საუბარი სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორთან და ამასობაში ბევრი თემების დაგროვდა, ახალი პროექტები, ხანძარი სვანეთის და აფხაზეთის ტყეებში, თხილის მოსავლის დაბინავება, კოლხური ღვინის პირველი ფესტივალიც იგეგმება. მოკლედ, ალექსანდრე მოწერელია იქნება საქმიანი დილის სტუმარი დილა ადრიანი. საქართველოს ეროვნულმა ბანკმა დააგვიანა რეაგირება. ასეთია პროპორციულ არჩევნებზე ვარის თქმის შემდეგ საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის ვერდიქტი ეროვნული ბანკის პრეზიდენტის კობა გვენეტაძის მოსმენისას. კოლეგას არ ჩამორჩა რომან კაკულია, რომელიც არ ელევა კომიტეტის თავმჯდომარეობას, თუმცა ამჯერად ევროინტეგრაციის კომიტეტის თავმჯდომარეობას უმიზნებს და ისიც აკრიტიკებს ეროვნულ ბანკს და მის პრეზიდენტს ქართული ოცნების სხვა პარლამენტარებთან ერთად. ეს ყველაფერი გასაგებია, რატომაც ახლა ამოიქოქა ყველა ერთ ხმაში, მაგრამ ამ პოლიფონიაში ყველა გაემზარდეთ ერთ კითხვაზე პასუხის გასაცემად, სად იყავით აქამდე და რატომ არ აკრიტიკებდით ეროვნულ ბანკს და რატომ დაიწყეთ მისი კრიტიკა სწორედ ახლა. გადასახადის განავრცელებს კიდევ ორი პარლამენტარისთვის მოგვიწევს ჩვენი გადახდილი თანხებიდან სამუდამო პენსიის დანიშვნა. სოფო კაცარავას და ვანო ზარდიაშვილის შემცვლელები პარლამენტში თეიმურაზ გოცირიძე და ბენედიქტე ქაშაკაშვილი იქნებიან. მე იმედი მაქვს, რომ საქართველოში აუცილებლად იქნება ხელისუფლება, რომელიც არათუ მწყობრო პოლიტიკურ სისტემას, არამედ ხარჯტევადსაც ჩამოაყალიბებს. ამ ქვეყნისთვის წარმოუდგენელი პუფუნებაა 150 აზრის გიგანტი შეინახოს და კვებოს, რომელიც პერიოდულად ისეთ ტრიუკებს ატარებს, როგორც პროპორციულ არჩევნების წესზე დათანხმება და შემდგომ მასზე უარის თქმა არის. ყოველგვარი ახსნა განმარტების გარეშე, რატომ დაადასტურეს, ან გადადგეს. ან გადადგეს. საქციელი უბრალოდ სამარცხვინოა და მას გადაგდება ქვია. პარლამენტარებმა გადააგდეს თავისი ამორჩევლები. ჯერჯერობით 1-0-ია და პირველი ტაიმი არ დასრულებულა. კახაკალაძე სამშენებლო და დეველოპერ კომპანიებს მიმართავს, რომ ერთობლივად განიხილონ ცენტრპოინტის სამშენებლო პროექტები. ჩვენი რეპორტიორი თათია ჩაფიჩაძე ცენტრპოინტის კომერციულ დირექტორს პაატა სვანიძეს უმასპინძლებს საქმიანი დილას სტუდიაში 10 საათიან ბლოგში. ანუკა ჯოხაძეს სტუმარი კი კომპანია თბილღვინო და მისი გენერალური დირექტორი ზურაბ მარგველაშვილი იქნება. მეწარმე ინდუსტრიაში არსებულ პრობლემებს ისაუბრებს და კიდევ ერთხელ ახსნის, რატომ ყიდულობენ მეღვინეები სულ უფრო ნაკლებ ყურძენს მევენახეებისგან და გლეხობისგან. მოკლედ სულ მალე უფრო სწორად 10 საათზე იქნება სწორედ ზურაბ მარგველაშვილის სტუდიაში. მანამდე კი ვიქოქებით აბა ყველას ბედნიერი 21 ნოემბერი. დილა მშვიდობისა ყველას.
ანალაპიაშვილთან ერთად წარმოგიდგენთ საქმიან დილას. მაქსიმალურად მოქოქილები ვართ საიმისოთ, რომ ბევრი საინტერესო ამბები გითხრათ. მე მგონი მოვირგეთ ყველა ნელ-ნელა დრო, ეს 8.5, ეს ყველაფერი ჩანს რეიტინგებზეც, გამოხმაურებებზეც. ჩვენც არ აგვიშავს ამ დროს მაინც გვეღვიძა და ბევრი ვიფიქრეთ თუ ცოტა მოკლედ გადავწყვიტეთ, რომ ტყილა ვართ და წამოშევიდეთ ბარემ ეთერში და 1.5 საათით ადრე დავიწყოთ. ყველაზე მეტად ეს ამბავი ანალაპიაშვილს და დავით ქართველიშვილს გავუხარდათ, ხოდა მე ხوار ჩამორჩებოდი ახლა. საეთეროს გაგიჟებულია, ბოლო ერთი კვირა ესე უყურებენ ეთერს და ესე მივყვებით. ბაგათმა კიდე არიციან რომ ერთვენი დღეს და ძალიან მალე 7 საათზე რო დავიწყებთ, მე საერთოდ შეიძლება სასიციონ სიხარული და ბედნიერებით. ეხა სადღაც საეთეროში ზემოთ დაახლოებით 20 მეტრში აქედან ალბათ რაღაცა ყიჟინა არა, დავარდის ხმა იყო ყრუ. კარგი, გადავიდეთ ამბებზე. ექიმი ვაჟას შესახებ განსაკუთრებული სიახლე არაფერი არ არის, თუ არ ჩავთვლით რამდენიმე საჯარო პირმა და უწყებამ მორიგი მხარდამჭერი განცხადებები გააკეთეს. ლამობენ ლამის მისმაგივრად იზოლატორში განთავსებას და მოხვედრას. ოღონდ ვაჟა გაფრინდაშვილი გამოვიდეს სამშვიდობოსო. კიდევ ამბავი, რაც მისი ასევე მორიგი ყოფილი თანამესაკნისგან გავრცელდა, არის ის, რომ კვება, რომელიც ფაქტობრივად არ არსებობდა ცხინვალის იზოლატორში, მინიმალურ დონეზე მაინც აღდგაო და ეს ყველაფერი ექიმი ვაჟა გაფრინდაშვილის დამსახურება გახლავთ, რომელიც თანამესაკნეებს ისე უვლის როგორც საკუთარ პაციენტებს და ციხის ადმინისტრაციას, ელემენტარულ პენიტენციარულ ცივილიზაციას და მის წესებს ანაბანას უხსნის. ხო და მცირედი ულუფა წიწიბურათი და პურით დარიგდაო, რაც ადრე საერთოდ არ ხდებოდაო, იხსენებს ექიმი ვაჟას ყოფილი თანამესაკნე. და კიდევ ამბავია, რომ ტრავმატოლოგ ვაჟა გაფრინდაშვილის ოჯახს წითელი ჯვრის საერთაშორისო კომიტეტმა ცხინვალის ციხიდან გამოგზავნილი წერილიც გადასცა. ექიმი ოჯახის წევრებს მოიკითხავს და წერს, რომ თავს ნორმალურად გზნობს. ვაჟა გაფრინდაშვილის მეუღლე ქალბატონი თამილა ლაფანაშვილი რადიო თავისუფლებასთან საუბარში ამ გზავნილ წერილსაც ვერ უწოდებს, რადგან იგი ფაქტობრივად კონვერტის გარეშე წითელი ჯვრის ტიტულიან ქაღალდზე დაწერილი ჩაბარდა და იქ განსაკუთრებული არც არაფერის წერიაო. ცხინვალის ციხეში ვაჟა გაფრინდაშვილი შედარებით ნორმალურ პირობებში ყოფნას ნიკოზის ამბულატორიის ხელმძღვანელი ნიკო ძამუკაშვილიც ადასტურებს და ძამუკაშვილი იქაურ ექიმებთან კონტაქტს ინარჩუნებს და სწორედ მათგანიც ის, რომ ქართველი ექიმი თავს ნორმალურად გზნობს. გარდა ამისა, ნიკოზის ამბულატორიის ხელმძღვანელის თქმით, ცხინვალელი ექიმებიც გმობენ ვაჟა გაფრინდაშვილის დაკავებას, მაგრამ დე-ფაქტო რესპუბლიკაში არსებული რეპრესიული რეჟიმის გამო ამის ხმამაღლად ხმას ვერ ბედავენ. ვაჟა გაფრინდაშვილთან იზოლატორში შესული ადვოკატი ახალ ვერსიაზე საუბრობს, რომ ექიმი სალოცავად იყო წასული და ამის გამო შეიქმნა ამ პრობლემები. რა არის მიზეზი ამ ვერსიის წარმოქმნისა და ტირაჟირებისა? ვაჟა გაფრინდაშვილის გათავისუფლების შემდეგ გაირკვევა. ამ ადვოკატის ცნობით ვაჟა გაფრინდაშვილი თავს მხნედ და ჯანმრთელად გზნობს. მე შეგახსენებთ, რომ უკვე მე-12 დღეა ექიმი ტრავმატოლოგი ვაჟა გაფრინდაშვილი ეგრეთ წოდებული სამხრეთ ოსეთის იზოლატორშია მოთავსებული, ყველასთვის ცნობილი ბრალდებით. მხნეთ იყავით ბატონ ვაჟა ჯანზე ყოფნას და კიდევ ერთხელ მხნეობას გისურვებთ, სულ მალე გიხილავთ თქვენს ოჯახთან, მეგობრებთან, კოლეგებთან ერთად. იმაზე მეტი ფული მაქვს, ხო, მაპატიეთ. სანამ გადავალ ამ თემაზე, იმიტომ რომ გუშინ კრედიტ სუის სისტემა ჩამჩა, ექიმების ოჯახის ძალიან მაგარ წარმომადგენელზე მინდა მოგიყვეთ. შემდეგი ამბავი. ეს არის მოსწავლეთა სასწავლო ოლიმპიადის მონაწილე, ოზურგეთის პირველი საჯარო სკოლის მოსწავლე გიორგი მეგრელიძე. მოკლედ 2 დღის წინ სხვადასხვა რეიტინგული ცხრილის გამოქვეყნების შემდეგ მეორე ტურში გადავიდა გიორგი და საქართველოში იმ 1000 მოსწავლეთა შორის გიორგი მეგრელიძე უპირველესია, რომელმაც ყველაზე მაღალი ქულები აჩვენა თითქმის ყველა საგანში. ინგლისურ ენაში ხო 40-დან 40 აიღო, ფიზიკაში 25-დან 21, მათემატიკაში 20-დან 18, ბიოლოგიაში 25-დან 7. მოკლედ გურიანიუსი ჩვენი სხვადასხვა კოლეგები, რომლებიც გურიაში მუშაობენ, იუწყებიან, რომ კომაროვის სკოლის მოსწავლეებს შეუძლიათ მარტო ასეთი შედეგების დადება ფიზიკა-მათემატიკურ საგნებში. თუმცა ეს საოცარი ბიჭი ყველა საგანში მართლა ერთნაირად უძლიერესია.
ამბობენ რომ პირველი საჯარო სკოლის დირექციაში გადმოგვცემენ მასზე ინფორმაციას და ეხლა რა სიტყვიან როცა ეს ოქროს გიორგი ხავს რომელიც თავდაბლობით, ზრდილობით, წესიერებით გამორჩეული ადამიანია, მცირედ კომენტარშიც რომელიც ძლივს მოვიპოვე აღნიშნავს რომ Facebook-ის გვერდიც არა აქვს, რადგან არ უნდა მოსწდეს სწავლას და სხვა საქმეებს, ნამდვილად ოქროს გიორგია ჩვენი გიორგი მეგრელაძე, ხო და აგერ მიუმართავ რომ მოკიდე ხელი, დააოლე ხელი ამ შეს მასწავლებლებს, აგერ გითვლი პირდაპირ საქმიანი დილის სტუდიიდან, ოზურგეთის პირველი საჯარო სკოლის პედაგოგებს და დირექციას ჩახკიდეთ ერთმანეთი ხელი, ჩაგვერთეთ ოზურგეთიდან, ან მზადა ვარ თბილისშიც გიმასპინძლოთ სტუდიაში, რომ ქვეყანამ გაიგოს რა ოქროს გიორგის მეგრელაძე ყავს, რომელსაც მის მშობლებთან, მეგობრებთან, ნათესავებთან ერთად კიდევ უამრავჯერ მიულოცავ. წარმატებებს ამ და სხვა ეთერითაც და ოზურგეთშიც იცოდნენ რომ თბილისშიც იციან ყველა და ნებისმიერი წარმატება. და გიორგი რომ ჩამოვა საქმიანი დილის სტუდიაში ძალიან ბევრ და უამრავ ტრიუკებს მოუყვები, რომელსაც ვამზადებთ ბევრი ჩვენი ახალი პროექტებით BMG-ში და Forbes-ში. ასე რომ არ გაჩერდე და ბევრი ესეთი მაგალითი საქართველოს. ხო, ეხლა კი გადავედით Credit Suisse-ის თემაზე, იმაზე მეტი ფული მაქვს, ვიდრე მჭირდება. ეს საქმე ჩემთვის პრინციპის საქმეა, ამბობს ბიძინა ივანიშვილი. რა დროც არ უნდა დამჭირდეს. ამ საქმეზე მე უკან არ დავიხევ. საქართველოს ექს-პრემიერმა ბიძინა ივანიშვილმა Bloomberg-თან შვეიცარიული ბანკის Credit Suisse-ის მიერ მისი მრავალმილიონიანი დეპოზიტის გაფლანგვის შესახებ საჯაროდ პირველად ისაუბრა 2018 წელს ჟენევის სასამართლომ ბიძინა ივანიშვილისა და სხვა მილიარდერების, მათ შორის ვიტალი მალკინის პირად ბანკირს პატრის ლესკადრონს ჩადენილი ფინანსური სამართალდარღვევების გამო პატიმრობა მიუსაჯა. ჟენევის სასამართლომ დაადგინა, რომ ბანკირმა მისი კლიენტები, ძირითადად ბიძინა ივანიშვილზეა საუბარი, 154 მილიონი დოლარის ზარალი მიაყენა. დოკუმენტების ფალსიფიკაციის შედეგად კი უკანონოდ 30 მილიონის ღირებულების ქონებას დაეუფლა. ამ პერიოდში ივანიშვილის შვეიცარიულ ბანკში დაახლოებით 800 მილიონის ქონება ჰქონდა განთავსებული. სასამართლო პროცესებში Credit Suisse-ის აღმასრულებლებმა არაერთხელ განაცხადეს, რომ ბანკს წლების განმავლობაში მიმდინარე სამართალდარღვევების შესახებ ინფორმაცია არ ჰქონდა, რომ თაღლითური სქემის ავტორი მხოლოდ დაკავებული პირადი ბანკირია. ამის არ სჯერა ბიძინა ივანიშვილს და ის Bloomberg-თან პირდაპირ ამბობს, რომ შეუძლებელია ეს პროცესი Credit Suisse-ის ხელმძღვანელობის უშუალო ჩართულობის გარეშე წარმართულიყო და მისი თქმით იმავე მაგიდასთან რომელთანაც ის Bloomberg-ის ჟურნალისტებს ესაუბრება, წლების წინ აქ Credit Suisse-ის წარმომადგენლები იხსდნენ და მას გაყალბებულ ფინანსურ ანგარიშებს აჩვენებდნენ. ამით ივანიშვილი აცხადებს, რომ მისი პირადი ბანკირი დამოუკიდებლად არ მოქმედებდა და გამოძიების ინფორმაციით აღნიშნული შეხვედრები 2015 წელს შედგა. როდესაც ლესკადრონის ამბანკი ინტერნეტად იმყოფებოდა საქართველოში და ივანიშვილს მისი დეპოზიტებისა და საინვესტიციო დაბანდებების შესახებ მცდარი ინფორმაცია წარუდგინა. ციტირებ ბიძინა ივანიშვილს, ასეთი თაღლითობა არც 90-იანების ველურ რუსეთში და არც საქართველოს საბანკო სფეროში მინახავს. ციტირებს Bloomberg-ი თავის მხრივ ბიძინა ივანიშვილს. პატრიკ ლესკადრონი Credit Suisse-ის ერთ-ერთი უმსხვილესი ბანკირი გახლდათ. ის 90-იანი წლების განმავლობაში შვეიცარიული ფარმაცევტული კომპანია ივროშეს მოსკოვის ოფისში მუშაობდა, რუსეთში დაოჯახდა, ენაც ისწავლა. 2004-ში კი Credit Suisse-ში გადავიდა ლესკადრონი რუსული ენის ცოდნის გამო. მალევე რუსი კლიენტების პირადი ბანკირი გახდა. პატრიკ ლესკადრონის სასამართლო განხილვის დაწყებიდანვე აღიარებდა დანაშაულს და მისი თქმით ივანიშვილის ხელმოწერას 2008 წლიდან მოყოლებული აყალბებდა. ლესკადრონის ხელმოწერის გაყალბებით აფორმებდა გარიგებებს, რომლებზეც ივანიშვილის ავტორიზაცია არ ჰქონდა მიღებული, რითაც ექს-პრემიერს საკმაოდ სერიოზული ზარალი მიადგა და ლესკადრონი ასევე აღიარებს, რომ ივანიშვილის ხელმოწერის გაყალბებიდან მალევე რუსი მილიარდერის და ივანიშვილის ბიზნეს პარტნიორის ვიტალი მალკინის ხელმოწერის გაყალბებას დაიწყო და ეს მასალებიდანაც ირკვევა, რომ ლესკადრონმა სხვა კლიენტების ანგარიშებზე არსებული ზარალის დაფარვის მიზნით ივანიშვილის ანგარიშიდან ავტორიზაციის გარეშე სოლიდური თანხები მოხსნა. ამასთანავე მიისაკუთრა 30 მილიონი. როდესაც Credit Suisse-ში მოვედი, მე ვთქვი, რომ ახლა ჩემი ქონება უსაფრთხოდ იქნება. ვერასდროს წარმოვიდგენდი, რომ ასეთი რეპუტაციის ბანკში ოდესმე მსგავსი რამ მოხდებოდა. აღნიშნავს ივანიშვილი, მისი იურისტები Credit Suisse-ის წინააღმდეგ მსოფლიოს არაერთ იურისდიქციაში, სინგაპურში, ახალ ზელანდიასა და ბერმუდშიც დაობენ. ამასთანავე ვიტალი მალკინის იურისტები ბანკის წინააღმდეგ ნიუ-იორკის სასამართლოში
დაობენ. ბიძინა ივანიშვილს კიდევ ერთი თემა დააინტერესებს, კიდევ ერთი ბიზნესმენისგან, გიორგი თოფჩიშვილისგან, რომელიც წერილს სატუსაღოდან იწერება. ის კომპანია ფრეგოს ინვესტორი და დამფუძნებელია. მე ის გავიცანი პირველი და ჩვენი უკანასკნელი შეხვედრისას, როცა უცხოეთში მოღვაწე ბიზნესმენმა გამოცნო თავისი გეგმები ბიოდიზელის წარმოებასთან დაკავშირებით. კომპანია ფრეგოში შედგა ეს შეხვედრა. მოკლედ, შემდგომ ალბათ იწყება ის შარი, რასაც სახელად ჰქვია ყალბი ანგარის ფაქტურები და ამ საქმეზე სხვა ათეულ ბიზნესმენებთან ერთად ფრეგოს დამფუძნებელის დააპატიმრეს. მე მინდა დილიდან გაგიზიაროთ, რას წერს გიორგი თოფჩიშვილი ციხიდან და რაში მდგომარეობს კიდევ ერთი ბიზნესმენის გზავნილი სატუსაღოდან. მე ვარ ბიზნესმენი გიორგი თოფჩიშვილი, ავტოგასამართის სადგურების კომპანია ფრეგოს მთავარი ინვესტორი. ფრეგო დააფუძნდა 2013 წელს და იყო პირველი ქართული კომპანია, რომელმაც ხელი შეუწყო ნავთობპროდუქტების ბაზარზე არსებული მონოპოლიური სიტუაციის შეცვლას კონკურენტული გარემოთი. შემდეგი 5 წლის განმავლობაში მიუხედავად საერთაშორისო ნავთობპროდუქტების გიგანტურ კომპანიებთან არსებული კონკურენციისა, ფრეგო განვითარდა და მისმა გასამართ სადგურებმა 81 ერთეულს მიაღწია. ბოლო 2 წლის განმავლობაში ფრეგო მომხმარებელს აწვდიდა ევრო 6 სტანდარტის საწვავს. მიუხედავად იმისა, რომ მხოლოდ 2020 წლის 1 იანვრიდან იგეგმება საქართველოში მხოლოდ ევრო 5 სტანდარტის საწვავზე გადასვლა. ამავე წერილში გიორგი თოფჩიშვილი წერს, რომ 2018 წლიდან შეიქმნა სრულად არაჯანსაღი კონკურენცია, კონტრაბანდული და ეგრეთ წოდებული DGG-ს პროდუქციანი გავრცელებით საწვავის ბაზარზე და არათანაბარ პირობებში აღმოჩენილებს ქსელის შემცირება, რასაც მე თვითონაც ვადასტურებ, 40 ავტოგასამართით მოუწიათ. მისივე წერილის მიხედვით, პატიმრობაში მყოფი თოფჩიშვილი გამოძიებას იმდენად მიესალმებოდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ გამოძიება საკმაოდ გვიან დაიწყო. მოვისმინოთ, რას წერს გიორგი თოფჩიშვილი. როცა პირადად მე დამიკავშირდა გამომძიებელი და მთხოვა ჩვენების მიცემა საქმესთან დაკავშირებით მოწმის სახით, მიუხედავად იმისა, რომ მე ვიმყოფებოდი საზღვარგარეთ, დაუყოვნებლივ ჩამოვედი საქართველოში. სამწუხაროდ მე აღმოჩნდი რეალობაში, როცა ჩემს მიმართ შეკერილი საქმის საფუძველზე დამადეს ხელბორკილები და გამოთავსეს საპატიმროში, სადაც უკვე მე-4 თვეა ვიმყოფები. პარალელურად მოხდა ფრეგოს ანგარიშების და ქონების დაყადაღება, რამაც თავის მხრივ გამოიწვია კომპანიის მუშაობის გაჩერება. წერილის ავტორი მიმართვაში წერს კომპანიის ამჟამინდელ მდგომარეობაზეც, მის გამოწვევებზეც, სამსახურიდან გათავისუფლებულ თანამშრომლებზე და იმ გადასახადებზეც, რაც მან 5 წლის განმავლობაში ბიუჯეტის სასარგებლოდ გადაიხადა. კომპანიას, რომელიც დღეს გაკოტრებამდეა მისული, ეროვნული ხაზინა 40 მილიონ ლარამდე შენატანებით აქვს შევსებული და იგი წუხს, რომ საქართველოში ოდესღაც გადაწყვიტა ინვესტირების გაკეთება. სამწუხაროდ აღმოჩნდა, რომ ჩემი ყველაზე დიდი შეცდომა იყო ინვესტიციის განხორციელება ქვეყანაში, სადაც დღემდე ადამიანი ადვილად შეიძლება გახდეს ზეწოლის ობიექტის სახელმწიფოს მხრიდან. გამოძიებამ და პროკურატურამ, რომლებმაც შესანიშნავად იციან, რომ ბიზნესმენისთვის ციხეში ყოფნა ნიშნავს ბიზნესის დაღუპვას და რეპუტაციის შელახვას, ზემოქმედების მიზნით მიმართავენ ზეწოლის ამ ფორმას, პატიმრობაში დატოვებას. მინდა მთელი პასუხისმგებლობით განვაცხადო, რომ მე, გიორგი თოფჩიშვილს, DGG-სთან დაკავშირებულ სქემით არასოდეს მიმიღია უკანონო შემოსავალი და არ დამიზარალებია სახელმწიფო ბიუჯეტი. ვითხოვ სამართლიანი სასამართლოს უფლების რეალიზაციას. ჩამაყენონ თანაბარ პირობებში პროკურატურასთან და მომცენ საშუალება ჩემს გუნდთან ერთად ზეწოლის გარეშე დავამტკიცოთ ეროვნულ სასამართლოშივე ჩემი უდანაშაულობა. ალბათ შეუძლებელს ითხოვს, ხო? ერთი აღებული ბიზნესმენი, რომელიც ითხოვს საქმეში გარკვევას და ელემენტარული სამართლიანობის პრინციპი, კონკურენციის პრინციპი, რომელიც მათ შორის სასამართლოშიც არსებობს, როცა მხარეებს უნდა მიეცეს საშუალება ყველამ გამოთქვას თავისი აზრი. მოკლედ ის გიორგი თოფჩიშვილის ფრეგოს დამფუძნებელი სასამართლოს მოთხოვნით მიმართავს ობიექტურ და მიუკერძოებელ დამკვირვებელს საქართველოში მოქმედ არასამთავრობო ორგანიზაციებს და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებს, ბიზნეს ასოციაციების წარმომადგენლებს, საერთაშორისო სავაჭრო პალატების წარმომადგენლებს და ითხოვს ერთს მონიტორინგის პროცესზე, რომელიც სასამართლოშია და მის საქმეს უკავშირდება. ყველაზე მძიმე ამ ამბავში მაინც ის არის, რომ განიცდის ინვესტორი იმას, რომ ოდესღაც მიიღო გადაწყვეტილება საქართველოში ინვესტირებაზე. ჩემთვის ეს წარმოუდგენლად რთულად წარმოსათქმელია, თუნდაც იმ ამპლუაში, რასაც საქმიანი დილის წამყვანი ქვია. კარგი,
გადავიდეთ შემდეგ თემაზე. თბილისის მერია ცენტრპოინტის გაჩერებული მშენებლობების გაგრძელებასთან დაკავშირებით მომავალ კვირას სამშენებლო კომპანიებს შეხვდება და ამის შესახებ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე თბილისის მერმა კახა კალაძემ განაცხადა, მისი თქმით გაფართოებულ შეხვედრაზე დეველოპერებს წარუდგენენ ცენტრპოინტის ყველა გაჩერებული მშენებლობის პროექტს ინდივიდუალურად და კალაძე იმედოვნებს, რომ დეველოპერების დაინტერესება დიდი იქნება. მოდი მოვისმინოთ, რას ამბობს თბილისის მერი. ჩვენ აქტიურად დავიწყეთ მუშაობა, ყოველ კვირას გვაქვს შეხვედრები შევქმნით სპეციალური საინიციატივო ჯგუფი დაზარალებული ადამიანებისგან და ყოველდღიურ რეჟიმში მუშაობთ. ესე იგი, დღეს მე მინდა მიმართო სამშენებლო სექტორს, დეველოპერებს, რომ ჩვენ უკვე მივედით იმ ეტაპზე, სადაც ჭირდება თქვენი ჩართულობა და თანადგომა, ამიტომ მინდა გთხოვოთ და მოგიწოდოთ, რომ ჩვენ მომავალ კვირას გეგმავთ, გავაკეთოთ დიდი შეხვედრა თქვენთან, დეველოპერებთან და მშენებლებთან და წარმოგიდგინოთ ყველა ის პროექტი, რომელიც უნდა დამთავრდეს, რომელიც უნდა დასრულდეს და ამ ადამიანებს მივცეთ შესაძლებლობა, რომ თავიანთი ფართები დაიბრუნონ, რაშიც თანხები აქვთ გადახდილი. ფაქტია, კალაძე ეძახის ბიზნესს და მუნიციპალიტეტის მესვეურები დატესტავენ ბიზნესის მზაობას, არსებულ ვითარებაში მოახდინონ ამ გზავნილს არამხოლოდ მიღება და გადააზრება, არამედ გამართვა როგორც დამოუკიდებელი ბიზნეს პროექტებისა. მე ვიცი რამდენიმე კომპანია და ვნახოთ ვინ იქნება ავანგარდში და რომელი სამშენებლო თუ დეველოპერები მოკიდებენ ხელს ამ თემას, რომელიც პრობლემატურია ათასობით ოჯახისთვის, პრობლემატურია რჩეული შვილების ოჯახისთვისაც, რომელთა უფროსი თაობა კვლავ სატუსაღოშია და მხოლოდ ამ პრობლემის მოგვარების შემდეგ განიხილავენ შეწყალების ან აიმე სხვა ტიპის იურიდიულ შემდგომ მორიგებით ქმედებას. კომპანია სვეტის პრობლემის მოგვარების შემდეგ კალაძისთვის ალბათ ეს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი გამოწვევაა, რომელიც მან უნდა დაძლიოს მის გუნდთან ერთად. წინა პირობები რთულია. ფაქტია, ბევრმა ინვესტორმა უარი თქვეს გურამ რჩეულიშვილის და ოჯახის სხვა წევრების შემოთავაზებულ ვარიანტებზე, თუმცა მაინც იმედი მაქვს, რომ სახელმწიფოს და მერიის ჩარევით მოგვარდება პრობლემა, რომელიც ჯერ კიდევ 2008 წლიდან მომდინარეობს და ის დასრულდება დაზარალებული მეპაიებისთვის ქონების მიცემლობით, დაბრუნებით, აშენებით და ასევე რუსუდან კერვალიშვილის და მაია რჩეულიშვილის გადავისრულებით. ეს არის იდეალური სცენარი და ამ შემთხვევაში ამ სცენარის ეპილოგი და საკმაოდ მნიშვნელოვანი გამოწვევაც კალაძისთვის. გამოცდილება ამ მხრივ კომპანია სვეტზე და მის აქტივებზე მიიღო დეველოპერული და სამშენებლო ბიზნესი თბილისის მოქმედი მერისთვის სრულადაც არ არის უცხო. სხვა შორის კარგად არის გარკვეული საკუთარი თუ სხვა კომპანიების პორტფელებში. საბანკო გამოცდილებაც პროგრეს ბანკიდან მოყოლებული მოსდგამს კალაძეს სვეტის მაგალითზე შეძლო და ბევრი სახელმწიფო სტრუქტურა მწყობრად დაკოორდინირდა ერთი მიზნისთვის. მოკლედ, ცენტრპოინტის თემა თავს იყრის და მალე საფინიშო ასეულზე, რაც გინდა, რაც გავა პოტენციური ინვესტორების სამგზავროზე, რომელთა ნაწილმა უკვე გააფორმა კიდე წინადად ხელშეკრულებები და ამაზე ჩვენ ცალკე ვისაუბრებთ. ვისაუბრებთ კიდევ ბევრ ძალიან საინტერესოზე, ოღონდ სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით.
ვიდრე ეროვნული ვალუტა ბლუმბერგზე მორიგ სიმაღლეებს იპყრობდა და საღამოს 5 საათისათვის ეროვნული ბანკი ოფიციალურ კურსს გამოაქვეყნებდა, რომლის მიხედვითაც ლარმა პოზიციები დოლართან მიმართებით კიდევ დათმო საკანონმდებლო ორგანოში კოპა გვერდაძეს უმასპინძლეს. ლარი დოლარის წყალი 2.98-ზე მრგვალდება. სების პრეზიდენტს კი ქართული კონტექსტი შეახსენეს არაერთხელ და მმართველ გუნდს აპასუხოდ მან პოლიტიკური სტაბილურობის მნიშვნელობაზე მიანიშნა. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე გუშინ 2020-2022 წლების ეროვნული ბანკის ფულად საკრედიტო და სავალუტო პოლიტიკის ძირითადი მიმართულების პროექტის განხილვა იყო. ინტერესი ქართულ ოცნებას, რა თქმა უნდა, ინფლაციის მაჩვენებლების თარგეტთან დაბრუნების ვადების მიმართ ჰქონდა. აი ესეთმა საქართველოს ეკონომიკური ზრდის პროგნოზი შეამცირა. კვლევით ინსტიტუტი წლის ბოლო კვარტალში ქვეყანაში 4.9%-იან ზრდას ვარაუდობს. ჯამში კი 2019 წლის პროგნოზი 4.9%-ია, რაც მათ წინა პროგნოზს 0.6%-ით ჩამოვარდება. კვლევაში ისიც არის აღნიშნული, რომ ლარის გაუფესურებამ სავალუტო დეპოზიტების ზრდას ხელი შეუწყო. თბილისის მუნიციპალიტეტის 2020 წლის ბიუჯეტის პროექტის მთლიანი მოცულობა 1.20 ლარით არის განსაზღვრული. დედაქალაქის ბიუჯეტი 2020 წლის კანონის პროექტში შემოსავლებით 979.569 ლარს შეადგენს და 30 მილიონი ლარით ნაკლებია ეს მიმდინარე წლის დაგეგმილ შემოსავალზე. დედაქალაქის მერია ლილოს ნაგავსაყრელზე გაზშემკრების მოწყობას აპირებს, რისთვისაც ტენდერი უახლოეს მომავალში გამოცხადდება. კახაკალაძის ინფორმაციით, გაზშემკრების მოწყობის შემდეგ ადგილზე შესაძლებელი იქნება ელექტროენერგიის წარმოებაც. პროექტი 2 წლიანია და მასში 50-60 მილიონი უნდა დაიხარჯოს დაახლოებით. მთავრობის 520 დადგენილება, რომლითაც ჯანდაცვის სამინისტრომ საყოველთაო ჯანდაცვაში ჩართული კლინიკებისათვის ახალი თანაბარი ტარიფები დაადგინა, არ გადაიხედება და ის ძალაში სრულად უკვე დღეიდან შევა. საქართველოდან კოსტიუმების, პერანგების და სხვა ტანსაცმლის ექსპორტი 89.900.000 დოლარამდე გაიზარდა. ცალკეული დასახელების ტანსაცმლის ნაწარმშორის კი ყველაზე დიდი ექსპორტი მაისურებზე მოდის, რომლის ღირებულებაც 31.9 მილიონ დოლარს უტოლდება. მეორე ადგილზე კი 11.600.000-ით არის მამაკაცის კოსტიუმები. მესამე ადგილს 11.5 მილიონით ქალის კოსტიუმები და კომბინეზონები იკავებს. ეს საინტერესო ამბით მინდა საქმიანი დილა გავაგრძელო. ღამე ჩავამატე, იმიტომ რომ ეს შემოხვდა საერთაშორისო სააგენტოებზე. სახლში, სადაც ადოლფ ჰიტლერი დაიბადა, განთავსდება პოლიციის განყოფილება. აი ესე მარტივად ავსტრიის შინაგან საქმეთა სამინისტრომ ესე გადაწყვიტა და პირადად მინისტრმა გააკეთა ამასთან დაკავშირებით კომენტარი. რომ ეს არის გზავნილი, რომ ეს შენობა არასდროს არ აღზავს აიმე ტიპის მოგონებებს ნაციონალური სოციალიზმის შესახებ. კიდევ ერთხელ ამბობ, ეს კომენტარი ეკუთვნის ვოლფგანგ პეშჩონს, ის გახლავთ ავსტრიის შინაგან საქმეთა მინისტრი და მისივე ინფორმაციით ევროკავშირის ქვეყნებიდან მოიწვევენ არქიტექტორებს, რომლებიც მთელი შენობის ახალ დიზაინზე იმუშავებენ. ავსტრიაში დიდი ხანია მიდის მსჯელობა, რა დანიშნულება უნდა მიეცეს სახლს, რომ ის არ გადაიქცეს ნეონაცისტური ჯგუფებისთვის. ეგრეთ ერთგვარ საპილიგრიმო ღირსშესანიშნაობად. ასე მოუძებნეს გადაწყვეტა კაცობრიობის ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი ტირანის საცხოვრებელ სახლს ავსტრიაში, თუმცა ავსტრიელებს რა უჭირთ, მოდით ჩვენ სახლს კარმი დამოს და სალ კლდეებსაც მივხედოთ, რომელიც პერიოდულად სულაც არ არის სალი კლდე. კი, მაშინ პირობას შესრულება უნდა ლუსტრა და სცენკა. ეს არის ამბები, რომელზეც წვრილად უნდა ვისაუბრო და საგანგებოდ ვხმარობ, რა თქმა უნდა, ამ სიტყვებს. ანუ როგორ იხარჯება ჩვენი ფული, ამას უნდა მივადევნოთ თვალი. საქართველოს პრეზიდენტი, რომელიც მოსახლეობის დიდი სიმპათიით ნამდვილად ვერ დაიგვეხნის, ამას განცდების ან შეგრძნებების კი არა, აი რა ის კვლევებზე დაყრდნობით ვამბობ, როგორც ჩანს გემოვნებას ინტერიერის მოწყობის მიმართულებით არ უჩივის, ოღონდ ესეც ვისთვის როგორ. ათონელის რეზიდენციის ანტიკვარიატით მოწყობის სურვილის შესახებ ადრეც მოგახსენეთ, ახლა უფრო კონკრეტული რიცხვები შემიძლია გითხრათ, რაში რამდენი დაიხარჯა და როგორ იმუშავა ბიუროკრატიამ ამ შემთხვევაში, რომელსაც მოქნილობას ხშირად უწუნებენ, როგორც პრემიერი ამბობს, ხოლმე საცობები იქმნება. მაგრამ ამაზეც და სამეფო ლუსტრის, დიახ, ლუსტრის და არა ჭაღის ამბებზეც რიცხვებს სულ მალე ჩავშლით. საქართველოს პრეზიდენტის რეზიდენციის კეთილმოწყობისათვის ძვირადღირებული ანტიკვარული და თანამედროვე ავეჯის სანათის საშუალებების და სხვა ინტერიერის აქსესუარების შესყიდვა განხორციელდა სარეზერვო ფონდიდან გამოყოფილი თანხებით. შესაბამისი ბაზრის დაჩქარებული შესწავლა ექსპერტიზის და კონკურენციის არარსებობის პირობებში. როგორც ამბობენ, სულ კარდაკარი არის შესაბამისმა სამსახურებმა მთელი რეზიდენციის საკმარისი ანტიკვარიატი რომ მოეწებნათ.
მოკლედ ამის მიუხედავად პრეზიდენტის ადმინისტრაციაში კანონდარღვევას უტენდერო შესყიდვაში ვერ დავადანაშაულებთ. საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტის პარგლებში შექმნილი სარეზერვო ფონდები გაუთვალისწინებელი ხარჯების დასაფარად გამოიყენება. შესაბამისად პრეზიდენტის რეზიდენციის კეთილმოწყობისთვის თანხების სარეზერვო ფონდიდან გამოყოფა მისი შინაარსიდან გამომდინარე აჩენს კითხვებს, რამდენად შეესაბამება ეს გადაწყვეტილება სარეზერვო ფონდების განკარგვის პრინციპებს. ეს ჩვენს ენაზე საქმიანების თორემ პასუხით წინასწარ ალბათ გამოსაცნობია. თუმცა IDF-ი მაინც გამოიკვლია, როგორც წარიმართა ათონელის რეზიდენციის ანტიკვარული და თანამედროვე ნივთებით კეთილმოწყობის პროცესი, რა დაუჯდა სახელმწიფო ბიუჯეტს თითეული სამუზეუმე ექსპონატის თუ თანამედროვე თუ ანტიკვარული ნივთის შესყიდვა. ცხადია, აქვე სურს გავაკეთო განმარტება BMG-ის სახელით, რომ არავინ საუბრობს, რომ ირანული მამლები, რუსული ჭაღი თუ ლავროვის სამეული სახლში მიჰქონდეს. ქალბატონ პრეზიდენტს უბრალოდ საუბარია, რომ ამ დროს, ამ სიტუაციაში თანხების ადეკვატური განკარგვას ალბათ რაღაცა უნდა არსებობდეს, რაღაცა დონეზე ადეკვატურობა. მაშინ როცა გაცილებით მეტი პრობლემაა, რომელიც გავიგე რომ მუდმივად იქნება საზოგადოებაში და სხვათა შორის უქმად არის იმდენი შენობა, რომლის მიმდინარე ხარჯები აიტანდა ქართული კვაზი საპრეზიდენტო ინსტიტუციას, რომელიც ვერც განსაკუთრებული სტუმრიანობით და შესაბამისად მასპინძლობით დაიკვეხნის ბოლო პერიოდში. ამ კვლევაში გიორგი არ ყოფილა და მეც ძალიან გამიჭირდა გახსენება დაახლოებით ერთწლიანი პრეზიდენტობის დროს იყო თუ არა მაგალითად ამ სარეზერვო ფონდიდან თანხები დახარჯული მაგალითად განათლების სფეროსთვის, ახალგაზრდების დაფინანსებისთვის ან ხანძრების თუ სხვა პრობლემების გადასაწყობად ბოლო დროს ასე რომ მოგვიმრავლდა. მოკლედ მე მართლა გულწრფელად გამიჭირდა რომ კონკრეტული მაგალითები გამიხსენებინა და დღეს თქვენთვის გამეზიარებინა, მაგრამ ეხლა უნდა მივყვეთ კონკრეტიკას გასახსენებლად და დოკუმენტურად, ანუ როგორ დაიხარჯა თანხები, ანუ ამბავი ანტიკვარიატისა ათონელის რეზიდენციაში სულ რამდენიმე წუთში გეცოდინებათ ყველა დეტალი ამ ყველაფერზე. სარომე ზურაბიშვილის გადაწყვეტილებით მოკლედ ათონელის რეზიდენციისათვის ნარჩევი ანტიკვარიატების ფასებში გაგარკვევთ, ანუ ხარჯებში, რაც ჩვენ ამ ანტიკვარების შესაძენად გავწიეთ. სამწუხაროდ ფოტო ილუსტრირება, როგორ გამოიყურება ზუსტად ის ანტიკვარული ნივთები, ყველასი გაგვიჭირდება პრეზიდენტის საჭიროების მიხედვით იშვიათად აქტიურობს და არც მედია პატიჟები ამ შემთხვევაში ნავაჭრის დასათვალიერებლად და ჩვენც მხოლოდ აღწერილობით შევძლებთ რომ გაგიზიაროთ რა დგას დღეს ათონელის რეზიდენციაში. მოკლედ რა იყიდა პრეზიდენტმა და რამდენად. IDF-ის მიერ გამოთხოვილი და გამოკვლეული მასალის მიხედვით პრეზიდენტის ათონელის რეზიდენციის კეთილმოწყობისათვის ადმინისტრაციის მიერ შერჩეული ანტიკვარული და თანამედროვე ავეჯის სანათი საშუალებების და ინტერიერის სხვა აქსესუარების შესყიდვისათვის ჯამში 2.800.000 ლარია გამოყოფილი. სულ დაიხარჯა 2.174.783 ლარი და უთქმა კარგად ივაჭრეს. საიდანაც 1.199.900 ლარი ანტიკვარული ავეჯის და ინტერიერის აქსესუარების შეძენას მოხმარდა და 255.000 მათ რესტავრაციას, ხოლო 720.225 ლარი თანამედროვე ავეჯის სანათების საშუალების და ფარდების შეძენისათვის არის დახარჯული. ოქმებს თუ ჩავხედავთ, ეროვნული მუზეუმის სამუშაო ჯგუფმა 2 დღეში ადგილზე შეისწავლა 58 ანტიკვარული ნივთი და მათი ვიზუალური დათვალიერებით განსაზღვრა მათი შესყიდვის მიზანშეწონილობა. ეროვნული მუზეუმის სამუშაო ჯგუფმა სულ ჯამში 62 ანტიკვარული ნივთი შეისწავლა, 51-ზე შესაძლებლად მიიჩნია ნივთის შეძენა შემოთავაზებულ ფასად და 11 შემთხვევაში დადო დასკვნა, რომ ფასი აღემატებოდა მის რეალურ ღირებულებას და დაიწუნა. კომისიის თანხმობით სულ შესყიდული არის 47 ოქმის მიხედვით შეფასებული ანტიკვარული ნივთები, მათ შორის რა ვიყიდეთ. 10 გარნიტური, ანუ სამეული, 7 ბიურო მარკეტრი, 7 ჭაღი, 5 მაგიდა, 3 ბუხრის საათი, 3 სარკე, 3 შანდალი, 2 ხალიჩა და ასე შემდეგ. ათონელის რეზიდენციისათვის შესყიდულ ანტიკვარულ ნივთებს შორის ყველაზე ძვირადღირებული არის რუსეთის საიმპერატორო ქარხანაში დამზადებული მე-19 საუკუნის ჭაღი და მისი ფასი არის 59.000 დოლარი. 4 ანტიკვარულ ჭაღში ჯამში 133.410 დოლარი არის დახარჯული. შესყიდულ ანტიკვარულ ავეჯს, გარნიტურები, მაგიდა და ასე შემდეგ, ყველაზე ძვირადღირებული არის რუსული პავლე პირველის პერიოდის ბიუროს სეკრეტერი საწყისი ღირებულებით 18.100 დოლარი. შეძენილ ანტიკვარულ ნივთებს შორის ხვდებით სხვადასხვა ძვირადღირებულ ინტერიერის აქსესუარებსაც,
მაგალითად $8,500 შეფასებულ 7 ირანულ ფერწერულ ტილოს და $4,310 შეფასებულ ირანული მამლის ფიგურების წყვილს. 3 წყვილს შანდელს და თითოეულში გადახდელი არის $3,000-დან $8,000-მდე. 3 ბუხრის საათის ფასი $7,000-დან $18,000-მდე მერყეობდა. შუა აზიური ხალიჩის შემთხვევაში თითოეული საწყისი ფასი $5,000-დან $7,000-მდე იყო და ასე შემდეგ. ასევე შესყიდულ ნივთებს შორის არც ერთი არ არის ქართული წარმომავლობის, ესეც აღსანიშნავი ამბავია. 25 ერთეულზე მითითებულია ევროპული წარმომავლობა. 11 ერთეულის შემთხვევაში ფრანგული, 6 ერთეულის შემთხვევაში რუსული და 3 ირანული ნივთია, 2 კი შუა აზიური. პრეზიდენტის რეზიდენციის კეთილმოწყობისათვის ანტიკვარული ნივთების გარდა ტენდერის გარეშე დამატებით შესყიდულია 111 ერთეულზე სხვადასხვა ტიპის თანამედროვე ავეჯი, რომლის ჩამოთვლითაც თავს აღარ შეგაწყენთ და აქვე გეტყვით, რომ შეძენილ ანტიკვარულ ნივთებს შორის ხვდებით თანამედროვე ავეჯის შორის ყველაზე ძვირადღირებულ ნივთს 13,000 ევროიან და 10,300 ევროიან ღირებულების დახტებს. პრეზიდენტის რეზიდენციისათვის ასევე შეძენილი არის 120 ერთეული თანამედროვე სანათის საშუალება და ისიც აღსანიშნავი არის, რომ ჯამში ანტიკვარულ ნაწილში უფრო მეტი დაიხარჯა ვიდრე თანამედროვე ნივთების შეძენაში და შესყიდული არის 17 თანამედროვე ჭაღიდან თითოეულის ფასი 1900-დან 6000 ლარამდე მერყეობდა. სხვათა შორის ეს ამბავი არ დარჩენილა უპასუხოდ, ეს შენი ჩამონათვალი და პრეზიდენტის ადმინისტრაცია გამოეხმაურა ამ ამბავს, რომ ეს არის საქართველოს ისტორიაში პირველი უპრეცედენტო შემთხვევა, როცა სახელმწიფომ შეძლო მსგავსი ტიპის შესყიდვა. ამ ჩვენს თაობას რატო დაემთხვა ყველაფერი უპრეცედენტო, თან დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში და ყველაფერი ესეთი ამაზე სხვა დროს. უბრალოდ ესე ეხმაურება პრეზიდენტის ადმინისტრაცია მათ მიერ ათონელის რეზიდენციისთვის ანტიკვარიატის შეძენას, მათი თქმით ეს ემსახურებოდა საზოგადოებისთვის და მომავალი თაობებისთვის კულტურული ფასეულობების შენარჩუნებას, ჯვარით წერია თქვა, და ასევე ეკონომიური და ფინანსური თვალსაზრისით მეორადი და ანტიკვარული ავეჯი საქართველოს პირობებში უფრო იაფიჯდება ვიდრე თანამედროვე სტილის ქართული ავეჯის შეძენა. ეს ეკუთვნის საქართველოს და ეს ეკუთვნის საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას, აღნიშნავენ ადმინისტრაციაში. ამაზე არ ვცდილობ და უბრალოდ აღვნიშნეთ კიდეც, რომ გააჩნია დროს და ვითარებას, როდის, სად და როგორ იხარჯება თანხები, თუმცა რა კულტურული ფასეულობა აქვს საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციისათვის რუსული საიმპერატორო ჭაღის განთავსებას მაინც და მაინც რეზიდენციაში, ეს მაინც მე მგონი მედგანმარტება საჭიროებს. დიდი ფასი, ანუ ინვესტიცია და მნიშვნელობა აქვს სამაგიეროდ ენერგოგენერაციას საქართველოსთვის, რომელიც მუდმივად მზარდი მოთხოვნის პირობებში არც ისე საკმარისი ტემპით კმაყოფილდება და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი სწორი, წყობრი, გამართული პროექტების გაკეთება, მათ შორის განახლებადი ენერგიის მისაღებად. მე დავიწყე ამასთან დაკავშირებით რამდენიმე კვირის წინ საუბარი, მაგრამ დაზუსტებით შემიძლია უკვე გითხრათ, რომ რამდენიმე თვეში საქართველოსთვის სიდიდით მეორე ჰესი ენგურის შემდეგ ამუშავდება. შუახევის ჰესების კასკადი ხულოსა და შუახევის მუნიციპალიტეტებში შენდება. პროექტის ინვესტორებს წარმოადგენენ ნორვეგიული Clean Energy Invest, ინდური Tata Power და ასევე მსოფლიო ბანკის ჯგუფი წევრი საერთაშორისო საფინანსო კორპორაცია. და ამ პროექტის დასაფინანსებლად სამმა საერთაშორისო ფინანსურმა კორპორაციამ სესხის სახით $250 მილიონი გამოყვეს. 187 მეგავატის სიმძლავრის შუახევი გამოიმუშავებს 470 გიგავატ სუფთა ელექტროენერგიას საათში, რითაც ყოველწლიურად შეამცირებს სასათბური აირის გამოფრქვევას გარემოში 200,000 ტონით. ეს კი ხელს უწყობს საქართველოს ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების პროცესში აღებული ვალდებულებების შესრულებას, მათ შორის კლიმატის ცვლილებების შემცირების შესახებ. მოკლედ, მართველი აჭარის წყალი ჯორჯია 2014 წლიდან ქართული ეკონომიკის გამორჩეულად სერიოზული კონტრიბუტორია. ამაზე კიდევ ბევრი მექნება სასაუბრო, იმიტომ რომ სულ უფრო მეტად ვიხედები დეტალებში, პროექტის საინვესტიციო მოცულობა $9 მილიარდ მეტი ქონების გადასახადის სახით გადახდილი თანხა საქართველოს ბიუჯეტში, ანუ ეს არის საუბარი, რაც ბიუჯეტში შევიდა მარტო 34 მილიონი ლარი. 900-მდე დასაქმებული საქართველოს მოქალაქე, რეგიონის ძელვადიან განვითარებაზე ორიენტირებული სოციალური პროექტებისთვის კომპანიამ $8 მილიონ მეტი გაიგო. თანხის მნიშვნელობის გარდა თვითონ პროექტებს მოგიყვებით მომავალში, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, ისიც ისეთია.
დასამახსოვრებელი, რომელიც იდეაში ბევრმა სხვა კომპანიამ შეიძლება საკუთარ თემებში გადმოიტანოს და უკვე ახალი ამბავი კი სტუმართან ერთად უნდა მოვიკითხოთ. მე მადლობელი ვარ მისი, რომ პრაშანტ ჯოშმა აჭარა წყალი ჯორჯიას აღმასრულებელმა დირექტორმა, მას შემდეგ რაც ჩვენ დავიწყეთ საუბარი შუახევი ჰესის კასკადის პროექტებზე, მადლობა განაცხადა, ისა თანხმობა განაცხადა, უბრალოდ მე ვარ მადლობელი თანხმობაზე, რომ და მოგბრძანდა საქმიანი დილის სტუდიაში. Mr. Josh, great to have you with us. Thank you very much. მოგესალმებით. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ჩვენ ვისაუბრებთ ინგლისურად. რასაც თარჯიმანი თარგმნეს სინქრონში. ჩვენ ვიქეცით მოწმეთ, რომ საკმაოდ დიდი დანახარჯი გვქონდა მიმართულებით, ამიტომ თქვენ მოგიწევთ გადათარგმნა. რასაც ეთქვით, გთხოვთ მოგვაწოდოთ ბოლო ინფორმაცია პროექტის შესახებ. ჩვენი ბიზნეს საზოგადოება და ყველა ვინც გვიყურებს და თვალს გადავნებს, უნდა იყოს საქმის კურსში იმის შესახებ თუ რა მდგომარეობაშია განვითარების რა პროცესია დღეს თქვენი პროექტი. როგორც იცით, ეს არის ერთობლივი წამოწყება საქართველოში უმსხვილესი ინვესტორებისა, საერთაშორისო კორპორაციული ფონდის მიერ და 2017 წელს წამოვიწყეთ ეს პროექტი. სამწუხაროდ ჰქონდა რაღაც დაბრკოლებები, მაგრამ მოხარული ვარ განვაცხადო, რომ 2020 წლის იანვარში ამუშავდება ჰესი, ჩვენ უკვე სამუშაოების დასრულების ბოლო ეტაპზე ვართ, სავარაუდოდ დავიწყებთ დეკემბრის უკანასკნელ კვირას ამ სამუშაოებს. მე გადავალ უშუალოდ ამ სამუშაოების განხილვაზე, მაგრამ მანამდე უნდა მივაწოდოთ ჩვენს მაყურებელს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა ეკონომიკური სარგებელი მოაქვს ამ პროექტს და რა არის კონკრეტული ციფრები. ინვესტიციის თვალსაზრისით ეს არის ერთ-ერთი უმსხვილესი ინვესტიცია საქართველოში, რაც შეეხება სახელმწიფო ბიუჯეტში შეტანილ წყვილს. აქაც ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული პროექტია, მაგრამ ამას გარდა ეს პროექტი ასევე ემსახურება კორპორატიული პასუხისმგებლობის გადანაწილებას და 8 მილიონი ლარი დაიხარჯა ამ მიმართულებითაც განვაგრძობთ მუშაობას, რადგან პროექტის იდეოლოგია ემყარება იმას, რომ ადგილობრივი საზოგადოების დასაქმებისკენ უნდა იქნას ძალები მიმართული, ასევე განათლებისკენ, ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესებისკენ, რათა ადგილობრივ მოქალაქეებს ჰქონდეთ იმის საშუალება, რომ განავითარონ საკუთარი პროფესიული უნარები. I've scheduled another interview. დავნიშნე კიდევ ერთი ინტერვიუ პერსონალურად ჩემთვის, როგორც თქვენთან, ასევე თქვენ გუნდთან. როგორც თქვენ აღნიშნეთ, დეკემბრის ბოლოს, იანვრის დასაწყისში, როდესაც შუახევის პროექტი უკვე დასასრულს მიუახლოვდება, მინდა მანამდე ვისაუბრო იმ დეტალებზე, რის გამოც გადაიდო შუახევის პროექტი. ამჟამად სტატუსი არის შემდეგნაირი, ეს პრობლემები მოგვარდა, კომისია ასევე თანამშრომლობდა ადგილობრივ და საერთაშორისო გუნდთან და იანვრისათვის ეს ყველაფერი უნდა იყოს მოგვარებული, როგორც წინასწარ განსაზღვრა. დიახ, ჩვენ დარწმუნებული ვართ ამაში. კიდევ არსებობს მიმდინარე პროტესტი გარემოს დაცვის მიმართულებით. და მიმართულებით არის სხვადასხვა მიდგომა, მაგრამ სანამ უშუალოდ ამ მიდგომების განხილვაზე გადავალთ, მოდი განვიხილოთ კომპანიის პოზიცია. citizens like the promoters of this company კორპორატიული მოქალაქეები ხშირ შემთხვევაში აქცენტს აკეთებენ care for community care for the community როდესაც საქმე ეხება გარემოს დაცვას და უსაფრთხოების უმაღლეს სტანდარტებს იცავენ შესაბამისად ამ განმსახედიდან არსებობს გარკვეული აღქმა, მაგრამ ეს აღქმა ხშირ შემთხვევაში ინფორმაციის დეფიციტით არის გამოწვეული საზოგადოების შიგნით. მთავარი შეშფოთება უკავშირდებოდა
მეწყერს და ასე შემდეგ სხვადასხვა სახის ბუნებრივი კატასტროფებს. ჩვენ ვიცით, რომ ეს არის მთიანი რეგიონი და აქ მეწყერი ისედაც ფიქსირდებოდა წარსულში. ჩვენ ვახორციელებთ პროექტს, რომელიც მოიცავს შესაბამის მონიტორინგს და ჩვენ გვინდა დავარწმუნოთ მოსახლეობა, რომ არანაირი მეწყერს არ გამოიწვევს ეს პროექტი. ჩვენ ასევე გავდივართ რეკომენდაციებს კომისიასთან იმასთან დაკავშირებით, თუ კონკრეტულად რა ნაბიჯები უნდა გადავდგათ პროექტის ფარგლებში. პროექტის პირველ ეტაპზე ჩვენ გავატარეთ განვახორციელებთ მონიტორინგი ყველა მიმდებარე სოფელში, რომელსაც პროექტი მოიცავს. ეს ასევე ჩავრთეთ ადგილობრივი საზოგადოებისა და მთავრობის წარმომადგენლები, პროექტის მონაწილეები და დამოუკიდებელი ექსპერტები, ანუ ყველა პროექტის ყველა სავარაუდო მონაწილე და შედეგად მივიღეთ დასკვნა, რომ წყალდიდობასთან არ იქნება დაკავშირებული ეს პროექტი. ჩვენ ვიცით, რომ სეზონური წვიმები არსებობს, ხშირ შემთხვევაში გამინძე არის გამოკიდებული, მაგრამ ამ შემთხვევაში ყველა უსაფრთხოების ყველა ზომა იქნება დაცული და ხშირ შემთხვევაში ესეთი შეშფოთება მოსახლეობაში გამოწვეულია ინფორმაციის დეფიციტით. ერთადერთი ისი გაკეთებაც საჭირო ამ შემთხვევაში არის ის, რომ ამაღლოთ ცნობიერება, მივაწოდოთ მათ ინფორმაცია. ეს არის მთიანი რეგიონი, სადაც ინფრასტრუქტურული აქტივობები არც ისე ეფექტური იქნება. შესაბამისად, ჩვენ გვინდა დავეხმაროთ სოფლებს იმისათვის, რომ მათ კონდეთ წვდომა სასმელ წყალზე და დაძლიონ ის პრობლემები, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული. ჩემი ბოლო შეკითხვა უკავშირდება ფაქტს და არა ხმას. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენ ფინანსურ კომპენსაციას აძლევთ ადგილობრივი მოსახლეობის წარმომადგენლებს და როგორ რატომ გადაწყვიტა კომპანიამ ეს ამ ფინანსური სქემის შექმნა, კომპენსირება მოსახლეობისათვის. ეს კომპენსაცია გაიცემა მხოლოდ იმ ტერიტორიებზე, სადაც მოხდა მიწის ნაკვეთის შესყიდვა, იმისათვის, რომ პროექტის შესაბამისი კონსტრუქციები აიგოს. შესაბამისად, ჩვენ გვაქვს მექანიზმი, სადაც ჩართულნი არიან დამოუკიდებელი ექსპერტები, ვაფასებთ საბაზრო ღირებულებებს და შეფასებებზე დაყრდნობით გავცემთ კომპენსაციას. ჩვენ განვიხილებით ერთ-ერთ საუკეთესო კომპანიად, რომელმაც მოახდინა ამგვარი სტრუქტურის ადაპტირება. ჩვენ ასევე წარმართავთ კვლევებს სხვადასხვა მიმართულებით, იქნება ეს მოწყვლადი ჯგუფები თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, ვაფასებთ კონკრეტულად საბაზრო ღირებულებას და ამის მიხედვით გავცემთ კომპენსაციას. კიდევ რამის ხაზგასმა თუ გსურთ რამდენიმე კვირით ადრე, სანამ მოხდება პროექტის ინიცირება. მე ვიცი, რომ ეს არის მეორე ყველაზე დიდი ჰესი, რომელიც ნულიდან იქნა ფაქტობრივად აგებული. და კიდევ თუ გსურთ ოპერაციული თვალსაზრისით რამის ხაზგასმა. In terms of if we have to specify, our philosophy has been ჩვენი ფილოსოფია მუდამ იყო ის, რომ ჩვენ ჩამოვედით როგორც უცხოელი ინვესტორები, მაგრამ მაქსიმალურად შევეცდებით დავასაქმოთ ადგილობრივი მოსახლეობის წარმომადგენლები, გამოვიყენოთ ადგილობრივი შესაძლებლობები. ვსაუბრობ იმ ისტორიაზე, რომელიც უკვე გავაცანი მაყურებელს, ქართველი ინჟინერები, რომლებიც თანამშრომლობენ თქვენს გუნდთან. ეს არის უკვე მოქმედი გუნდი, რომელიც ფუნქციონირებს შუახევში. თითქმის 90% ოპერაციული საქმიანობებისა ამ ოპერაციულ საქმიანობაში ჩართულნი არიან ქართველები. ჩვენ თანამშრომლობთ ქართველ ინჟინერებთან, რომლებიც მუდმივად ადევნებენ თვალს პროექტის მიმდინარე პროცესებს. ამ შემთხვევაში საქართველოს არ ქონია შესაძლებლობა ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, რომ ამ სახის პროექტებში ყოფილიყო ჩართული. შესაბამისად, ჩვენ ვაწვდით მათ კონსულტაციებს, წარმატებები. ჯოში აჭარის წყალი ჯორჯიას ამასრულებელი დირექტორი გსტუმრობდა. შუახევი ჰეზზე კიდევ ბევრს გაიგებთ და მოგიყვებით.
ისევე როგორც აუცილებლად დავესწრებით არა მხოლოდ პრეზენტაციას და გახსნას შუახევი ხესის, რომელიც როგორც აჭარას წყალის ჯორჯიას აღმასრულებელმა დირექტორმა ბრძანა დეკემბრის ბოლოს მაქსიმუმ იანვრის შუა პერიოდში იგეგმება. ამასაც დავაკვირდებით ანა. ეხლა უკვე ბიზნეს სიახლეების დროზე მოდი გადავხედოთ მოკლედ საქსტატის ინფორმაციით სამრეწველო პროდუქციის წარმომადგენელთა ფასების ინდექსი წინა წლის შესაბამის თვესთან შედარებით 9.2%-ით გაიზარდა. ეკონომიკის სამინისტრო თბილისის ლოგისტიკური ცენტრის ახალ კონცეფციაზე მუშაობს. ნათია თურნავა არ გამორიცხავს თბილისში ერთი დიდი ლოგისტიკური ცენტრის ნაცვლად რამდენიმე მცირე ცენტრი შეიქმნას. საქართველოს ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს კიდევ ერთი ინფორმაციით წიაღის ეროვნულ სააგენტოს მიმდინარე წლის 10 თვის მონაცემებით სასარგებლო წიაღის მოპოვებული ლიცენზიის გაცემის მიზნით აუქციონი აქვს გამოცხადებული 459 ობიექტზე და 2019 წლის ნოემბრის მდგომარეობით გაცემული ლიცენზიების რაოდენობა 504-ს შეადგინა და ამ პერიოდში ეროვნული სააგენტოს მიერ გაცემული ლიცენზიების ფარგლებში 2290 სამუშაო ადგილი შეიქმნება. მთავრობის 520 დადგენილება, რომელთაც ჯანდაცვის სამინისტრომ საყოველთაო ჯანდაცვაში ჩართული კლინიკებისათვის ახალი თანაბარი ტარიფები დაადგინა, არ გადაიხედება და ის ძალაში სრულად უკვე დღეიდან შედის. ღია წერილის კონკრეტული გათვლების და არგუმენტების მიუხედავად ჯანდაცვის მინისტრის მოადგილემ გუშინ პოზიციები არ დათმო. თავად მინისტრი არც გუშინ გამოჩენილა საკანონმდებლო ორგანოში. ეკატერინე ტიგარაძის ნაცვლად გუშინ თამარ გაბუნია ისმენდა და ოპონირებდა კლინიკების წარმომადგენელთა განცხადებებს საკანონმდებლო ორგანოში. მიუხედავად იმისა, რომ კლინიკების წარმომადგენლები ჩვენს ეთერებშიც და გუშინ პარლამენტშიც ამბობდნენ, რომ გაწერილი ფასები საჭირო ინვენტარის თვითღირებულებაზე დაბალი არის, გაბუნია მიიჩნევს, რომ არგუმენტები კერძო სექტორისაგან არადამაჯერებელი და არასაკმარისი არის. მინისტრის მოადგილისათვის გაუგებარი დარჩა ისიც, როგორ შეიძლება და მაგალითად ამ თემაზე წინასწარი კონსულტაციები კლინიკებთან ყოფილიყო დეტალურად და ისე, რომ შეთანხმება შემდგარიყო. ამ რეფორმაში არის სხვადასხვა მხარე. ჩვენ ამ შემთხვევაში წარმოვადგენთ სახელმწიფოს და პაციენტის ინტერესების კუთხით მოქმედ მხარეს. რა თქმა უნდა, კლინიკას თავისი მისი კერძო ბიზნეს ინტერესებიდან გამომდინარე აქვს გარკვეული საფუძველი და გარკვეული უფლებაც იმისი, რომ ეს პრეტენზიები გამოხატოს, რადგან პირდაპირ ხედავს იმ შემოსავლების შემცირების რისკს, რომელსაც იგი აქამდე ისე უპრობლემოდ სახელმწიფოდან იღებდა. თუმცა ამ შემთხვევაში ჩვენი არგუმენტი და ჩვენი მხარე არის პაციენტის ინტერესი. კლინიკების პრეტენზიები უსაფუძვლოა? კლინიკების პრეტენზიები მათთვის, მათი პერსპექტივიდან გამომდინარე, თვლიან რომ საფუძვლიანია, თუმცა ჩვენი არგუმენტებიდან გამომდინარე, მე პირადად ვთვლი და სახელმწიფოს სამინისტროს პოზიცია ამ შემთხვევაში არის ისეთი, რომ კონკრეტულ შემთხვევაში არგუმენტებს მოკლებულია, მოდით ესე ვთქვათ. მინისტრი რატომ არაა დღეს? რა ვიცი, ხა მე ვფიქრობ, ჩვენ საკმარისად გაგეცით პასუხი იმაზე, რაც პოლიტიკას ხომ მაინც მინისტრი განსაზღვრავს. პოლიტიკას განსაზღვრავს მთავრობა, მინისტრი არის მათი წარმოადგენელი, ჩვენ ვართ ერთიანი გუნდი და ეს არის გუნდის პოზიცია. კომიტეტის ხდომის დასრულების შემდეგ ჯანდაცვის სამინისტროს პოზიცია ისეთივე მიუღებელი დარჩა, როგორც მალამდე იყო კლინიკებისათვის, თუმცა ახლა და დღეიდან ისინი უკვე სხვა გამოწვევის წინაშე არიან. მიიღონ შეთავაზებული ტარიფები, თუ საერთოდ გამოეთიშონ საყოველთაო დაზღვევა. სხვა გამოსავალი მათთვის, როგორც თავად ამბობენ, არ რჩება, მიუხედავად იმისა, რომ კლინიკების წარმომადგენლები მუშაობის გაგრძელებას არსებული პირობებით ფაქტობრივად შეუძლებელს მიიჩნევენ და გუშინ ითქვა ისიც, რომ რიგ შემთხვევებში კლინიკებს საერთოდ არსებობის საფრთხის წინაშე დგომა მოუხდებათ. რაც შეეხება დაგვიანებულია თუ არა ეს შეხვედრა 5 ნოემბერს იყო დადგენილება გამოსული, მანამდე დარგთან არც ასოციაციებთან, დარგობრივ ასოციაციებთან, არც კლინიკებთან არ ყოფილა არანაირი შეხვედრები და კონსულტაციები ტარიფებთან დაკავშირებით. მინისტრს რას ეთყოდით აქედან, რადგან ესე ვრხვდებით კამერებიდან? როცა შეხვდები, მაშინ მეტყვი აუცილებლად. თუ კარდიოლოგიის და კარდიოქირურგიის მაღალტექნოლოგიურ დარგებს ამ ტარიფით მიადგა დიდი ზარალი და მიადგება დიდი ზარალი, მინდა ვთქვა, როგორც გულის რიტმის ასოციაციის ხელმძღვანელს, რომ რითმოლოგიური სამსახური არის საერთოდ გაუქმების და მოსპობის წინაშე, რეალური საფრთხის წინაშე, იმიტომ რომ ის ტარიფები, რაც არის მოწოდებული და უკვე დადგენილი, ბევრად ნაკლებია, ვიდრე რეალური თვითღირებულება პროცედურის არა, თვითონ აპარატისა. აი უბრალოდ მაგალითს მოგახსენებთ, ჩადებული ახალ ტარიფიკაციაში კორონავირუს სტენტირების შემთხვევაში სტენტზე არის 300 ლარი გამოყოფილი.
ხა თანამედროვე კომპანიების, მოწინავე კომპანიების სტენტების, წამლი დაფარული სტენტის მინიმალური ფასი იწყება 520 საქართველოს, 520 და მეტი ლარიდან. ახლა პაციენტი რომ მოარა და რომ მეტყვის რომ მე მინდა, არ მინდა თქვენი სტენტი, მე მინდა კარგი სტენტი. და ამავე დროს ამ ახალი რეგულაციით აკრძალულია რომ პაციენტს დაამატებინო თანხა. აი რა უნდა გავაკეთოთ? სამოქალაქო ავიაციის სააგენტომ 2019-20 წლების ზამთრის სანავიგაციო სეზონისათვის ავიაკომპანიების რეგულარული ფრენის გამდეგი დაამტკიცა 2019 წლის ოქტომბრის ბოლო კვირიდან 2020 წლის მარტის ბოლო შაბათამდე საქართველოს საერთაშორისო აეროპორტებში კვირაში საშუალოდ 340 რეგულარული რეისი შესრულდება. გასული წლის ანალოგიურ პერიოდში კვირის განმავლობაში რეგულარულად შესრულებული რეისების რაოდენობა 375 იყო. ავიარეისები 2 ქართული და 32 უცხოური ავიაკომპანიის მიერ შესრულდება, მათ შორის 3 სატვირთო ავიაკომპანიის ჩათვლით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტიდან, რომელსაც ოპერირებას ტავ-ჯორჯია უწევს, რეგულარული სამგზავრო რეისები 37 მიმართულებით არის დამტკიცებული. ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან რეგულარული სამგზავრო რეისები 30 მიმართულებას ითვლის. ტავ-ჯორჯიას მართულ კიდევ ერთ აეროპორტში, ბათუმში საერთაშორისო აეროპორტიდან რეგულარული სამგზავრო რეისები ამ მონაცემებით 6 მიმართულებით იქნება. ბათუმის აეროპორტს სამაგეროდ კიდევ ერთი კომპანია ემატება. 2020 წლის მარტიდან თურქული ავიაკომპანია Pegasus Airlines-ის სტამბოლი-ბათუმის მიმართულებით იწყებს ავიარეისებს. Pegasus Airlines-ის საიტზე ბათუმის მიმართულებით ავიაბილეთების რეალიზაცია ჯერ არ არის დაწყებული, თუმცა Avianews-ი წერს, რომ ავიაკომპანია სტამბოლი-ბათუმის საჰაერო ხაზზე პირველ რეგულარულ რეისს საბიხა გოგჩენის აეროპორტიდან 4 მარტს განახორციელებს. 2018 წელს Pegasus Airlines-ის სტამბოლიდან ქუთაისის მიმართულებითაც ასრულებდა ფრენებს შეგახსენებთ, თუმცა სავარაუდოდ მოთხოვნის სიმცირის გამო ეს რეისები გაუქმდა. ამ დროისათვის სტამბოლიდან ბათუმის მიმართულებით ფრენებს მხოლოდ Turkish Airlines-ი ასრულებს. ეკონომიკის სამინისტრო კი საქმიან დილაში გასულ იმ ინტერვიუს გამოეხმაურა, სადაც ტავ-ჯორჯიას გენერალური მენეჯერის მოადგილე ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის განვითარების შემაფერხებელ ფაქტორად ბიუროკრატიას ასახელებს. უწყობა განმარტავს, რომ კომპანია ტავ-ჯორჯიამ საქართველოს აეროპორტების გაერთიანებას ბათუმის ალექსანდრე ქართველის სახელობის აეროპორტის გაფართოების სრული პროექტი მხოლოდ 2 დღის წინ 18 ნოემბერს წარუდგინა. შესაბამისად, მოგვეცა საშუალება, ამბობს უწყობა, რომ ამ ეტაპზე მიმდინარეობდეს პროექტის განხილვა, რაზეც პასუხი კომპანიას უახლოეს პერიოდში გაეგზავნება. ამიტომ ამბობენ ისინი, რომ მათი მხრიდან გამოთქმული პრეტენზიები სამინისტროსათვის მიუღებელია და პროექტთან დაკავშირებით ჯერ პასუხი არ არის მიღებული ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტროს აეროპორტების გაერთიანებისაგან. საქსტატის წინასწარი მონაცემებით 2019 წლის მესამე კვარტალში წარმოებულია 160.300.000 ლიტრი რძე, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელს 4.8%-ით ჩამორჩება. განახლებული და ართულად პოზიტიური სტატისტიკა დახვდა საქართველოს მებრძოლების ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს, რომელიც ამ თანამდებობაზე სულ ცოტა ხნის წინ აირჩიეს. ლევან არფანია გაგვაცნობს გაერთიანების გეგმებს რეკლამის შემდეგ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით, დაგველოდეთ.
საქართველოს მებრძოლების ასოციაციას, რომელიც ინტენსიური ტიპის ფერმების გაერთიანებას წარმოადგენს, ახალი აღმასრულებელი დირექტორი ყავს. ასოციაციის წევრებმა საქართველოს მებრძოლების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორის პოზიციაზე ლევან არქანი აირჩიეს. როგორია მისი გეგმები, რა ხედვა აქვს მას სექტორში არსებულ გამოწვევებთან დაკავშირებით და როგორია სტრატეგია, ამაზე უნდა ვისაუბროთ სტუმართან ერთად. ლევან არქანია საქართველოს მებრძოლების ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორი შემოგვიერთდა საქმიანი დილის ეთერში და მადლობა მას, რომ არის ჩვენთან. გუშინ გახმაურდა ეს ამბავი, ბატონ ლევან, ყოველ შემთხვევაში ჩვენთვის ესე გახდა BMG-ისთვის ცნობილი, ჩვენ გვაინტერესებს რა უძღოდა წინარე ამ გადაწყვეტილებას, ანუ რა ინდუსტრიის რომელი წარმომადგენლების მიერ იქნა მიღებული ეს გადაწყვეტილება და რა პროცედურები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ეს ასოციაცია დაარსდა ჯერ კიდევ 2013 წელს. აერთიანებს ძირითადად ინდუსტრიული წარმოების ფერმებს. ეს ფერმები არის, სადაც არის საწველი დარბაზები, უკვე ჩამოყალიბებულია და სტრუქტურულად აწყობილი ფერმებია, სადაც ძირითადად არიან უცხოური მაღალ პროდუქტიული ძროხები, ჰოლშტეინის ჯიშის, სვიცები დაახლოებით და აერთიანებს აი ამ ფერმებს. ძირითადად ჩამოყვანილი პირუტყვია ეს, რომელმაც გაიარა აქ ადაპტაცია, რომელმაც შეეგუა ამ ყველაფერს აქაულ გარემოს და დაიწყეთ ასე ვთქვათ მუშაობა. თუმცა პრობლემები შეგვექმნა პრობლემები განათლების გამო, ტექნოლოგიების გამო, საჭმლის წარმოების გამო, საკვები მე მაქვს ხედელობაში მეცხოველეობის ძროხებისთვის და ამ ფერმებმა ნელ-ნელა იწყეს ასე ვთქვათ ქვემო დინამიკაში ქვემო წამოსვლა. ინვესტიციებმა არ იკლო პარალელურად? ინვესტიციები ამ შემთხვევაში იყო ესეთი მომენტი, რომ მესმის რომ სადაც განათლება არ არის, არ მოვა ფული, მაგრამ იქ იყო ეგეთი სიტუაცია, როდესაც ინვესტიცია ჩაიდო სიტყვაზე, ხო? მაგრამ წინებად არ განვითარდა? 80 მილიონზე მეტი ინვესტიცია ინდუსტრიაში მთლიანად? ფერმაში კი, 80 მილიონზე მეტი ჩაიდო ინდუსტრიაში. იყო რაღაცა მომენტები, როდესაც ჩვენ ვსაუბრობდით, რომ აი დღეს რაღაცა პრობლემა შეგვექმნა, რაღაც რაოდენობის ძროხები, ასე ვთქვათ, გამოვიდნენ ხაზიდან და აუცილებელი იყო შევსება აი ამ ხაზის, ისევ მოახდინეთ იმპორტი ამ ძროხების, მოლოდინი იყო იმისა, რომ ისევ და დინამიკა წავიდოდა ზემოთ, მაგრამ თუმცა შედეგი სახეზეა. ბატონო, ეს 80 მილიონი ლარი, ხო? 2013 წლიდან არის? 2013 წლიდან არის ეს ინდუსტრიული ინვესტიცია. რა სჭირდება დღეს ყველაზე მეტად? ჩვენ რამდენჯერმე გაგვიშუქებია სხვადასხვა ბიზნესების წუხილი, ნატურალური რძის დეფიციტთან დაკავშირებით. რაც მოვიყვანეთ პრინციპში, რომ მესამე კვარტალში გვაქვს კლება თითქმის 5%-იანი ჩამორჩენს. ეს არ ეხება მხოლოდ ამ ნაწილს, ეხება ზოგადად ნატურალურ რძეს, მაგრამ კი ბატონო, ძირითადი ორი სახის უნდა გამოვყოთ, არის რასაც ვეძახით ჩვენ ბებოს რძეს, ასე ვთქვათ, სადაც და მეორე არის ჩვენ ინდუსტრიული, რომელიც აი არ არსებობდა ეს, რაც წყობა კომუნიზმი დავამთავრეთ, იმის შემდეგ შემოვიდა ეს სადღაც 2010-დან დაიწყო ამაზე საუბარი, ინდუსტრიული ფერმა, როგორც ასეთი გამართული ეს იყო. გარდამავალ პერიოდში მოხდა ეს ფერმა, იმიტომ რომ არ ყავდა კაი ვეტერინარები, კვების სპეციალისტები, იმიტომ რომ არ ქონდა არც ადამიანური, არც ტექნოლოგიური არანაირი რესურსი არ არსებობდა ამაზე და ეს იყო ესეთი გარდამავალი პერიოდი იმისთვის, მაგრამ იყო რაღაცა სახელმწიფოს მხრიდანაც რაღაცა დახმარებები, ვითომ რაღაც ცდელობა იმისი, რომ განვითარებული იყო ეს ინდუსტრიული ფერმა. იმის მოლოდინიც ჰქონდა, რომ ბახტაძის პერიოდში ეს პრემიერ-მინისტრი შეგვირდა თვითონ გადამუშავებაზე დეგეგის მოხსნაზე, იმიტომ რომ ხა ყველაზე დეგეგე მოხსნილია, იცით თქვენ ამას. იყო შეხვედრა ამასთან დაკავშირებით? იყო და განაცხადა კიდეც, რომ მოდიოდა პრემიერად ერთ-ერთი მუხლი იყო, რომ რძის წარმოებაზე, გადამუშავებაზე უბრალოდ. დღეს თუ არის ძალაში ეს მოთხოვნა თქვენი მხრიდან? ეს ჩვენი მხრიდან ყოველთვის ძალაშია. ჩვენ დღეს თუ არ შევედით კონკურენციაში, ხო, ვსაუბრობთ კონკურენციაში ვისთან? ფხვნილთან ამ ეტაპზე. აი გარდამავალი პერიოდი ჩვენთვის არის, სანამ ის ვისწავლით, ხო, სანამ ეს იმპორტირებული ჯოგი კიდევ ერთხელ გადავუყვებ, იმპორტირებული ჯოგი უნდა შეიცვალოს ადგილობრივით, როგორ აქ გაჩენილებით, უნდა შემოვიდნენ ხაზში წველის, ეს თაობა უნდა წავიდეს. ნუ ამას წლები 5 წელი მაინც უნდა, რომ დაუშვათ შემოყვანილი ჯოგმა შეცვალოს. თავისი გენეტიკა განაგრძელვა ამ ყველაფერს. ამას ის ადაპტირდა უკვე. ხო, ადაპტირდა უკვე, მაგრამ მაინც ჩამოყვანილად ითვლება იქ. მაინც სენსიტიურია, მაინც რაღაც პრობლემები. ნატურალიზირებული, მაგრამ ქართული არ არის? ჰოლშტეინი არა.
მაინც აღარ ის აღარ იქნება. ის ადაპტაციის მთელი პერიოდი მაინც მას არ აკარგულებს. აქ დაიბადება, აქ გაიზრდება, მაგის შვილი ეყოლება, მაგრამ მაინც ჰოლშტეინი იქნება, მაგრამ თუმცა ჯიშების მიხედვით უფრო ჯიშიერები არიან ესენი. აი ეს მომენტი, გარდატეხის მომენტი, ხო, სადაც გადავიდეს ეს მომენტი, აქ გვჭირდებოდა ჩვენ დახმარება. იმაში რომ დღეს რაც შლის 20%-ია ძის წარმოება, ნედლი რძის დანარჩენი არის აღდგენილი რძე. ანუ პირველ პრობლემა თავარი ბატონო, რაც შეიძლება ვთქვა, არის ეს დღგ. პირველი პრობლემა რაც არის დღეს ჩვენ ქვეყანაში, ეს არის რომ რძის თვითღირებულება არის მაღალი. რომელიც უნდა შევეცადოთ ჩვენი მიზანია, რომ რამენაირად შევეცადოთ ამ ახალი ტექნოლოგიებით, თუნდაც ერთიანი შესყიდვებით, თუნდაც სპეციალისტების ჩამოყვანით, იმიტომ რომ ძვირი ხეს სპეციალისტები დღეს. აქ ერთი მეორე მომენტია, რომ გიორგი გახარი არ არის ბამუკა ბახტაძე და ავანსად ესეთ დაპირებებს არ გასცემს. მაგ შემთხვევაში რა ხდება? უნდა აუხსნათ, შევხვდეთ, გავაცნოთ. მესმის თქვენ ლობირებას გააგრძელებთ ნორმალური პროცესია. გავაგრძელებთ ლობირებას, იმიტომ რომ ეს მოკლე პერიოდში მაინც ჩვენ არ ვიძახით, კი იყო რაღაცა იქ ღვინოზე რაღაც დოტაციები და რაღაც თავრობის ჩახტვა დასუბსიდირების არ გვინდა, ჩვენ არაფერი არ გვინდა, ჩვენ თავრობისგან არ ვითხოვთ ის რაღაც სწავლს არ ვითხოვთ, გარდა დროებით ვითხოვთ, რომ რძის წარმოება ჩვენგან ყველაფერი მოხსნილია, რძის წარმოებაზე დღგ მოხსნილია. საუბარია გადამამუშავებელზე, რომელიც ურჩევნია, რომ იყიდოს ფხვნილი შემოიტანოს ვიდრე აწარმოოს. ვიდრე ჩვენი რძე იყიდოს, იმიტომ რომ იქ უკვე და არის კი რძე ბატონო. ეხა ყველა საინტერესო მომენტი, კი, რძე დღეს საქართველოში არ არის. სულ ინტენსიური ფერმები, რასაც ვეძახით, ბებოების ჩათვლით არა, ნუ იქ ხარისხთან პრობლემა გვაქვს, მაინც ასე ვთქვათ, ჰიგიენასთან პრობლემა გვაქვს, ხარისხთან პრობლემა გვაქვს. ძირითადად ეს ყველი მაინც მიდის ეს რძე მიდის მაინც ყველში. სულუგუნი რაღაც ესეთ რაღაცებს ამგვარად. ისიც ბიზნესის თემაა, იმიტომ რომ ამონაგები მეტია. ამონაგები მეტია. რაც შეეხება ინტენსიური ფერმების რძეს, ეს მიდის ძემჟავა პროდუქტი. ბატონო. აქედან გამომდინარე, დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჩვენ ვაწარმოებთ ჯამში 50 ტონა რძეს. დღეში. დღე. ანუ 300 წელიწადზე გასაშვალოებული ბატონო ლევან, ესა თუ სეზონურად თუ როგორ? არა, წელიწადში გადანაწილებული. დღეს არის 50 ტონა, იმიტომ რომ ჩვენთან არ არის სეზონურობა, ჩვენთან არის სტაბილურად ერთი და იგივე ინდუსტრიაში არის სტაბილურად, იმიტომ რომ იქ სინქრონიზაციის მომენტი ძროხებშიც ეგრე არის, რომ ზამთრის პერიოდში ძალიან მაგარია. ხო, ნუ სტაბილურად ვიცავთ, მაგრამ თვითონ რძის ფასი რახან ესეთი ძვირია, თვითღირებულება ძვირია. ამ შემთხვევაში წარმოებელს უღირს, რომ ფხვნილი, კარაქი აღადგინოს რძე და დაამზადოს პროდუქტები. იყო საუბარი მაგათ მხრიდან, რომ აი თქვენ შეეცადეთ, რომ ცნობიერება მომხმარებელში აწიოთ რა თუ რას ნიშნავს ნატურალური რძე და მეტი გადაიხადოს, მაგრამ ამ შემთხვევაში ეგ არ შორის იმ თვითღირებულებას, ხო? კი, რაღაც პროცენტულად შეიძლება მაგრამ ბატონ ლევან, იმის გამო რომ თქვენს და ჩვენს დროსაც გავუფრთხილდით, არის თუ არა თვითღირებულების საშუალება, რომელიც თქვენ ყველაზე სერიოზულ პრობლემას აყენებს, ანა ჩვენი რესპონდენტი? ორი გამოწვევა. ხო, მეც ორი მაქვს მონიშნული, მაგრამ არის თუ არა გადამუშავებაზე დამატებითი ღირებულების გადასახადის მოხსნა? ეს არის ქვაკუთხედი? არა, ეს არ არის ქვაკუთხედი, ეს არის დროებითი ღონისძიება, ასე ვთქვათ, იმიტომ ვიძახი ამას, რომ სანამ ჩვენ გვჭირდება ნორმალური ახალგაზრდა ვეტერინარები, რომლებიც მიუადგეთ ადამიანურ რესურსს და განათლებას. ხო ბატონო, რაც თქვენ თავიდანვე ამბობთ. კი, ეს კომპლექსურად ძალიან დიდ პრობლემას მოიწ. აქ მარტო მეცხოველეობა არ არის, აქ მიწაზე მოქმედება, ეს გვინდა პროტეინის წყარო არ გვაქვს. ფაქტიურად ეს ყველაფერი შემოგვაქვს უცხოეთი და იმპორტირებულია, დოლარზე გვაქვს ყველაფერი მიბული. ეს ფერმერებმა, რომლებმაც ეს დაიწყეს, კი ბატონო, ეს აწარმოეს საქართველოში იყო ყველაფერი ზოგიერთ მათგანმა, მაგრამ 1 და 64 რო ქონდა კურსი, მაშინ ავიღეთ ესესხები, დღეს სიტუაცია ესე რადიკალურად შეიცვალა. ასე რომ თავრობას როდესაც ველაპარაკებით, ხო, კი, მცდელობა აქვს, ყველანაირად გვისმენენ, იყო საუბარი ამაზე, მაგათ აქვს ესეთი რაღაც, აი სტატისტიკას დააკვირდა, ხო შემოვიდა 5 წლის განმავლობაში ამდენი ჰოლშტეინი შემოვიდა. 5 წლის განმავლობაში 1000 ჰოლშტეინი რო შემოვიდეს, ხო 5ჯერ 1000 უნდა ყავდეს და პლუს კიდე სტატისტიკა, მაგრამ არ არის. არ აქვს. აი ესეთი სიტუაცია და რამდენი დარჩა
ну ამას ხაზი უნდა გაუსვათ. თორე გამოწვევები როგორც ასე დღეს სად არის სივრცე დარჩენილი იმის რომ თქვენთვის ამ სექტორის გავითარებისათვის იყოს თქვათ უკეთესი პირობები შექმნილი. რა კომუნიკაციის ეტაპზე ხართ, ვისთან ხართ, თქვათ ამ შემთხვევაში ადრესატი ვინ არის, ვისთანაც შეიძლება აქტიურად საუბარი. ჩვენ ძირითადად მუშაობთ თქვენ გულისხმობთ თავრობას. კი, მათ შორის იმ პრობლემის მოგვარების ადრესატი ვინც. ძირითადად ჩვენ გვეხმარებიან ახლა ესეთი ორგანიზაციები როგორც არის EBRD, FAO, Lendo Lake-იც ეს ისინი შემოვიდნენ სურვილი რომლებსაც აქვთ რომ ამ ინდუსტრიას დაეხმარონ. სოფლის მეურნეობის სამინისტრო ძირითადად იყო მცდელობა ფინანსთა სამინისტროთანაც ამ DGS-თან მოხსნასთან დაკავშირებით. პრემიერ გახარიასთან ჯერ არ გქონია ამ თემაზე საუბარი. მეც გუშინ აგირჩიეს. ხო, მეც გუშინ ამირჩიეს. აქედან გამომდინარე, აქ კომპლექსურად უნდა მივუდგეთ ამ საკითხს. საიმისოდ რომ კონდეს მეტი რძე. ნატურალური ნაწარმოები თუნდაც ინდუსტრიული მიმართულებით ან ეგრეთ წოდებული ბებოს რძე. ეს დამკვიდრებული ტერმინია, მართლა ჩემთვის მინდა ვიცოდე, ანუ ბებოს რძე? კი, აი ესე ვეძახით ხოლმე უკვე ბებოს რძე. ანუ ინდუსტრიაში ეს ეძახია? კი, ინდუსტრიაში ეს ბაბუშკინა მალაგოს ეძახიან ისინი. ბებოს რძე. რა ქვია, უკრაინელები და ჩვენ შევარქვით ბებოს ძე. უკრაინელებიდან აქამდე. კარგი, მე დაახლოებით გავიგე, ხედვა ბატონ ლევან ის პრობლემები 3-4-ზე ავედით, რაც ლევან არქანია ამ საკითხში. აი ეს ძალიან დიდი დრო გვინდა რომ კიდე ავიდეთ რა, ჩამოვყალიბდეთ ბოლო. ხო, მაგრამ თქვენ დაგჭირდებათ, თქვენ არ გექნებათ ამდენი დრო, მით უმეტეს არა მხოლოდ ტელევიზიაში, თავრობასთან სასაუბროთ. ამიტომ რაც უფრო ლაკონურად იქნება ეს ყველაფერი ჩამოყალიბებული, სულ რამდენიმე წუთში საუბარს ლევან არქანიასთან, საქართველოს მებრძოლების ასოციაციის ახალ აღმასრულებელ დირექტორთან BMG-ზე ნახავთ, პრობლემები იდენტიფიცირებულია, ისინი ინდუსტრია ემზადება სასაუბროთ მთავრობისთვის. და ჩვენც მოვიკითხოთ ამასობაში, იქნება თუ არა რამე განახლება მათგან. ბრძანებისთვის ჩვენ გავაგრძელებთ ინდუსტრიასთან კონტაქტს, ხადია, მანამდე კიდევ ერთ გავაცელებთ, კიდევ ერთ სამშენებლო კომპანიას გაგაცნობთ, გურუ ჰოლდინგი ბაზარზე 2012 წლიდან ოპერირებს და ბათუმში არაერთი პროექტი აქვს მას განხორციელებული. წინ კიდევ ბევრი საინტერესო ამბავი დაგვიანოსეს, თუმცა ახლა ყურადღება ერთ-ერთ მათგანზე უნდა შევაჩეროთ. გურუ სტატუსი 29 სართულიანი მულტიფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსია ბათუმში, რომელიც ახალი ბულვარის მიმდებარედ უახლოეს პერიოდში აშენდება. სიმბოლური კაფსულა უკვე ჩაშვებულია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ აქ ბათუმის ახალ ბულვარში ანგისის ქუჩაზე გურუ ჰოლდინგი ახალ პროექტს გურუ სტატუსს ააშენებს. პრეზენტაციას აჭარის მთავრობის თავმჯდომარე ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე, სხვა ოფიციალური პირები, კერძო სექტორის წარმომადგენლები და უცხოელი ინვესტორები ესწრებოდნენ. სტუმრებს სიტყვით გურუ ჰოლდინგის ხელმძღვანელმა მიმართა და პროექტის მნიშვნელობაზე ისაუბრა. გურუ სტატუსი 29 სართულიანი მულტიფუნქციური საცხოვრებელი კომპლექსი იქნება, რომელიც ბათუმში ახალი ბულვარის მიმდებარედ უახლოეს პერიოდში აშენდება. პროექტი ქართული და ბრიტანული ინვესტიციაა და მისი ჯამური ღირებულება 37 მილიონი ლარია. სამშენებლო ფართობი 30,000 კვადრატულ მეტრს შეადგენს. ულტრათანამედროვე კორპუსი მაცხოვრებლებს უმაღლესი დონის ინფრასტრუქტურასა და სერვისებს თავაზობს. 3,000 კვადრატულ მეტრზე კეთილმოწყობილი ეზო, მიწისქვეშა და მიწისზედა პარკინგი, საცურაო აუზი, რესტორანი, ვერანდები, ფიტნეს დარბაზი. ეს მცირე ჩამონათვალია იმ მომსახურებისა, რაც მაცხოვრებლებისთვის სასიამოვნო და ყოვლისმომცველ გარემოს შექმნის. აღსანიშნავია პარკირების ინოვაციური სისტემა, ეგრეთ წოდებული smart პარკინგი. ჰოლდინგი რეგიონში ერთ-ერთი პირველია, ვინც ამ პროექტში ინტეგრირებას ახდენს. გურუ ჰოლდინგს წარმატებით განხორციელებული აქვს ორი მსხვილი პროექტი. აშენებული აქვს 35,000 კვადრატული მეტრის ფართი და ჯამში კმაყოფილი გვყავს 700-მდე მომხმარებელი. პროექტის განხორციელების პროცესში ჩვენთვის მნიშვნელოვანია ვადების დაცვა და ჩვენი მომხმარებლის ნდობის გამართლება. ასევე ვითვალისწინებთ მომხმარებლის მოთხოვნებს და ვცდილობთ ვიყოთ მათზე მორგებულები. გურუ ჰოლდინგი სამშენებლო ბაზარზე 6 წელია ოპერირებს. ეს მისი მესამე პროექტი იქნება. პირველი რაც კომპანიამ წარმატებით განახორციელა გურუ სტარტაპია, მეორე კი გურუ რეზიდენცია, რომელიც ექსპლუატაციაში რამდენიმე თვეში შევა. კორპუსის 95% უკვე მთლიანად გაყიდულია. გურუ რეზიდენცი ჩვენი მეორე პროექტია, რომლის მშენებლობა დავიწყეთ 2016 წელს და ახლა ხანს დავასრულეთ. მისი ჯამური ინვესტიცია 20 მილიონ ლარს შეადგენს, რაც მთავარია, ეს მთლიანად ქართული ინვესტიციაა. გურუ რეზიდენცი გამორჩეული დიზაინის კორპუსია, რომელიც ყველა კატეგორიის მომხმარებლისთვისაა გათვლილი.
პროექტი უნიკალურია იმითაც, რომ საცხოვრებლის ბოლო სართულზე მოეწყობა მოდერნიზირებული რესტორნის ზღვის ულამაზესი პანორამებით. სახლის გარშემო კი 1000 კვადრატულ მეტრზე გამწვანებული ზონა იქნება. 28 სართულიანი შენობის ბოლო სართული რესტორნისა და ვერანდისთვის გამოიყო. რესტორანი გურუ სტუმრებს უმაღლეს მომსახურებასთან ერთად შავი ზღვის ულამაზეს პანორამებს შესთავაზებს. ეხლა ვიმყოფებით კორპუსის ბოლო სართულზე, სადაც ახლო მომავალში გაიხსნება გურუ რესტორანი, რომელსაც ექნება ულამაზესი ხედები ზღვის მხარეს, ასევე მთის მხარეს, სადაც 27 სართულზე განთავსდება გურუ რესტორანი, ხოლო 22 სართულზე განთავსდება ულამაზესი ვერანდა, რომელსაც ექნება ულამაზესი ხედები. კომპანია გურუ ჰოლდინგს ბათუმის ეკონომიკურ განვითარებაში თავისი მნიშვნელოვანი წვლილი შეაქვს. ამ დრომდე ფირმის მიერ რეგიონში ინვესტიცირებული თანხის ჯამური ღირებულება 41 მილიონი ლარია. კომპანია 70 ადამიანს ასაქმებს და დაახლოებით 20 კონტრაქტორთან თანამშრომლობს. სამომავლოდ კი უფრო მასშტაბური გეგმები აქვთ. ფაროსანსთან ბრძოლის პირველი შედეგები წარმატებული სეზონის შემდეგ თხილის მოსავლიანობის და ბაზრებზე მისი პოზიციონირების განახლებულ სტატისტიკას რამდენიმე წუთში გადავხედავთ. ალექსანდრე მოწერელია სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი შემოგვიერთება სტუდიაში, რომელთანაც პირველ რიგში რა თქმა უნდა სვანეთში გაჩენილ ხანძრის ამბებსაც მოვიკითხავთ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი რეფინანსირების განაკვეთის ზრდას იქამდე პროგნოზირებს, ვიდრე პროგნოზი დაგვანახებს, რომ გაცვლითი კურსიდან ინფლაციაზე მომდინარე ზეწოლა განეიტრალდა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი ასევე ამბობს, რომ სების მიერ განხორციელებულ ინტერვენციებს ლარის კურსზე გავლენა არ აქვს. ინტერვენციისას როგორც წესი ბაზარს აწვდის დოლარს მიმოქცევიდან ლარს იღებს და ამით ვალუტაზე ამცირებს მოთხოვნას და ლარზე ზრდის. TBC კაპიტალის დირექტორი გიორგი აველაძე სტანდარტული ინსტრუმენტის მექანიზმზე საუბრობს, რაც მოკლევადიან პერიოდში ლარზე ზემოქმედებს. ტერაბანკი კი კაპიტალის გაზრდას აანონსებს. ამ მიზნით ბანკი 5 მილიონი დოლარის ფარგლებში პირველადი კაპიტალის ობლიგაციების გამოშვებას განიხილავს, რაც ბანკის განვითარებას მოხმარდება მათივე ინფორმაციით. Georgia Financial Group-მა Liberty ბანკში წილი 91.18%-მდე შეივსო. მეორე კვარტლის ბოლოს ბანკის მაჟორიტარი აქციონერი მხოლოდ 75%-ს ფლობდა. ახალი განაწილების შედეგად კი 16%-ული პუნქტით მეტია მათ პორტფელში. პარლამენტმა საპენსიო სააგენტოს 2019-20 წლის ანგარიშგების აუდიტის განხორციელებისათვის აუდიტორი შეერჩია. გარე აუდიტს აუდიტორული კომპანია KPMG Georgia ჩაატარებს. კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წევრობა კი 4 პირს სურს, მათ შორის მოქმედ ხელმძღვანელსაც, პრემიერის ადმინისტრაციის ინფორმაციით შესაბამისი განცხადებები და საჭირო დოკუმენტაცია მთავრობის ადმინისტრაციაში საკონკურსო ვადების დაცვით. მაია მეცხვარიშვილმა, მარიამ სულაბერიძემ, ივანე მახარაძემ და კომისიის მოქმედმა თავმჯდომარემ კახა ბექაურმა წარმოადგინეს. ბოლო დროს ნეგატივი იმდენად დაგროვდა მედიით გასაზიარებელ ამბებს შორის კარგი ამბების შთანთქმა დაიწყო. მგონი და ამ თუ სხვა კიდევ უფრო მეტად გაურკვეველი მიზეზების გამო დღეს მარცვალ უნდა მოგიყვეთ სიახლეებთან ერთად სიახლის მნიშვნელობაზეც. კორეული მედიის ინფორმაციით ნესკრას ჰიდროელექტროსადგურის მშენებლობის გენერალური კონტრაქტორი შესაძლოა კორეული გიგანტი Hyundai გახდეს. ამასთანავე Hyundai-ის პარტნიორი ამ პროცესში თურქული კომპანია ლიმაკი იქნება. კორეული მედიის ინფორმაციით Hyundai და ლიმაკი კონტრაქტის ფარგლებში 322 მილიონ დოლარს მიიღებენ. ამ თანხის სანაცვლოდ კი ისინი სვანეთში მდინარე ნესკრაზე 280 მეგავატიან ელექტროსადგურს ააშენებენ. პროექტი აშენების შემთხვევაში და იმედი ასეც იქნება, კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ საჭირო არის ეს პროექტი საქართველოსათვის ქვეყანას ზამთრის სეზონზე ელექტროენერგიის დეფიციტის შემცირებაზე დადებით გავლენას იქონიებს და ახლა მოდით ნაწილ-ნაწილ მივყვეთ. კომპანია სალინი იმპრეჯილო ნესკრა ჰესის პროექტიდან ურთიერთობის საფუძველზე 2018 წლის ოქტომბერში გავიდა. 2018 წლის ნოემბერში კი პროექტის განმახორციელებელმა კომპანიამ ნესკრა ჰიდრომ საერთაშორისო ტენდერი გამოაცხადა ახალი გენერალური კონტრაქტორის გამოსავლენად. ტენდერი პროექტის დამფინანსებელი საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების EBRD-ის, ADB-ის და AIB-ის სტანდარტების შესაბამისად იყო გამოცხადებული. ტენდერში მონაწილეობის სურვილი 20-მდე კომპანიამ გამოხატა, რომელთანაც ტენდერის პირველ ეტაპზე 3 პრეტენდენტი იყო შერჩეული. ეს არის თურქული ენკას, კორეული
დაელიმის კონსორციუმი, თურქული ნუროლი და ესპანური კობრას კონსორციუმი და თურქული კომპანია ლიმაკი. ტენდერის მეორე ეტაპზე თურქულმა კომპანია ლიმაკმა კონსორციუმში პარტნიორად წარმოადგინა კორეული კომპანია Hyundai და Hyundai-ის კონსორციუმმა, სადაც კომპანია ლიმაკი წარმოადგენს ერთად პარტნიორს, წარმოადგინა საუკეთესო საფასო შეთავაზება, როგორც განმარტავენ. ამჟამად მიმდინარეობს საბოლოო მოლაპარაკებები ნესკრა ჰიდროსა და კონსორციუმს შორის. ტენდერში გამარჯვებული კომპანიის და ხელშეკრულების საბოლოო პირობების შესახებ კი საბოლოო შედეგი ცნობილი გახდება ამ წლის ბოლომდე. ტენდერის მიმდინარეობის პროცესში ასევე ტენდერში მონაწილე ყველა პრეტენდენტმა გაიარა შესაბამისი შემოწმება კვალიფიკაციის, რეპუტაციის და ფინანსური სტაბილურობის კუთხით, რაც ასევე შეთანხმებული იყო პროექტის დამფინანსებელ საერთაშორისო ინსტიტუტებთან. ამ ეტაპზე ნესკრა ჰესის მშენებლობისათვის წინამოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს, რაც გზების და ხიდების მშენებლობა რეაბილიტაციას გულისხმობს და რაზეც მუდმივად გიყვებით. ძირითადი სამშენებლო სამუშაოები კი 2020 წლის გაზაფხულზე უნდა დაიწყოს. ახლა Hyundai რა კომპანია, ამასაც გეტყვით, თუ მაინც და მაინც განმარტებებია საჭირო. Hyundai არის 70 წლიანი ისტორიის მქონე კორეული საინჟინრო და სამშენებლო კომპანია. მის პორტფოლიოში ისეთი ობიექტების მშენებლობა არის, როგორიც არის ნავსადგურები, გზები, ხიდები და გვირაბები, ნავთობგადამამუშავებელი ქარხნები, განახლებადი ენერგიის გენერაციის ობიექტები, სარკინიგზო ინფრასტრუქტურა, საოფისე და საცხოვრებელი შენობები, ელექტროგადამცემი ხაზები, ინდუსტრიული ობიექტები და ასე შემდეგ. მე მგონი ყველას ჩამოთვლას ვერც მოვახერხებთ. 2018 წელს კომპანიის შემოსავალმა 14 მილიარდი დოლარი შეადგინა. Hyundai-ის Korea Ratings-ის კორპორაციისაგან მინიჭებული აქვს AA- საკრედიტო რეიტინგი და იმედია საქართველოსაც ექნება ოდესმე ასეთი საკრედიტო რეიტინგი. ახლა დანარჩენი საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტზე გუშინ, რომელზეც 2022 წლების ეროვნული ბანკის ფულად საკრედიტო და საავტო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების პროექტს განიხილავდნენ, კობა გონეტაძე კრიტიკის მთავარ სამიზნედ იქცა. ორი კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულიამ და ირაკლი კოვზანაძემ დაახლოებით ერთნაირი გზავნილებით ეროვნულ ბანკს რეალობაში დაბრუნებისაკენ მოუწოდეს. გაუფასურებული ლარის და გაზრდილი ინფლაციის მიზეზების ძიება და მთავარი სამიზნე სწორედ ეროვნული ბანკისკენ გადაიხარა საკანონმდებლო ორგანოში. კოვზანაძის თქმით, იმ ვითარებაში, როდესაც ინფლაცია მაღალი ტემპით იზრდება, ეროვნულმა ბანკმა მის შესამცირებლად გონივრული ნაბიჯები უნდა გადადგას. თუმცა სამართლიანი ზუსტად და საპასუხოდ თავად გუშინდელ კომიტეტზე, რომელზეც უმეტესად ქართული ოცნების დეპუტატები იყვნენ და არც ისე უხვადთან წარმოდგენილები, კომიტეტის თავმჯდომარეების გარდა სხვა კანონმდებლებიც ახმაურდნენ. კობა გონეტაძე ეროვნული ბანკის მიერ გატარებული პოლიტიკის გამო მათაც გააკრიტიკეს, საერთაშორისო ორგანიზაციების მითითებებზე სწორება დაუწუნეს და მოსთხოვეს პასუხი მთავრობის დადგენილებაზეც, რომელიც პრემიერ მამუკა ბახტაძის დროს შევიდა ძალაში და 200,000 ლარამდე საავტო სესხების აკრძალვას ეხებოდა. საკმაოდ ვრცელი ბლიც გასაუბრებების შემდეგ კი ახლა საინტერესო ალბათ თავად საპროგნოზოც ჯერ პარლამენტის თავმჯდომარის მიერ ფინანსთა მინისტრთანაც დაყენებულ საკითხზე და ახლა კობა გონეტაძესთან კითხვა-პასუხისას გათამაშებულ ჩაკითხვებზე რა გადაწყვეტილებას მიიღებს თავად მთავრობა? პოლიტიკაში მესამე მოსმენა ბატონ მირიან. თისულების შესახებ დან იყო დაფიქსირებული კონკრეტულად რაც ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ეს არის 200,000 ლარიანი, 200,000 ლარიანი ზღვარის შემცირება 100,000 ლარამდე, იმიტომ რომ ეს პირდაპირ აისახება. პირდაპირ წრეხი არის ლარზე, აქედან გამომდინარე ფიქრობ, რომ მსგავსი ღონისძიებების გატარება აუცილებლად იმოქმედებს ლარის გაცვლით კურსზე დოლართან მიმართებით და ჯამში ის რეგულაციები, რომელიც გატარებული იყო, ალბათ დღეის მოცემულობით უკვე არსებობს შესაძლებლობები, რომ ეს რეგულაციები შეიცვალოს და შედარებით შემსუბუქდეს, იმიტომ რომ აღარ არის საჭიროება იმისი, რომ ესეთ კაც რეგულაციები იყოს გატარებული. ეს იყო ინიციატივა მთავრობის. მე ვფიქრობ, რომ ეს გარკვეულწილად პასუხობს იმ გამოწვევას, რაც ზოგადად უდგება იმ სესხებლებს, რომელთა შემოსავალი არის ლარში და რომელთა სესხები აქვს აღებული დოლარში. ვფიქრობ, რომ ამ ეტაპზე ეს სესხებლები გარკვეულწილად დაცული არიან იმ რისკებისაგან, რომელსაც წარმოშობს გაუფასურება ვალუტის. აქედან გამომდინარე, გადაწყვეტილების მიღებისას უნდა მოხდეს გაანალიზება, თუ რას ნიშნავს ეს და რა შედეგები შეიძლება მოყვეს. თუ გვექნება საშუალება, რომ 200,000 ლარიდან 100,000 ლარამდე ჩამოვიდეს ზღვარი, ესე იგი უფრო მეტი სესხის გაცემა იქნება შესაძლებელი ვალუტაში, ანუ ხელმისაწვდომობა სავალუტო სესხზე უფრო მეტი იქნება მსესხებლების მხრიდანაც. თავად ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა გუშინ თქვა, რომ პოლიტიკური სტაბილურობა კარგად აისახება და კარგია ეკონომიკური სიტუაციისათვის, როგორც კურსისთვის, ასევე ინფლაციისათვის.
ზოგადად შემიძლია გითხრათ, რომ სხვა თანაბარ პირობებში პოლიტიკური სტაბილურობა კარგად აისახება და კარგი არის ეკონომიკური სიტუაციისათვის, ისე როგორც კურსისათვის, ასევე ინფლაციისათვის. რაც შეეხება რეგულაციების ეფექტს, რომელიც პირველ იანვრიდან ამოქმედდა და აქ საუბარია იმ შეზღუდვებზე თუ ბერკეტებზე, რომელიც ნამდვილად ეროვნული ბანკის გადაწყვეტილებით იყო ამოქმედებული, ამაზე მედიამ კითხვა, რა თქმა უნდა, კიდევ ერთხელ დასვა ეროვნული ბანკის პრეზიდენტთან. უფრო კონკრეტულად იგეგმება თუ არა 10 თვის მონაცემებზე დაყრდნობით ცვლილებები სებისმიერ პირველი იანვრიდან ამოქმედებულ რეგულაციებში. ყობა გონეტაძემ გუშინ შეიძლება ითქვას, რომ უკვე ტრადიციულ კითხვაზე ტრადიციულად ზოგადი პასუხი გასცა. ჩვენ დავაგროვეთ ეს ინფორმაცია, რომელიც პროცედურებთან არის დაკავშირებული. კიდევ ერთხელ მოგახსენებთ, რომ ზრდა გაცვლითი კურსის ეფექტის გამორიცხვის გარეშე არის წლიური ზრდა ოქტომბრის ბოლოს 13.9%, რაც საკმაოდ კარგი ზრდა არის და ეს არის გაცილებით უფრო მდგრადი ზრდა, რადგანაც შეიძლება ზრდა ერთ პერიოდში იყოს ძალიან მაღალი და ეს ეკონომიკას დაეხმაროს, მაგრამ შემდეგ მოწყვლადობა დაგროვდება, მოხდება ფინანსური კრიზისი და შემდეგ უკვე ეს ეკონომიკას ძალიან დიდ ხნის განმავლობაში რეცესიაში შეიყვანს. აქ შეიყვანს. აქედან გამომდინარე, რომ ჩვენ მუშაობთ სექტორთან, თუ როგორ შეიძლება ტექნიკურად ამ რეგულაციის გამარტივება. საქართველოს ბიზნეს ასოციაცია გამოეხმაურა დღის ბოლოს საქართველოს პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის ხდომაზე წარმოდგენილი საქართველოს ეროვნული ბანკის 2020-22 წლების ფულად საკრედიტო და სავალუტო პოლიტიკის ძირითადი მიმართულებების პროექტის განხილვას. განცხადებაში 3 მიზეზია დასახელებული, რომლის საფუძველზეც მათ მიაჩნიათ, რომ მაკროეკონომიკური ფუნდამენტური ფაქტორები არანაირად არ განაპირობებს სავალუტო კურსის იმ დინამიკას, რომელსაც ადგილი ჰქონდა ბოლო პერიოდში შიდა სავალუტო ბაზარზე. ასევე განცხადებაში აღნიშნულია, რომ ყველა მაკროეკონომიკური პარამეტრი ფისკალური დისციპლინის ჩათვლით არის ჯანსაღი. მიუხედავად ამისა, ლარის კურსის ის ნიშნული, რაც დღეს გვაქვს, არანაირად არ ასახავს სინამდვილეში არსებულ მაკროეკონომიკურ სიჯანსაღეს, აღნიშნავენ ამ განცხადებაში. ამას გარდა ასოციაციაში ფიქრობენ, რომ ობიექტურია ითქვას, რომ საგარეო შოკი ასევე დღეს სახეზე არ გვაქვს. ყველა სავაჭრო პარტნიორ ქვეყანაში გამყარებულია ეროვნული ვალუტა, ამავე პერიოდში კი ჩვენთან ლარის ნომინალური გაცვლითი კურსი დოლარის მიმართ 2.68 ნიშნული და თითქმის 3 ლარის ნიშნულამდე დაეცა. ყველას კარგად უნდა გვესმოდეს, რომ დღეს ლარის კურსი არის ჩვენი ქვეყნის ეკონომიკის მთავარი ბარომეტრი. ლარის დევალვაციით კი უაღრესად დაზარალდა როგორც ბიზნესი, ასევე მთლიანად საქართველოს მოსახლეობა, ამიტომ აუცილებელია ყველა ღონე ვიხმაროთ იმისათვის, რომ ლარის გაცვლითი კურსი გახდეს პროგნოზირებადი და განჯვრეტადი. განმარტავენ ასოციაციაში, რომელმაც გუშინ განცხადება გაავრცელა. გუშინვე თბილისის მერმა დაანონსა, რომ ახლად რეაბილიტირებული კანდილაკის ქუჩა რამდენიმე ადგილას კიდევ უნდა გადაითხაროს. მიზეზი ამ შემთხვევაში უკანონო დაერთებების გამო დაზიანებული გაყვანილობაა. როგორც კალაძე დედაქალაქის მთავრობის ხდომის დაწყებამდე თქვა, მერია უახლოეს დღეებში დაიწყებს ამ მონაკვეთის მოწესრიგებას და დამრღვევებსაც გამოავლენს. კანდელაკის ქუჩაზე დაფიქსირდა 2 კონკრეტული ადგილი, სადაც არის უკანონო დაერთება ყოველგვარი ნებართვის გარეშე და მილები, რომელიც რამოდენიმე თვის წინ ჩვენ დავამთავრეთ სამუშაოები, არის დაზიანებული. 2 ასეთი ადგილი არის დაფიქსირებული კანდელაკზე. მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ კი მალევე სად და რატომ იყო დაზიანებები, ამის საილუსტრაციო თბილისის მერმა საზოგადოების ინფორმირებამ უკვე Facebook ჩართვით გადაწყვიტა. ჩვენ გაჩვენებთ, მინდა უბრალოდ თქვენს გქონდეთ სრული ინფორმაცია. ეს არის კონკრეტული ქუჩა, იცით კანდელაკის ქუჩა, მართლაც ულამაზესი გამოვიდა და მინდა გაჩვენოთ ახლა ის აქ სამუშაოები ჩვეულებრივად მიმდინარეობს, აპარატი კიდე არის ჩაშვებული და ახლა გაჩვენებთ ეკრანზე, რომ ვაჩვენოთ ზუსტად ის დაზიანება. ხო, ახლა გამოჩნდება, ხო, ცოტა ხანში. გამოჩნდება. წნევიან მანქანას ვიყენებთ ჩვენ ახლა აღნიშნული პროცესისთვის და ასევე CCTV ინსპექტირების ვიდეო კამერას. პირველ რიგში წინ მიდის წნევიანი გამრეცხი ტექნიკა, რომელიც ასუფთავებს მის და შემდეგ უკან მიყვება კამერა. ამ წუთისთვის ახლა აი ამ საკვანძო ჭიდან, სადაც ჩვენ ვიმყოფებით, დაახლოებით 15-20 მეტრით ქვემოთ არის. ეს გადაბმისის არის თუ უბრალოდ დაზიანებისა? ეს არის აღნიშნული ფაქტის შედეგად გამოწვეული გადაბმის ადგილის დაზიანება, აი უშუალოდ აღნიშნული ფაქტი ახლა გამოჩნდა. ეს არის გაგლეჯილი, ხო? ეს არის კონკრეტული ადგილი.
ხო, არ ვიცი ამას რა შეიძლება დავარქვათ, მაგრამ იმედია რომ გამოძიებული იქნება ეს საქმე ისე რომ ყველასთვის სამაგალითო გახდება, როგორ არ უნდა დაზიანდეს ინფრასტრუქტურა და რამე ლოგიკური პროცესი უნდა მოყვეს ამას. მოკლედ ასეთი ამბები გვაქვს და ახლა უკვე სტუმარი გვერდება სტუდიაში ალექსანდრე მოწერელია, სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორია საქმიანი დილის ეთერში და მასთან სასაუბრო ნამდვილად ბევრი გვაქვს, არც მეტი არც ნაკლები, კოლხური ღვინის ფესტივალია ამ კვირის ბოლოს ზუგდიდში დაგეგმილი და ამაზეც აუცილებლად მოგიყვებით. თუმცა იქამდე გუბერნატორთან საუბარი ხანძრების თემით უნდა დავიწყოთ, რომელიც საქართველოს რამდენიმე რეგიონში დაფიქსირდა, მათ შორის რამდენიმე კერა იყო სამეგრელო ზემოსვანეთის მხარეშიც. ბატონო ალექსანდრე, მოგესალმებით. მადლობა ამის რომ ხართ ჩვენთან ერთად, დილა ადრიან. რა ვითარება დღეს პირველ რიგში ამას კითხავთ ხანძრებთან დაკავშირებით, შეგვიძლია ვთქვა თუ რა რომ თქვენს რეგიონში ლოკალიზებულია ყველა კერა. მივესალმებით ჩვენს ტელემაყურებელს. ამ მომენტისთვის ხანძრები ძირითადად ლოკალიზებულია. სვანეთში თითქმის სრულად ლოკალიზდა. არის რამოდენიმე კერა დარჩენილი სალხინოში. თუმცა მდგომარეობა სრულად კონტროლირებადია და ალბათ დღის მიზეზებთან დაკავშირებით თუ არის უკვე რა ეჭვი არსებობდა ბატონ ალექსანდრე რომ არ შეიძლებოდა ეს არ ეხება მხოლოდ სამეგრელო ზემოსვანეთს ყველა სხვა კერა ვთქვათ იქ აფხაზეთში გაჩენილიც მათ შორის რაჭაზეც ლეჩხუმშიც იყო რამდენიმე კერა რომ წარმოუდგენელი იყო 9-10 ადგილას ერთდროულად ესე გაჩენილი იყო და თან გეოგრაფია საკმაოდ რთული იყო თქვენთვის სამუშაოდ გულისხმობ საგანგებო სამსახურებისთვისაც იყო დაიტესტა თუ არა შესაბამისი სამსახურების მიერ ეჭვის ეს საფუძველი რომ გაქარწყლებული იყო ამაზე თუ იყო საუბარი ყველანაირი რა თქმა უნდა ყველა ვარიანტი მოწმდება თუმცა ჩვენ დღეს ვერ ვიტყვით რომ გვაქვს რამე მონაცემი რითაც შეიძლება ითქვას რომ ეს იყო სპეციალურად საბოტაჟი ამის საფუძველი ჯერ არ აქვს ესაგებია. კარგი, კერები მაშინ არის ფოთლოვანი მასა, ძირითადად ქვედა ზონა ჯერჯერობით შემოდგომისთვის დამახასიათებელი რისკებით, როცა ეს ხმელი ფოთოლი ხო, შეიძლება დატოვებული იქნეს გაუფრთხილებლობით, ასეთი ვერსია უფრო არის განხილვად. სანამ ღვინის ფესტივალზე გადავალ, რომელიც headline-ად მიყვება, ძველი ალექსანდრე მოწერელია უნდა მოვიხმო თხილის ინდუსტრიიდან. ანონსდებოდა თქვენი კოლეგებისგან სოფლის მეურნეობის სამინისტროში წელს საკმაოდ სერიოზული შემოტრიალება ინდუსტრიისა, მას შემდეგ რაც ფაროსანასთან შედეგების სტატისტიკა დაიდო და მას შემდეგ რაც ლევანდელ მოსავალზე იყო განსაკუთრებულად კარგი პროგნოზები. რა ინფორმაციას ფლობთ გამომდინარე იქიდან, რომ რეგიონიც გიწყობთ ამაში ხელს, რომ ძირითადად თქვენთან ხდება ეს ყველაფერი. ნუ პირველ რიგში რა თქმა უნდა, აღსანიშნავია ის, რომ თხილის ექსპორტიდან საქართველოში წლიურად დაახლოებით 170 მილიონი დოლარი შემოდიოდა. ბოლო 3 წლის განმავლობაში სამწუხარო სტატისტიკა გვაქვს, ახლოსაც არა ვართ საერთოდ ამ რიცხვთან. თუმცა წელს მოხდა ნამდვილად გარდატეხა მხრივ, ეს არის ორი მიზეზით, რა თქმა უნდა, განპირობებული. პირველი, რა თქმა უნდა, ის რომ სოფლის მეურნეობის სამინისტრომ ჩაატარა საკმაოდ მაღალკვალიფიციურად ის ღონისძიებები, რამაც გამოიწვია ფაროსანას პოპულაციის შემცირება. თუმცა ეს არ გვაძლევს ჩვენ იმის საფუძველს, რომ ასე ვთქვათ, მშვიდად ვიყოთ. სჭირდება მუდმივი კონტროლი. მაგრამ მეორე საკითხი, რომელსაც ჩვენ ყოველთვის ადრეც საუბრობდით ხოლმე, ეს იყო სცენარის მოვლა პატრონობა. აი ეს რაც აკლდა ჩვენს ფერმერებს. წელს ძალიან უბრალოდ შარშან, როდესაც დავიწყეთ კარდაკარსიარული და თხილის წარმოებელთა ასოციაციასთან ერთად დავიწყეთ ჩვენი ფერმერების გაწევრიანება, მე მინდა გითხრათ, რომ ეს იყო 1250 დაახლოებით ფერმერი გაერთიანებული და დღეს ფერმერთა ასოციაციაში 15000 განაცხადი არის შესული. ერთ წელიწადში თითქმის გაათმაგდა იმ ადამიანების რიცხვი, ვინც მოითხოვა და გაწევრიანდა ასოციაციაში. ამან რა თქმა უნდა ხელი შეუწყო იმას, რომ ჩვენ დღეს უკვე აღარ ვსაუბრობთ იმაზე, თუ მოსავალს რა ეშველება. მოუვლით, მოსავალიც გვექნება. მოუვლით გვექნება შესაბამისად მაღალი ხარისხის მოსავალი და ფასიც უკვე მეტყველებს ამაზე. დღეს ჩვენ თხილის ფასი, თხილის გულის ფასი უკვე დაახლოებით 18 ლარია. ანუ გაუტეხავი თხილი უკვე
5-დან 7 ლარსა და 30 თეთრამდე ესე მერყეობს ხარისხის მიხედვით ისე. ანუ ყველასათვის დღეს განსაკუთრებით ფერმერებისათვის ნათელია ის რომ თუ კი მცენარეს მოუვლიან შესაბამის ღონისძიებებს გაატარებენ მათ შეუძლიათ მიიღონ მაღალი ხარისხის მოსავალი. ამ ასოციაციის წევრების ფარგლებში იღებენ შესაბამისად ისინი ინფორმაციას და უნარჩვევებს სწორედ ამ პირობების დასაკმაყოფილებლად. რა თქმა უნდა, ასოციაციაში გაწევრიანებამ ჩვენ მოგცა სახელმწიფოს საშუალება იმისა, რომ დავხმარებოდით უკვე ასოციაციას, მოგვემზადებინა მათთვის 60 აგროკონსულტანტი, რომლებიც უფასოდ ემსახურებიან ფერმერთა ჯგუფებს, ჯგუფები ასოციაციის მიერ იქნა ჩამოყალიბებული და მათ გადავეცით 2000-მდე შესაწამლი აპარატი. ამავე დროს სოფლის მეურნეობის სამინისტრომ წელსაც შეიძინა დამატებით აპარატები, რომ მომავალი სეზონისათვის ისევ გადავცეთ მათ. აქ არის ერთი მთავარი ფაქტორი, რომ სახელმწიფო ყველა ოჯახში ვერ მივა და ვერ განახორციელებს შეწამლით ღონისძიებას. გამორგანიზებულებამ ეს შესაძლებლობა მოგცათ, ხო? რა თქმა უნდა, უკვე საკარმიდამო ნაკვეთებში უშუალოდ ფერმერმა უნდა განახორციელოს ის ღონისძიებები, რაც არა მარტო ფაროსანასთან ბრძოლაა, რა თქმა უნდა, დაავადებებთან ბრძოლაც აქვს და ზოგადად მცენარეს სჭირდება მოვლა, აგროღონისძიებები დროულად არის გასატარებელი. აი ეს საკითხები არის ის გადამწყვეტი, რომელმაც მოახდინა გარდატეხა. თუ ჩვენ ავიღებთ სტატისტიკას, მე შემიძლია გითხრათ, რომ შარშანდელთან ამ პერიოდთან შედარებით უკვე 5000 ტონით მეტი არის ექსპორტირებული. დაახლოებით 30 მილიონი ამერიკული დოლარი უკვე შემოსავალი გვაქვს. თხილი კიდევ არის დარჩენილი, მოსახლეობაში არის ეს თხილი. მოლოდინი აქვთ, რომ ფასი გაიზრდება, ამდენად ეს მარაგები არის ჯერ კიდევ შენახული და იმის მიხედვით როგორც ფასის განვითარება იქნება გაიყიდა. კი, მართალია, ეს ჯერ შორს არის იმ ნიშნულისგან, მაგრამ რაღაცა ბრუნდება და კარგია რომ ინდიკაცია და ჩვენ ვფიქრობთ, რომ მომავალი წლისათვის უკვე ჩვენ დაუბრუნდებით იმ ნიშნულს, რაც გქონდა. წელს ქართული თხილის მოსავალი არის დაახლოებით 70000 ტონა. გაუტეხავ თხილზე არის საუბარი. წელს მივახციეთ ჩვენ 40000. ეს ერთ წელიწადში არის ძალიან დიდი ნახტომი. კარგი. ამ თხილიდან ღვინომდე რატო გადაწყვიტეთ რომ გადართულიყავით და რა არის დაგეგმილი ამაზე? მიზანი ამ კოლხური ღვინის ფესტივალის ჩატარებისა. ბატონო ალექსანდრე, ხა გადავიდეთ თხილი უხდება. ნუ პირველ რიგში მოდით დავიწყოთ იმით, რომ დღეს საქართველოს სოფლიოში ცნობილია როგორც ღვინის სამშობლო და ჩვენ ამაზე ბევრი გვისაუბრია, საუბრობთ და ინტერესი საქართველოს მიმართ იმ დიდი ტურისტული ნაკადის სწორედ არის ერთ-ერთი მთავარი მიზეზი, სწორედ ის რომ ჩამოვიდნენ და ნახონ რა ხდება ღვინის სამშობლოში, როგორი ღვინო გვაქვს. სამწუხაროდ სამეგრელოს რეგიონი გამოეთიშა ამ ასე ვთქვათ დიდ ფერხულს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის ტურისტული ნაკადის სწორედ წარმართვა ჩვენს რეგიონში. ის რომ დღეს ჩვენ გვაქვს ტურისტული ნაკადი ქუთაისის აეროპორტიდან, საიდანაც ძალიან დიდი ნაკადი ჩამოდის სამეგრელოში, ფაქტიურად მათი დაკავების ადგილზე საშუალება სამეგრელოში არ არსებობს. მიუხედავად იმისა, რომ სამეგრელო ერთ-ერთი გამორჩეული მხარეა ჩვენს ქვეყანაში, ერთ-ერთი ულამაზესი მხარეა და ბევრი ტურისტული ღირსშესანიშნაობა არსებობს, მაგრამ რა თქმა უნდა, ტურისტი, როდესაც ჩამოდის, მას გარდა კულინარიისა ჭირდება ასევე ღვინო. ამდენად ჩვენ სწორედ ის მაგალითი, რაც საქართველოში გვაქვს წარმატებული მაგალითი კახეთის, როდესაც ცირე მარნების და ცირე სასტუმროების განვითარება საშუალება მოგცა ტურისტი ადგილზე იქნეს დაკავებული და შემოსავალი ნახოს ჩვენმა მოსახლეობამ. სწორედ ამ მიმართულებით ვაპირებთ ჩვენს სიარულს. იქნება თუ არა თქვენთან საუბრის მომზადებისას აღმოაჩინე რომ მაინც ტარდება რაღაც გარკვეული შეჯიბრის მაგვარი, ხო? ღვინოებს შორის. მე თლათ ამას ვერ დავარქვევ კონკურსიდან და ყველაფრიდან გამომდინარე. ანუ ჯამში მაინტერესებს წახალისების თემებიც, რაც და როგორც არის, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც დამაინტერესა, რატომ შეირჩა დია სიმბოლოდ ამ შემთხვევაში, ანუ
ამ კონკურსისა ეს ყველაფერი. აი კრიტერიუმებმაც დამაინტერესა ამ შემთხვევაში. მოდით ჯერჯერობით მაშინ შევჩერდეთ თვითონ დიაზე, აი სწორედ იმ ლოგოზე, რომელიც წარმოდგენილია. ეს არის კოლხური დედა, კოლხიშ დიდა, ანუ დია. დია ერთი და იგივეა, დედას აღნიშნავს. ეს არის ქართველი კოლხი დედა, რომელიც ცხენზე არის ამხედრებული, ხელში უჭირავს ყრმა და მეორე ხელში ყანწი. ეს არის ის რელიკვია, რომელიც იქნა აღმოჩენილი 2005 წელს. ორი აღმოჩენილი არის ცაიში, ერთი აღმოჩენილი არის მარტვილის რაიონ მუხრჩაში და ერთი აღმოჩენილი არის სამოსზე, საბერძნეთში. როდესაც საბერძნეთში აღმოაჩინეს ეს არტეფაქტი, მაშინვე განაცხადეს უცხოელმა მეცნიერებმა, რომ ეს არ არის ბერძნული. და ის სწორედ 2005 წელს მოხდა მისი აღმოჩენა. ეს ადასტურებს იმას, რომ თარიღდება დაახლოებით მე-8 საუკუნის ჩვენ წელთა აღრიცხვამდე და არის დამადასტურებელი იმის, რომ მთლიანად მთელი საქართველო იყო ვაზის კულტურის სამშობლო. ამდენად ჩვენ ავირჩიეთ სწორედ ეს სიმბოლო და გვინდა გვაქვს სურვილი, რომ ამ ღონისძიებით ხელი შეუწყოთ პოპულარიზაციას ჩვენს რეგიონში, ვაზის გაშენების, კოლხური ჯიშების, რომლებიც უმრავლესობა სამწუხაროდ მოსაპოვებელი არის და თავიდან არის გასაშენებელი, თუმცა ძალიან აქტიურად გვეხმარება ჯიღაურას მეურნეობა. სოფლის მეურნეობის სამინისტრო არის ამავე დროს ძალიან ბევრი გეგმას ანერგემეურნეობისა თქვენთან რო შეიქმნას ბატონ ალექსანდრე არის არის რა თქმა უნდა არის უკვე მოწყობილიც არის ერთ-ერთ ჩხოროწყუს რაიონში არსებობს უკვე ეს ერთ-ერთი ღვინის კომპანიის მიერ არის მოწყობილი ჩვენ ყავს ძალიან ბევრი მოყვარულები უკვე ვინც გააშენა ვაზის ჯიშები და ამავე დროს უკვე ერთი წელიწადია რაც სოფლის მეურნეობის სამინისტრომ საგრანტო პროექტებში ჩადოს სწორედ ის კომპონენტი, რაც ითვალისწინებს 70%-იან გრანტს მეგრული ღვინის ჯიშების გაშენებას. აღსანიშნავია ისიც, რომ ძალიან ბევრი მეგრული ღვინის ჯიში გატანილი არის ევროპაში და დღეს მას ევროპული სახელი ჰქვია. მხოლოდ ამპელოგრაფიის წიგნში შეიძლება ინახოს, რომ ის ევროპული ჯიში თურმე ყოფილა კოლხური წარმოშობის. წელს სტარტი იქნება, მაგრამ თქვენ გეკმოთ, რომ სწორედ იმ მიზნის მისაღწევად, რაც თქვა დასახული გაქვთ ამ ყოფნა გამომდინარეობს, გავსი თქვა კონკურსები, ფესტივალები ყოველწლიურ სახეს მიიღებს და ამით იქნება ეს არის საკმაოდ მასშტაბური, ამ მასშტაბის ღონისძიება ჯერ არ ყოფილა ჩატარებული სამეგრელოში, ტარდება ჩვენი ადმინისტრაციის მიერ ყავს ძალიან ბევრი სპონსორებიც, მე მინდა მადლობა გადაუხადო მათ ამ ღონისძიების მოწყობის დახმარებაში. აქ წარმოდგენილი იქნება როგორც კოლხური, ვაზისგან ნაწარმოები ღვინო, ასევე აქ წარმოდგენილი იქნებიან ის მცირე მარნები, რომლებიც მოღვაწეობენ ზოგადად საქართველოში, სხვათა შორის მესხეთიდან იქნება წარმოდგენილი, აჭარიდან იქნება წარმოდგენილი, იმერეთიდან, კახეთიდან, რა თქმა უნდა, წარმოდგენილი. ამავე დროს მოეწყობა მასტერკლასები, მოეწყობა აგრეთვე შემეცნებითი სახის მცირე გაცნობითი ლექციებიც, ეს ყველაფერი ღია სივრცეში. ჩამოყვანილი და მოწვეული ყავს ისეთი დიდი, ასე ვთქვათ, მეცნიერებიც, ასევე სომელიებიც, სომელიეთა ასოციაციასთანაც თანამშრომლობთ. ძალიან ცნობილი ბევრი ის ადამიანი მიიღებს მონაწილეობას, რომელიც ჩვენი საზოგადოებისთვის ცნობილია. სულ რამდენი მონაწილე გეყოლებათ კოლხური ღვინის ჩვენი ბატონი ბონდო კალანდაძეს, თქვენც იცნობთ, მე მგონი ხშირად არის ტელევიზიით. ასევე ახალგაზრდებიც იქნებიან მოწვეული. საკმაოდ მასშტაბური ღონისძიებაა, მაგრამ ეს არ არის მარტო, ასე ვთქვათ, მხოლოდ ღვინო, აქ იქნება წარმოდგენილი ყველა ის ნაწარმი, რომელიც იწარმოება როგორც სამეგრელოში, ასევე სხვა რეგიონებიდან, ასევე მინდა აღვნიშნო კიდევ ერთხელ მესხეთის როლი, როდესაც თქვენც ნახავთ მესხეთი წარმოადგენს როგორც ღვინოს, ასევე სხვა პროდუქტებს, რომელიც იწარმოება და მივიწყებული არის დღეს სამწუხაროდ ხდება მისი აღდგენა. ამავე დროს აქ იქნება გასართობის სივრცე ბავშვებისათვის, ჩვენ შევეცადეთ ღონისძიება ისეთნაირად დაგვეგეგმა, რომ მას ყველა
ფენის ინტერესები მოეცვა. Რა თქმა უნდა, გვაქვს სურვილი იმის, რომ ყოველ წელიწადს განხორციელდეს ასეთი ღონისძიება. ასე რომ გელუდებით. მადლობა დიდი მოპატიჟებისთვისაც, აუცილებლად ალექსანდრე მოწერელიას მადლობა მობრძანებისთვის. BMG-ზე სულ მალე იხილავთ მასთან ინტერვიუს, ასევე სხვა სიახლეებს, რომელსაც ამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი სულ მალე კიდევ დამატებით ეტყვის BMG-ს რეპორტერებს. რა თქმა უნდა, პარუდა დაივიწყოთ პარასკევის ძალიან საინტერესო ღონისძიება ზუგდიდში წარმატებას გისურვებთ. წარმატებები, მადლობა. ექსპო ჯორჯიაში კი სოფლის მეურნეობის და კვების მრეწველობის მე-19 საერთაშორისო გამოფენას მასპინძლობენ, სადაც 15-ზე მეტი ქვეყნის 100-მდე კომპანია იღებს მონაწილეობას. ისეთი ქვეყნებიდან, როგორც არის მაგალითად ავსტრია, იტალია, მაროკო, პოლონეთი და ჩინეთი. წლევანდელი გამოფენის გენერალური სპონსორი კი TBC ბანკია. მათი ფინანსური დახმარებით გამოფენაში მონაწილეობის მიღების შესაძლებლობა შესაბამისად, მათ პარტნიორებს და კლიენტებსაც მიეცათ. გამოფენას თათია ჩაფიჩაძე და რატი კაციტაძე სტუმრობდნენ. დეტალები კი მათ მიერ მომზადებულ სიუჟეტში შეგვიძლია ვნახოთ. ექსპო ჯორჯიაში სოფლის მეურნეობისა და კვების მრეწველობის მე-19 საერთაშორისო გამოფენა გაიხსნა. გამოფენა მე-6 და მე-11 პავილიონებსა და გარე სივრცეებს მოიცავს. წლევანდელი გამოფენის გენერალური სპონსორი TBC ბანკია. კომპანიის მხარდაჭერით გამოფენაში მონაწილეობას მათი კლიენტებიც იღებენ, რომლებსაც საშუალება ეძლევათ 3 დღის განმავლობაში 15 ქვეყნის 100-მდე კომპანიის წარმომადგენელთან პირდაპირ კომუნიკაცია დაამყარონ და სამომავლო თანამშრომლობა დაგეგმონ. წელს ჩვენ გადავწყვიტეთ ჩვენი მონაწილეობა გარდა იმისა, რომ ამ ღონისძიების მხარდამჭერი ვართ, ჩვენი მონაწილეობა ყოფილიყო განსაკუთრებული. გულისხმობ იმას, რომ წელს ჩვენ ფერმერებს მივეცით საშუალება მონაწილეობა მიეღოთ ამ გამოფენაზე და მათ აქვთ უნიკალური შესაძლებლობა შეხვდნენ უამრავ მომწოდებელს, თავიანთი პროდუქციის მომხმარებლებს და უშუალოდ მათთან დაამყარონ კონტაქტი. ეს არის ერთ-ერთი პრეცედენტი და მე ვთვლი, რომ პირველი პრეცედენტი, როდესაც საფინანსო ინსტიტუტი არა მარტო ფინანსურ საკითხებში არის მხარდამჭერი ბიზნესის, არამედ აი ეს მსგავს საკითხებში TBC ბანკთან ერთად სოფლის მეურნეობაში აქტივების დაბანდების მიმართულებით აქტიურად არის ჩართული TBC ლიზინგიც. მათი დაფინანსების ნახევარი სწორედ ამ სექტორისკენ არის მიმართული. ლიზინგის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ პარტნიორობა მათთან მომავალშიც გაგრძელდება. ჩვენი დაფინანსების დაახლოებით 50% სწორედ რომ მიმართულია სოფლის მეურნეობის მიმართულებით აქტივების დაფინანსებისკენ. დღევანდელ შეკრებაზე წარმოდგენილი ვართ 5 კლიენტით, რომელთაც უკვე დაუფინანსეთ სხვადასხვა სახის დანადგარები, შეძლეთ შეექმნათ თავიანთი პროდუქცია და გამოეტანათ ფართო მასებისთვის. TBC ლიზინგი აქტიურად გააგრძელებს ამ მიმართულებით მუშაობას, რადგან ეს ამ სფეროს განვითარება ძალიან მნიშვნელოვანია ქვეყნისთვის და ჩვენ ვეხმარებით მათ არა მხოლოდ პროდუქტის შექმნაში, არამედ მის პოპულარიზაციაში. წლევანდელ გამოფენაზე წარმოდგენილია როგორც სასოფლო სამეურნეო ტექნიკა, მანქანა დანადგარები, ტარა და შესაფუთი მასალა, სასათბურე მეურნეობის ტექნოლოგიები და მასალები, ასევე საკონსულტაციო მომსახურება და თანამედროვე ტექნოლოგიები. სამდღიან გამოფენაში მონაწილეებს შორის ქართველი მეწარმეების გარდა სხვა ქვეყნებთან ერთად ავსტრიის, თურქეთის, იტალიის, მოროკოს, პოლონეთის, რუსეთის, უკრაინის, ყაზახეთისა და ჩინეთის წარმომადგენლები იღებენ. ვინაიდან ვართ TBC ბანკის კლიენტები, მათ გამოგვიყვეს შესაბამისი ადგილი გამოფენაზე, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ტიპის კომპანიებისთვის, რომ აუმაღლოთ ჩვენი ცნობადობა, მოვახდინოთ ჩვენი ადგილობრივი პროდუქციის პოპულარიზება და ზოგადად ვიყოთ წარმოდგენილები ამდაგვარ ღონისძიებებზე. TBC ბანკის მხარდაჭერა გამოიხატა ჯერ პირველ რიგში ააშენეს საქართველოში სტარტაპის პროგრამის დაფინანსება, რის გამოც ჩვენ მოახერხეთ ავაშენეთ სასტუმრო თავის მარნით და მე განავითარეთ მევენახეობა და მეღვინეობის მიმართულებით. ეს უყურებელი და ეს პროდუქცია სახეზეა. აგერ ეს ღვინოა, 4 სახეობის ღვინოს ვაწარმოებთ. გვაქვს 10 ჰექტარი ვენახი ჩვენი საკუთარი ნაფარეული ზონაში და ეს ყველაფერში მხარში გვიდგა TBC ბანკი. ჩვენი წარმოდგენი დღევანდელ გამოფენაზე არის TBC ლიზინგი, რაც გვაძლევს ძალიან დიდ საშუალებას, რომ გავსვოლოთ სხვა არაქართულ ბრენდებთან, აგროსექტორში მოოპერირე სხვა ბიზნესებთან ინფორმაციები და დავაგროვოთ მნიშვნელოვანი კონტაქტები სამომავლო თანამშრომლობისთვის, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან დასაფასებელი არის. გამოფენის პარალელურად დღეს სადისკუსიო პანელები და სემინარები გაიმართება, სადაც TBC ბანკი სოფლის მეურნეობის დაფინანსების შესახებ მათ მიდგომებზე ისაუბრებს.
როგორც ჩვენი სუფლერი უწყება, გენდერულ ბალანსს ვიცავთ საქმიანობის რუბრიკაში. მე მართლა არ დამიტყვია და არც ვაჯამებ ამ მიმართულებას ზოგადად. მაგრამ წესით მნიშვნელოვანი გადახრები რაიმე მხარეს არ უნდა გქონდეს, ანუ გულდაწყვეტილი არავინ არ უნდა იყოს, თუმცა არც ერთ შემთხვევაში არ არის არც ერთი და მით უმეტეს საქმიანობის დღევანდელი გმირი რაიმე კვოტირების პრინციპით წარმოდგენილი, რაიმე ტიპის ბალანსის შესაქმნელად ან დასაცავად. კომპანია, რომელსაც ის უდგას სათავეში, თქვენ ახლა ყველაფერს ხედავთ კადრში, ყველა უკლებრივ კრიტერიუმით და ასაკით მართლა სრულწლოვანია. მისი საქმე მხოლოდ მენეჯერიალი ნამდვილად არ არის და ზედაპირულად შემფასებელი მაყურებელიც კი ადვილად შეატყობს ამას. როცა საუბარი არის თინა მამულაშვილზე, რომელზეც უამრავის მოყოლა შეიძლება და არანაკლებ თუ უფრო მეტად არა საინტერესოა შორის მისი მოსმენა სხვადასხვა თემებზე. რესპონდენტის ამპლუაში თინა ამ სტუდიაშიც არაერთხელ ყოფილა, მასთან შეხვედრის შესაძლებლობაც რამდენჯერმე მქონდა. დღეს კი სულ სხვანაირად, სულ სხვა კუთხით, სულ სხვა რაკურსით გაგვასწრებს მას მანა მანჯგალაძე, რომელიც უფრო მეც გვეტყვის სწორედ საქმიანობის დღევანდელ გმირს. დილამშვიდობის. დილამშვიდობის. აბა თინა მამულაშვილი. გმირი რა ხან ახსენე? გმირია? იცი რა, იმ პერიოდში, როდესაც წიგნი არავის არ ახსოვდა და ხო? კი, როდესაც ადამიანები გადარჩენენ საკუთარი ოჯახები, საკუთარი თავის გადარჩენაზე ფიქრობდა, სულაკაურის გამომცემლობა იქნებოდა და ამ გამომცემლობაში წიგნებზე ფიქრობდნენ, ხო? წარმოუდგენელია მაშინ აი ამ ყველაფრის დაჯერებაც კი და 20 წლიანი ისტორია შექმნეს უკვე მათ და ერთ-ერთი ყველაზე მსხვილ საგამომცემლო სახლად ითვლებიან საქართველოში. ბევრის მოყოლა შეიძლება თინაზე მართლა ძალიან ჯერ მარტო თუნდაც იმით რომ დავიწყოთ ეს სიუჟეტი უკვე ვეღარ მოვახვედრე ის იმ ლეგენდარული მიხეილ მამულაშვილის შვილიშვილია, შვილთაშვილია, რომელიც ავიცი აი მე ფილმებიდან მახსოვს ვინ იყო, რა იყო და ჯერ კიდევ მაშინ როდესაც აქ უცხოელის ტურისტი ძალიან იშვიათობა იყო, მის შექმნილ ბაღში, დანატოვარ ბაღში მიყავდათ. ნუ ესეთი მებაღეები და ესეთი ადამიანები რაღაც თითზე ჩამოსაცვლელები იყვნენ, მაგრამ აი როგორ აღმოცენე საიდან მოვიდნენ არ ვიცი. აი ასეთი ოჯახიდან მოდის თინა და ჩვენი კოლეგაა სხვათა შორის ჟურნალისტია, მაგრამ ერთ ჩვენი ერთ დღესაც მიანება ამ ყველაფერს თავი და გაცილებით უკეთეს სამყაროში გადავიდა, მე მგონი ბესტსელერების სამყაროში აღმოჩნდა. დღეს უკვე კი, მაგრამ დასაწყისი ისეთი. თინა ყვება რომ მარტო მას შეაძლოს დაჟინებით, რომ წარმოუდგენელი. დღეს რა პრობლემაა საგამომცემლო საქმეში, უამრავი ის არის დაინტერესებული პირი, ვინც აქ წავა სხვადასხვა პრეფერენციების გამო რაც არის. ეს ვინმე თუ გააკეთა ეს გზა, ეს 2 წლიური, 20 წლიანი ვინმე მოიარა და თანაც ვეკითხები, რა კონკრეტულად რას აკეთებდი, ხო, ესე გაშლის ხელს და ჩამოთვლის და მე მგონი თითებიც არ იყოფა, რომ კორექტორიც იყო, რედაქტორიც იყო, დამკაბადონებელიც იყო, ავტორთან მომლაპარაკებელიც იყო, უცხოეთში ნუ ყველაფერი იყო პრაქტიკულად თინა და ეს ყველაფერი კეთდებოდა მაშინ 6 კვადრატულ ოთახში, სტამბაც ჰქონდათ მაშინ თანაც. მაგრამ აი შემდეგ გაიზარდნენ, თან უნდა ვთქვათ ისიც, რომ ამ პროფესიას ვერსად ვერ ისწავლი, ხო, აი გახდე გამომცემელი ესეთი რაღაცა არ არსებობს. ანუ თვითნასწავლობიდან მივიდნენ უკვე აქამდე. ხო, შეიძლება ძალიან ემადლიერებიან სოროსის ფონდს, რომელმაც ძალიან დიდი დახმარება გაუწია. მაშინ ეს იყო ვორქშოპები, ეს იყო სემინარები, ტრენინგები და საბოლოო ჯამში თინა აღმოჩნდა აი მექას რო უწოდებენ გამომცემლები ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე, სადაც თქვა რომ აი იქ რომ აღმოჩნდი, მივხვდი რომ მე ვიყავი როგორც თევზის წყალში და იმის მერე ესია პრინციპში. ვკითხე რომ აი არის თუ არა მომენტი, როდესაც გბეზრდება. ну აი როგორ შეიძლება ხა მართლა მოგბეზდეს, იმიტომ რომ ყოველთვის რაღაც საინტერესოსთან გაქვს შეხება, საინტერესო ადამიანებთან, საინტერესო სიუჟეტია. პასუხი სიუჟეტშიც არის. თანაც თინა არის ერთ-ერთი, რომელმაც აი ამ სამწერლობო, საგამომცემლო რუკაზე გააჩინა საქართველოს ისეთ დონეზე, რომ აქ უკვე ჩამოდიან სხვა დონის მწერლებიც, ხომ? ბევრი რამ უკავშირდება მას, ხო შეიძლება ძალიან ბევრჯერ ახსენა, რომ აი პირველად საქართველოში გავაკეთეთ ეს, პირველი კატალოგი გააკეთდა მაშინ. ეს ძალიან საინტერესო და დიდი საგანძურის ფლობელიც არის. ხა აკა მორჩილაძის ხელნაწერები რო გაქვს და ეს შენს რაღაც საარქივო იმაში სივრცეში ინახება. წლების მერე უფრო სხვა ფასიც დაედება, თუმცა დღესაც ძალიან ნიშნულოვანი რამ არის. ძალიან საინტერესო ადამიანი უნდა გავიცნოთ. სულაკაურის გამომცემლობა, კი ბატონო, და თინა მამულაშვილი, მანა მადლობა. ძალიან საინტერესო მოგზაურობა გელი თქვენც და სხვათა შორის მეც, იმიტომ რომ ეხლა თქვენთან ერთად ნახავ ამ სიუჟეტს.
ყველა ბევრ რაღაცას ვცდილობ, ზოგი ნამსხვრევს აწყობდა, ზოგი ელექტრიკოსობდა, ყველაფერს ვცდილობდა რაღაცა გააკეთებინა. დაგვაწყებინა ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში წიგნების სიყვარულმა, ამ ბიზნესის ხიბლი დიდ ტირაჟებშია. საქართველოში ამის მიღწევა ძალიან რთულია. მეორე მხარე აქ ხო არის ძალიან მჭიდროდ დაკავშირებული კულტურასთან, ახალგაზრდებთან, კითხულობენ, ვითარდებიან, მსჯელობენ და ძალიან დიდ კმაყოფილებას გიწევს. დღეს რომ სულაკაურის გამომცემლობა არსებობს, აი ამ მხიარული ქალბატონის და მისი წიგნების ბრალია. ბაკურმა შვედური ისწავლა. თავისი სკოლის მოსწავლეებისთვის ასტრიდ ლინგრენის წიგნი თარგმნა, წეროდენა ნილს კარლსონი. ზუსტად 20 წელი გავიდა და დღეს სულაკაურის მაღაზიების ვიტრინებში ისევ კარლსონია, საქანელი ჯერმებით და მურაბებით. მაშინ კი ყველაფერი გაჩერებული იყო და გაძარცული, ამიტომაც წიგნი ვერ დაბეჭდეს. მერე ფიქრი დაიწყეს, საბოლოოდ კი შვედეთში ასტრიდ ლინგრენთან მაინც ჩავიდნენ ქართულად ნათარგმნი წიგნით. ვიდეოც არსებობდა, მაგრამ თბილისში დაუკარგეს. ძალიან მოხუცი იყო მაშინ. და თავის სპინაში შევხვდით ამ არაჩვეულებრივ ადამიანს, რომელიც იყო, რა ვიცი, ალბათ ვერც წარმომედგინა ბავშვობაში, რა ასტრიდ ლინგრენის სახლში ვესტუმრებოდი. ჯერ კიდევ მაშინ დაიწყო საგამომცემლო საქმე, როცა მწერლებს ხელნაწერები მოჰქონდათ. დაუწერელი კანონის მიხედვით ხელნაწერი გამომცემლობის საკუთრებაა და ასე გახდა სამუშაო რვეულები დღეს უკვე საგანძური. 20 წლიანი სულაკაურის გამომცემლობაში დაერქვა აკამურჩილაძის რომანს გადაფრენა მადათოვზე. სამუშაო სათაური კი ხარფო სიყვარულის მევახშე ერქვა. შინაარსის მერე უკვე შესრულების მანერაა საინტერესო. ამ მინიატურულ ასოებს თინა გამადიდებელით კითხულობდა სანთლის შუქზე. მოგვიანებით კი ამ სათაურით ბულვარული რომანიც კი გაჩნდა. ესეც ხელნაწერია. აღონდა ამას მართლა ესე ქვია, სანთლის აგვისტოს პასიანსი. სანთლის შუქზე საკითხავი ბულვარული რომანი, მაგრამ ნახე როგორ აღჭა ციკციკებული. აი, ეგეთი განძის ფობელები ვარ. საგამომცემლო საქმის წამოწყება მაშინ 4 მეგობარმა გადაწყვიტა, დიოგენე დაარქვეს. მერე კი დაიშალნენ. ცალკე გავიდა სულაკაურის გამომცემლობას და აგერ უკვე 20 წელია როგორც ბიზნესში იტყვიან, ბაზარზე ლიდერად რჩება. საქართველოს ხელა ქვეყნისთვის წლიური მოგები დღეს უკვე 5-დან 10 მილიონამდე მოძრაობს. ამ საქმეში ყველაზე გადამწყვეტი ტირაჟი სიდიდეა. თავიდან ყველაფერი თინა იყო, რედაქტორი დამკაბადონებელი, ავტორებთან ურთიერთობა, საავტორო უფლებები და თავდაპირველად სულაკაურის გამომცემლობა პირველივე პრეზენტაციაზე 6 წიგნით წარსდგა. საგამომცემლო საქმე არსად ისწავლებოდა. თვითნასწავლები არიან, გაიზარდნენ საკუთარ შეცდომებზე და დღემდე ემადლიერებიან სოროსის ფონდს. მათი დახმარებით ისწავლეს ტრენინგებზე, სემინარებსა და ვორქშოპებზე. მათივე დახმარებით თინა პირველად აღმოჩნდა ფრანკფურტის წიგნის ბაზრობაზე და იქ მივხვდა. როგორ ვიყავი, იცი, აი როგორც თევზი წყალში. ვიყავი აბსოლუტურად ბედნიერი, იმიტომ რომ იყო ძალიან გაცილებით დიდი იყო მასშტაბით, მაშინ იყო 10 დარბაზი 60 წიგნებით. და გაცილებით მეტი გამომცემლობა იყო დარეგისტრირებული როგორც მონაწილე, იმიტომ რომ არ იყო ასე განვითარებული ელექტრონული საშუალებები. ხალხი ჯერ კიდევ ფაქსებით აგზავნიდა ხელშეკრულებებს კარგ შემთხვევაში, თუ არა და პოსტით. მერე წიგნის ფასი დაადეს და არა ქაღალდის. წიგნი ხედა 3 ლარი. ზოგი ნაკლებიც 2.5 და ხალხს გული უსკდებოდა, რომ აი ასეთ სიცვირი წიგნი როგორ შეიძლება ღერდეს, იმიტომ რომ საბჭოთა პერიოდში წიგნების ფასი გახსოვს იყო 20 თეთრი. უფრო იაფი, ვიდრე ის ქაღალდი ღირდა, რომელზეც წიგნი იბეჭდებოდა. უცხოეთში დაბეჭდილი წიგნების შემოტანისაც ის ისწავლეს კორუფციის წინააღმდეგ, როგორი პრინციპულები უნდა ყოფილიყვნენ. პირველები იყვნენ, ვინც მაღალი ხარისხის წიგნები დაბეჭდეს და შემოიტანეს ბაზარზე. მახსოვს ეხლაც, ჩემ წინ იჯდა ახალგაზრდა ბიჭი მებაჟე და ეს ტვირთი ჩერეულ მანქანაზე და ყველას უწერდა გვერდზე, ვინ რამდენი ქრთამი გადაიხადა. მას 50, 200, $100 გააჩნია ახლა ვის რამდენი გამოართვეს და ჩემი სახელი და გვარის გვერდზე ეწერა 0. როცა პირველად წიგნის საავტორო უფლებები იყიდეს, პირველი საბავშვო წიგნის დასაბეჭდად $3,000 ისესხეს. კრედიტორებს არ ჯეროდათ, რომ წიგნის ბეჭდვისთვის უნდოდათ ფული. გამომცემლობაც გაიზარდა. დღეს თინა საქმეს გუნდი ინაწილებს. თინა კი ამბობს, რომ საუკეთესო გუნდი ყავს. 6 წიგნი 20 წლის განმავლობაში 3,000 გამოცემულ წიგნად იქცა. წელიწადში 300 პროდუქტი, 6 კვადრატული, 600 კვადრატულ ფართად და 10-მდე მაღაზიად. ეს ყველაფერი კი შრომის და შრომის ფასად. თათბირი აქვთ, წიგნის ფესტივალისთვის ემზადებიან, იმასაც აზუსტებენ გასასვლელი რამხელა უნდა იყოს. სულაკაურის გამომცემლობის სტენდთან ხომ მუდმივად რიგია. ზუსტად ეს უნდოდა და ის რომ ბავშვებს წიგნები ეკითხათ, აი ესე როგორც სკოლის ძველ ბიბლიოთეკაში, სცადა და გამოუვიდა კიდეც მესტიაში. ასტრიდის წიგნების გვერდით მდიდარი საბავშვო ლიტერატურა გაჩნდა. ნიუ-იორკში ჩასულს ამერიკელმა გამომცემლებმა საბავშვო კატალოგის გადახედვის შემდეგ გაუცებულებმა უთხრეს. უცხოელი გამომცემლები ამბობდნენ, აი ამერიკელები მეუბნებოდნენ, რომ ჩვენ სიაში შეიძლება აქედან მოხდეს 1 ან 2 წიგნი. ხო, ყველაფერი გაქვთ. შოკში ვარდებოდი. საბავშვო ლიტერატურაში
ერთ-ერთი ყველაზე კარგი კატალოგი გვაქვს სოფლიოში. დღეს ულაკაურის გამოცემები არც ხარისხით, არც დიზაინით, არც ინოვაციებით არ ჩამოუვარდება დასავლურ გამოცემებს. ახალი ავტორები, ექსკლუზიური გამოცემები, მსოფლიო ბესტსელერები. ეს მთავარი საშინაო და საგარეო საქმეებია. კომპლექსური საქმეო ამბობს თინა და მოსწონს. ამ საქმეში ჟურნალისტიკიდან მოვიდა და ერთი წამითაც არ უგზნია, რომ აქ ნაკლები მრავალფეროვნება ან ინტერესი. მაშინ კი მკითხველი შეიცვალა. სხვა შეფასებების კრიტერიუმი გაჩნდა. ახლა ხელნაწერის კითხვისას პირველივე გვერდიდან ხვდება მისია თუ არა ეს წიგნი, უნდა გამოსცეს თუ არა, ვინ უნდა იყოს რედაქტორი, რა უნდა შეცვალოს, რა უნდა ურჩიოს ავტორს. შინაარსის პირველი კრიტიკოსი რედაქტორია, ხო? ის არა მარტო თქვათ ენობრივად ასწორებს ტექსტს, არამედ შინაარსობრივად უყურებს, რა არის ზედმეტი, რა არის ნაკლები, რა უნდა გავრცობა. ზოგჯერ არის პერსონაჟი არადარმაჯერებელი. არის ავტორი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია რედაქტორთან მუშაობა დამწყები ავტორებისთვის. 20 წელიწადში ტექნოლოგიებმა უამრავი რამ შეცვალა. საქართველოს გაჩნდა იმ რუკაზე, სადაც უდიდესი თანამედროვე მწერლები ჩამოდიან. წიგნებს სარეკლამოდ უკვე ტრეილერებიც კი უძღვის. წიგნის ტარებაც აღარ გჭირდება. ტელეფონშივე კითხულობ ელექტრონულ ვერსიებს, მაგრამ ის მაინც ფურცლის ერთგული დარჩა. ასე იცის წიგნის სიყვარულმა. ჯერჯერობით ელექტრონულმა ეს ჩემთვის ვერ ჩალენჯა, მე მომწონს, აი წიგნი როგორც ნივთი ჩემთვის ძალიან საყვარელია. გოუზანაძე საფინანსო საბუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე შემოგვიერთდა სტუდიაში. მადლობა ბატონო ირაკლი, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბიზნეს სიახლეებში მოვყვე კიდეც, რომ რამდენიმე ამონარიდიც გავაცარი მაყურებელს თქვენი გუშინდელი განცხადებებიდან და საპასუხოდ მინდა რომ ეხლა ასევე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ნათქვამიდან ციტატა დავამატო ამ განცხადებებს. პოლიტიკური სტაბილურობა კარგია ეკონომიკისთვისაც, ლარისთვისაც და ინფლაციისთვისაც. თქვენ ეს არგუმენტად მიიღეთ გუშინდელ განხილვას, რასაც უნდა ვისაუბროთ, თუ მიიღეთ მხოლოდ შეფასებად ეროვნული ბანკის პრეზიდენტისაგან, რომელმაც გუშინ საკმაოდ ბევრი შენიშვნა დაიმსახურა დეპუტატებისაგან. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან კარგია, რომ თქვენ ამ საკითხებს აშუქებთ. თქვენი გადაცემა სისტემატურად ყურადღებას უთმობს ამ თემებს. გუშინ ჩვენ არ გქონდა ეროვნული ბანკის შეფასება. მოდი ამ საკითხს პირდაპირ მივუდგეთ, ეს არ იყო ეროვნული ბანკის შეფასება, ჩვენ ეროვნული ბანკის საქმიანობის შეფასებას მიუდგებით და გვექნება მომავალ წლის გაზაფხულზე, როდესაც ეროვნული ბანკი წარმოადგენს მის წლიურ შედეგებს. ეს არის აპრილის თვე და ასევე მან უნდა წარმოადგინოს დამოუკიდებელი აუდიტი. ეს უნდა ერთვოდეს და ამიტომ მანამდე არის ძალიან დიდი დრო. აქ იყო უბრალოდ ეროვნული ბანკის ფულად საკრედიტო პოლიტიკის განხილვა. მხოლოდ და მხოლოდ ეს, ამიტომ ეს ორი მკვეთრად გამიჯნული საკითხი არის.
ამ მიმართულებით იყო გარკვეული პოზიციები, რომელიც ამ სტუდიაშიც მოგვისმენია, ის დააღნიშნავთ თქვენგან არ იყო მაინც და მეც მხოლოდ გუშინ წამოსული სხვა დეპუტატებისაგან განსხვავებით, რაც შეფასება სხვა, კიდევ ერთხელ სალსახად უნდა ვთქვათ, ეროვნული ბანკის შეფასება, საქმიანობის შეფასება გვექნა მომავალ წელს. აქ იყო ფულად საკრედიტო პოლიტიკაზე საუბარი, ეროვნულ ბანკმა წარმოადგინა ეს დოკუმენტი წელს თავისი ვადების დაცვის და კარგად და სწორად ეს იყო სექტემბრის ბოლოს, მაგრამ მას შემდეგ სიტუაცია შეიცვალა თქვენ მოგეხსენებათ, ეროვნულ ბანკმა თვითონაც მდგომარეობა გადააფასა და მას შემდეგ და ორჯერ მონეტარული პოლიტიკის განაკვეთით რამოდენიმეჯერ და ეხლა ინფლაციაც მოგეხსენებათ თქვენ როგორი გვაქვს და ასე შემდეგ. ეხლა აქედან გამომდინარე ბუნებრივია დეპუტატებსაც სხვადასხვა ტიპის კითხვები ჰქონდა, ამიტომ თავიდანვე თქვენი კითხვას რო დავუბრუნდე, ორი სხვადასხვა საკითხი აქ იყო ფულად საკრედიტო პოლიტიკაზე საუბარი და არა შეფასება, ამიტომ შეფასებისგან მე თავი შევიკავებ ეროვნული ბანკის. თლიან მუშაობაზე ანუ ამ სიტყვას ჩაეჭიდეთ თქვენ, მაგრამ იყო რამდენიმე განცხადება, რომელიც თქვათ აფასებდა გადადგმულ ნაბიჯებს, მათ შორის ფულად საკრედიტო პოლიტიკის ნაწილში. სწორედ აი ეს იგულისხმება ამ შემთხვევაში და თქვენ რამდენად მიიღეთ ამ თქვენს რეპლიკაზე ეროვნული ბანკისგან ეს კომენტარი, რომელიც მე წავეკითხე არგუმენტად ან მათი მხრიდან საფასო ბუნებრივია, ხო პოლიტიკური სტაბილურობა და ნებისმიერი მიმართულებით სტაბილურობა აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ფინანსური სტაბილურობა გქონდეს და ბრალდება გქონდეს ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს ამ მიმართულებით თანხმედრა ეროვნულ ბანკთან. მე მაგალითად გრძელვადიან პერსპექტივაში სრული თანხმედრა მაქვს იმ საკითხებთან დაკავშირებით, რასაც ეროვნული ბანკი აკეთებს. ეს არის იგივე სტრატეგიული და როგორც გრძელვადიან პერსპექტივაში სრულად ვიზიარებ ეროვნული ბანკის პოლიტიკას, როდესაც არის დოლარიზაციასთან საუბარი, თქვენ მოგეხსენებათ აქ ლარიზაციის და საბანკო და საფინანსო სექტორში რისკების შემცირება და ამ შემდეგ და აქ ორი აზრი არ არის, ეროვნული ბანკი სწორად მოქმედებს და ასე შემდეგ. მაგრამ თუმცა როდესაც საუბარი არის იგივე თქვათ რეალურ სიტუაციას, როდესაც დაუბრუნებით, დეპუტატებს ჰქონდათ კითხვები, იმ თვალსაზრისით ხა ლარის კურსი, როდესაც თქვათ ისტორიულ მაქსიმუმებს ხსნის, ხო? კითხვები არის. როდესაც საუბარია, როდესაც ჩვენ ტარგეტირებული ინფლაცია, ხო, მიზნობая ინფლაცია ფულად საკრედიტო პოლიტიკაში გვიწერია უნდა იყოს 3%, ამ დროს თქვა 6.9% არის და გარდა ამისა, ხა ჩემი ფიქრებით და აზრებით ფიქრობთ, რომ 7%-საც მივახცევთ, ხო, წლის ბოლოს და ბუნებრივია დეპუტატებს კითხვები უჩნდება და ასეთი კითხვებს, ამ კითხვებს აქვს საფუძველი, აქედან გამომდინარე კითხვები არის. ამ კითხვებზე ბუნებრივია ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მოუწევს პასუხების გაცემა. ასეთი ამ სახის კითხვებზე იყო კითხვებზე გასცა პასუხები ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა და არა მარტო ამ კითხვებზე. სხვადასხვა ტიპის კითხვები იყო, მათ შორის იყო იგივე საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებული კითხვები. იყო კითხვები სხვადასხვა ეროვნული ბანკის შენობასთან დაკავშირებით დეპუტატს ჰქონდა ერთი კითხვა. ხო, ეს სხვადასხვა მიმართულებით ერთ დეპუტატს ჰქონდა იგივე რამდენად აუცილებელი ასეთი სახის შენობის შესყიდვა მიწასთან დაკავშირებით. მეორე დეპუტატი იგივე დაეთანხმა სწორი იყო და სხვადასხვა ტიპის კითხვები. სხვადასხვა ესწრებოდა მხოლოდ უმრავლესობის წევრები და არ იყო ოპოზიციონერი დეპუტატი. თორე მე დარწმუნებული ხარ 3 საათი მიდიოდა ეს განხილვა, თორე რო ყოფილიყო ოპოზიციონერი დეპუტატი, დარწმუნებული ოპოზიციონერი დეპუტატი დარწმუნებული უფრო მეტი კითხვები იქნებოდა. სანამ თქვენ კითხვებზე გადავალ, რატო არ გაუჩნდათ ამ პარლამენტარებს თქვენი აზრით ეს კითხვები თუნდაც 2-3 თვით ადრე? მე ახლა არ ვსაუბრობ ეროვნული ბანკის შენობის თემა იმის კონკრეტულ დროში გაცხადდა და ეხლა მე ვერავის ვერ მოვთხოვ რომ დეპუტატმა ივლისში იკითხოს ის ინფორმაციაც არ აქვს, მაგრამ ის რა პრობლემებიც მიდის. თქვენ როგორც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე სამუშაო რეჟიმში ხართ, ეროვნულ ბანკთან და ფინანსთა სამინისტროსთან ინფორმაციებს ფლობთ. მანამდე რატო არ იყო ეს კითხვები? მოგახსენებთ ბატონო გიორგი, ესეთი კითხვები არსებობს და ესეთი კითხვები არსებობს. ეხლა მე გუშინ მაგალითად საკმაოდ ესეთი პროფესიული თვალსაზრისით კითხვები იყო და ესეთი ტიპის კითხვები კარგი ხანია ისმის პარლამენტში. თუ თქვენ დააკვირდებოდით, როდესაც ჩვენ მქონდა ბიუჯეტის მეორე მოსმენი განხილვა, შეფასება
ესე შუალედურ განხილვას ვეძახი, როდესაც ივანე მაჭავარიანი იყო მოსული, მე თანამომხსენებელი ვიყავი მაშინ და აი ეს კითხვები დეპუტატებმა დაუსვეს ფინანსთა მინისტრს. იგივე დავით სონღულაშვილი გამოდიოდა გუშინ კომიტეტის დომაზე და იგივე 200,000 ლარიანის ზღვართან უსვამდა ფინანსთა მინისტრს. ან სხვა დეპუტატებიც ამ ტიპის კითხვებს სვამდნენ და მე მაშინ თქვი სხვათა შორის რომ ჩვენ მომდენო 4 შაბათს მეთქი გიყოლება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი 4 შაბათს მეთქი და თქვენ შეგიძლიათ ესეთი კითხვები დაუსვათ ბატონ გვენეტაძეს. მე ერთი რამე მინდა თქვა რომ ბატონი გვენეტაძე რომ ისა პარლამენტში არ ყოფილა ბოლო 6 თვის განმავლობაში. დაგროვდა? მე ვფიქრობ რომ აკუმულაცია მოხდა ამ კითხვის ბატონი გვენეტაძე იყო პარლამენტში TBC ბანკის განხილვაზე, გაზაფხულზე, ეს იყო მარტის ბოლო აპრილის დასაწყისში, თუ თქვენ გახსოვთ, ასე იყო ივნისში, ივნისის მოვლენები იყო და მაშინ თქვა კონსოლიდაცია ამ თემებზე ვერ მოხდა და ბოლო 6 თვე არ ყოფილა. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, ეს კითხვები დააგროვდა და ამან გამოიწვია, თქვა, ამ კითხვები, ბევრი ამ კითხვის, ასე თქვა, ერთად თავმოყრა. თუმცა ყველა ამ კითხვას აქვს საფუძველი. ცალსახად ისევე როგორც თქვენ შეფასებასაც, ანუ მე ირაკლი კოზანაძეს 25 წელიწადია ვაკვირდები, მე ვიცი თქვენი ლექსიკა და ფრაზეოლოგია და მე არავისი ახსნა არ მჭირდება, როცა ის ამბობს, რომ ეროვნული ბანკი რეალობას უნდა დაუბრუნდეს. ეხლა ბოდიშვით 20 ნოემბერს 2019 წლისა, ესე იგი რაღაცა ხდება. ეს შეიძლება მაყურებელმა, რომელიც არ ყვება ბიზნესმედიას, ბატონ ირაკლი, ვერ იმასწრებს, მაგრამ ჩემთვის ეს მნიშვნელოვანი თემა არის. თქვენ აწიეთ მაზან და თქვენ საკმაოდ გაამწვავეთ მიუთითეთ დროში დაგვიანებაზე გარკვეული მოქმედებებისა. ჩვენი კითხვა და თქვენი მოწვევის მთავარი თემაც არის ესე 6 თვის ამბავი, რატომ გაკრიტიკდა ესე წავეთ და საჯაროდ ეროვნული ბანკი, როგორც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. მე ერთი რამე მინდა გითხრათ, ეროვნული ბანკი დღეს გავს სწორ ნაბიჯებს. ერთი შემიძლია გითხრათ, მაშინ როდესაც მან დაიწყო თავის ინსტრუმენტების ამოქმედება, როდესაც მონეტარული საპროცენტო განაკვეთების აწევა დაიწყო და სამჯერ ზედიზედ მათ შორის ერთი რიგარში კომიტეტის ხდომა, ხო? 0.5%, 0.5%, 0.5%. ზედიზედ. გარდა ამისა, მან მოგეხსენებათ 5%-ით შეამცირა მოზიდულ რეზერვებზე დიახ და თითქმის თუ მე არ მეშლება 700 მილიონით და ისახა კიდეც ეს უკვე სტატისტიკაში შემდეგ, ხო? მე ვთქვი, რომ ეს არის სწორი ნაბიჯები, გადადგმული ცენტრალური ბანკისგან და მე ბატონი გვენეტაძის პროფესიონალი შეჯვარ მეპარება, მაგრამ არ ეთანხმებით დროში. კიდე ერთხელ ვადასტურებთ ეს ნამდვილად ესეა, ნამდვილად, მაგრამ ამავე დროს ვთქვი, რომ ეს არის გარკვეულწილად დაგვიანებული ქმედება. ამაშია საქმე და აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ როდესაც ცენტრალური ბანკი პასუხისმგებელია ფასების სტაბილურობაზე, აქედან გამომდინარე საჭირო იყო ამ ინსტრუმენტების ამოქმედება ადრე და მუშაობა პრევენციაზე. მხოლოდ ამაზეა საუბარი. ჩვენ უნდა გავამიჯნოთ, ვინ რაზე არის პასუხისმგებელი, ხო? ცენტრალური ბანკის მანდატი არის ინფლაცია, ფასების სტაბილურობა, საქართველოს მთავრობა, კლიანში და პროდუქტის დაზიდვა. დღეს აგვიანებს თუ არა რაიმე ეს დღეს მე ვფიქრობ, რომ ცენტრალური ბანკი მუშაობს სწორად, ადეკვატურია დროშის და სიფრში. დიახ, ვფიქრობ, რომ ცენტრალური ბანკი მუშაობს სწორად, როდესაც ამ ინსტრუმენტებს ამუშავებს. მაგრამ თუმცა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როდესაც მან მონეტარული საპროცენტო განაკვეთების აწევა დაიწყო და ეხლა ჩვენ როდესაც 6.5% ქონდა და ეხლა 2%-ით მეტი გვაქვს 8.5%, ამ ინსტრუმენტებს ხო თავისი გადაცემის მექანიზმები აქვს, ეს იმუშავებს თითქმის 6 თვის, 9 თვის შემდეგ, ანუ გავლენა ექნება უკვე მომდენო წელს, ხო და არა უცებ სწრაფად. აქედან გამომდინარე ინფლაციის დათრგუნა მოხდება არა წელს, არამედ მომდენო წელს და ჩვენ, როდესაც საუბრობდით 5%-იან ზრდაზე კლიანში და პროდუქტის, ეს გვექნება არა წელს, არამედ გაისათ ასახვადა ეფექტი. ამ თვალსაზრისით არის საუბარი, რომ შესაძლოა ჩვენ გვინდა რომ ფულად საკრედიტო პოლიტიკის განხილვა და იქ გვაქვს მიზნობრივი ინფლაცია 3% იქნება, კი 3%. ამიტომ როდესაც დოკუმენტს ვიხილავთ ჩვენ მიზნობრივი ფულად საკრედიტო პოლიტიკის და იქ გვიწერია 3% იქნება 3%. არავის ეჭვი არ შეუტანია თქვენს კითხვებში პირიქით. საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში
რაც და როგორც არის, კარგად გაიგეთ, იყო პლანულობა და სხვა თემა. თუმცა, აი ეხლა ვიდრე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე იმყოფება ჩვენთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრი მართავს მთავრობის ხდომას, სადაც დიდი ალბათობით ეს ალბათ ცნობილიც იყო ბატონ ირაკლისთვის თუ არა თვითონ მეტყვის, მან პირდაპირ დავალება გასცა საქართველოს ფინანსთა მინისტრზე, რომ 200.000 ლარიანი ზღვარის დაწევის შესაძლებლობა დაბეჯითებით იქნას განხილული 100.000 ლარიან ზღვარზე. ეს ხდება ფაქტიურად 2-3 წუთის რეჟიმში, ბატონო ირაკლი, ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალყურს. ეს გადაწყვეტილება მთავრობის, რომელიც გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა აუხსნა პარლამენტარებს, რომ ამაზე მენ უმიბრუნდებით, ეს მთავრობის პრეროგატივა არისო. რამდენად განჭრეტადი იყო, რომ გახარია ამ დავალებას მისცემდა ფინანსთა სამინისტრო. დაგვიანებულია თუ დროული არის პრემიერის ეს დავალება? აი ზუსტად 3 წუთის წინ მისცა ეს დავალება. ბატონო გიორგი არის კვალიფიციური ადამიანი, ახლა თქვენ მოგეხსენებათ ის ეკონომიკის მინისტრი იყო, მანამდე ბიზნეს ომბუდსმენი იყო. ეხლა მან ეს საკითხები კარგად იცის, აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება იქნება ამ მიმართულებითაც, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს საკითხები, როდესაც გუშინ კომიტეტის დონეზე იყო დაყენებული, არაერთხელ სესიაზე იყო დაყენებული. ვფიქრობ, რომ ეს საკითხიც დროულია. ბატონი კობაც ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, კატეგორიული არ იყო გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ვფიქრობ, რომ სწორი იქნება თუ ფინანსთა მინისტრი ეროვნული ბანკი ერთად იმუშავებენ და შემოიტანებენ ამ წინადადებას პარლამენტში და მე ვფიქრობ, რომ კომიტეტის ამ მიმართულებით ეს გადაწყვეტილება კი ბოლო ნაწილი იქნება და გვექნება შესაძლებლობა რომ თქვენი შეფასება პრინციპში და მოლოდინები მოვისმინოთ ამ სტუდიაში. ეს გადაწყვეტილება ერთგვარად დააჩქარებს ეროვნული ბანკის მიერ სულ რამდენიმე თვის განმავლობაში ნაბიჯ-ნაბიჯ მიღებული ინსტრუმენტების ამოქმედებას, რომელსაც გავლენა უნდა იქონიოს ეროვნული ვალუტის კურსზე და ინფლაციაზე, მაგრამ მეორეს მხრივ ის რის გამოც იყო ეს 200.000 ლარიანი ზღვარი შემოღებული, ანუ დედოლარიზაციის მიმართულება და სხვა დანარჩენი, ეხლა შეიძლება ითქვას, რომ ნახევარი ნაბიჯით უკან მაინც შეგვიძლია განვიხილოთ. თქვენი შეფასება, პლუსები და მინუსები პრემიერ-მინისტრის ამ დავალებისა და რას უნდა ველოდოთ წლის ბოლომდე და უკვე შემდეგი წლის პირველი კვარტლის მონაცემებს როგორ უყურებთ? ამდენ ოპტიმისტური გავლენა შეიძლება ჰქონდეს? მე ამიტომ თქვი გუშინ, რომ ეროვნული ბანკი უნდა დაუბრუნდეს რეალობას. ჩემი განცხადება ზუსტად ეს არის რა. ჩვენ 20 ივნისის შემდეგ, წებალამდე წლის ივნისის შემდეგ არ დაგვიდგა კარგი დრო. ხო? აქედან გამომდინარე. თული, მარტივად. ხო, არ დაგვიდგა ხა მე 25 წელია საფინანსო სექტორში ვიმუშავებ და 5 ქვეყანაში ვიმუშავე საქართველოს გარდა ევრობანკის სტრუქტურებიდან ვიცი რასაც ვლაპარაკობ. აქედან გამომდინარე, უნდა ვიყოთ მოვლენების მიმართ ელასტიური. გარკვეული რეგულაციებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე გვჭირდება სხვადასხვა ტიპის და ზოგჯერ არაორდინალური გადაწყვეტილებების მიღებები. რომ ვიყოთ ადეკვატურები დროში და სივრცეში. დიახ, მათ შორის კომერციული საბანკო სექტორის მიმართ. და ეს გადაწყვეტილებები არის მისაღები. ამ თვალსაზრისით ვამბობ ზუსტად, რომ ცენტრალური ბანკი და ყველა ჩვენ, ვინც ამ სექტორში მუშაობთ, ვისაც გამოცდილება გვაქვს, საჭირო არა რომ ზუსტად გადაწყვეტილებები მივიღოთ და დროზე. აქ ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილებები არის მისაღები, საჭირო არის დროზე ვიმუშაოთ პრევენციაზე. საქართველო არის პატარა ქვეყანა, ღია ეკონომიკა ეს არ არის ინტეგრირებული რომელიმე, თქვათ, სტაბილური მონეტარული პოლიტიკის მქონე ეკონომიკასთან, ხო? ჩვენ ასეთი გადაწყვეტილებები მისაღები გვაქვს. ფათ რამდენადაც შესაძლებელი ბიზნესაც ხელი უნდა შეუწყოს საქართველოს მოსახლეობას აწუხებს რა ლარის სტაბილურობა და ფასები ხო ამასთან დაკავშირებით არის მთელი რიგი თემები ამ თვალსაზრისით იყო გუშინ კითხვები დასმული მე მაქვს ერთი თემა ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი სტრუქტურა ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არის ყველაზე დაცული ადამიანი საქართველოში. მისი არჩევის ვადა არის 7 წლიანი. მისი არჩევის ვადა არ ემთხვევა არავის ვადას. არც პარლამენტისაც, არც პრემიერ-მინისტრისაც, არც საქართველოს პრეზიდენტს. ეს არის დამოუკიდებელი და ყველა ჩვენი განცხადება, განსაკუთრებით ჩემი არის უარეს ყოველთვის რომ მისი დამოუკიდებლობა გარანტირებულია, ვერავინ მას ვერ შეეხება, ეს არის ყოველთვის დაცული ადამიანი, მაგრამ მან უნდა იმოქმედოს ისე როგორც უნდა მოქმედებდეს, ჩვენ უნდა დავისვათ მისი ინსტიტუცია, ამავე დროს ის უნდა იყოს ყოველთვის ისეთი, რომელიც არის პასუხისმგებელი თავის გადაწყვეტილებებზე და ჩვენი კითხვებიც, რომელიც დაისვა გუშინ, იყო მხოლოდ და მხოლოდ პროფესიული და ასე იქნება ყოველთვის. ეროვნულ ბანკს ყავს პროფესიული ხელმძღვანელობა და ამავე დროს ჩვენ ვლაპარაკობდით კითხვებზე, რომელიც იყო საფუძვლიანი ინფლაციაზე
ლარის კურსზე და ამ თვალსაზრისით იყო ჩვენი კომიტეტის ხდომა. მხოლოდ და მხოლოდ ამას. ირაკლი კოუზანაძე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე, ფაქტიურად ბოლო პასუხით მან გასცა პასუხი ყველა იმ თემას, რაც ობაგვენტაძის გარშემო გუშინ სამამულოს გაშთა გარკვეული ეჭვები საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში კვლავაც საპარლამენტო რესპუბლიკის მოწყობის და კონსტიტუციის პირობებში უნდა გაგრძელდეს კიდეც ესეთი აქტიური განხილვები, მით უმეტეს ეს კომიტეტი შემჩნეულია ხარისხიან განხილვებში. ამის დასტური იყო იგივე ხაზარაძე ჯაფერიძის მოსმენის თემა. ჩვენთვის ყოველთვის საინტერესოა და მადლობა ამ საინტერესო განხილვებისთვის. მადლობა ბატონო ირაკლი. სულ რამდენიმე წუთში კი ქართული ღვინის მწარმოებელთა სტრატეგიას ასე ვთქვათ შეწირული წვრილი ფერმერების მოსავალი, თუმცა ამას ყველაფერს აქვს თავისი ახსნა, რატომ არის მევენახისთვის პრობლემა ღვინის მწარმოებელთა გაფართოება და საკუთარი ვენახის მოშენება, თუმცა რა მქონია გავლენა ჩასაბარებელი ყურძნის ფასზე და რაც ვილში აქვს ამაში ინდუსტრიის მსხვილი მოთამაშეების წარმატებას. ჩვენ ასევე გვაინტერესებს მონაგარი, ერთ-ერთი უმსხვილესი წარმომადგენლისა ღვინის ინდუსტრიისა, თბილღვინოსი, რომლის დამფუძნებელი ზურაბ მარგველაშვილი სულ რამდენიმე წუთში იქნება საქმიანი დილის ეთერში. დილამშვიდობი, საქმიანი დილა გიორგის მიერ დაანონსებული თემით გრძელდება. მეღვინეები ჩამოსასხმელი ღვინის რეალიზაციის რეგულირებას ითხოვენ. მათი ნაწილი აცხადებს, რომ რესტორნებში ფალსიფიცირებული ღვინო იყიდება, რაც სექტორზე ნეგატიურად აისახება. ღვინის ხარისხის კონტროლის გამკაცრების აუცილებლობაზე მეღვინეები უკვე საუბრობენ და ამბობენ, რომ ის კონტროლის მექანიზმი, რაც წლების წინ ამართლებდა, ახლა უკვე მოძველდა და განახლება საჭიროებს. თემით ანუკა ჯოხაძე გვერდება. ანუკა, დილამშვიდობის. ეკა დილამშვიდობის. აღნიშნულ თემაზე საუბარი კომპანია თბილღვინოს დამფუძნებელთან ზურაბ მარგველაშვილთან სულ ცოტა ხნის წინ მოვახერხეთ. ჩვენს მაყურებელს საშუალება ჰქონდა მოესმინა იმ გამოწვევებისა და პრობლემების შესახებ, რომელიც დღეს ქართულ ღვინის ბაზარზე გვხვდება. რა თქმა უნდა, მხოლოდ ღვინის ხარისხის კონტროლი არ ყოფილა ჩვენი საუბრის თემა, რა ხდება დღეს ქართული ღვინის ბაზარზე, რა ძირითადი გამოწვევები და ტენდენციები შეინიშნება, ასევე როგორ დასრულდა 2019 წლის რთველი და როგორი მოსავალი მიიღეს კომპანიებმა. ამ თემაზე ჩაშლილად უკვე თბილღვინოს დამფუძნებელთან ზურაბ მარგველაშვილთან ვისაუბრებთ, რომელიც დღეს საქმიანი დილის სტუმარია. დილამშვიდობისა ბატონო ზურაბ და პირველ რიგში მადლობას გიხდით საქმიანი დილის სტუმრობისთვის, რომ ჩვენთან მოხვედით დილა ადრიან და მინდა დავიწყო რა თემას დავაანონსეთ მე და ბექამ წარდგენისას ხარისხის კონტროლი. ღვინის ხარისხის კონტროლმა განსაკუთრებული მნიშვნელობა მას შემდეგ შეიძინა, როგორც თქვენ ჩვენთან საუბარში მანამდე აღნიშნეთ, ექსპორტის მაჩვენებლები გაუმჯობეს და ქართული ღვინო გავიდა არაერთ ქვეყანაში საერთაშორისო მასშტაბით და მოძველდა ის არსებული მექანიზმი ღვინის ხარისხის კონტროლის მიხედვით, რაც აქამდე ბაზარზე მოქმედებდა. როგორ ფიქრობთ, რა მიმართულებით არის გასამკაცრებელი რეგულაციები და დღეს რამდენად მწვავედ დგას ეს პრობლემა ქართულში? და ეს ეხება თუ არა საექსპორტო ღვინოს თუ მხოლოდ ქვეყნის შიგნით სარეალიზაციო ღვინოს? მინდა გითხრათ, რომ დაახლოებით 6-7 წლის წინ სახელმწიფომ სოფლის სამინისტროს სახით დარგთან, ასე ვთქვათ, სათანადო კოორდინაციის შედეგად საკმაოდ ეფექტური, ასე ვთქვათ, გზა და მეთოდი დანერგა, ასე ვთქვათ, დამოუკიდებელ ლაბორატორიებში ღვინის ტესტირების, ასევე დახურული დეგუსტაცია, ასე ვთქვათ, სერტიფიცირებული დეგუსტატორების მიერ, რაც დღესაც, ასე ვთქვათ, ეს პროცესი გრძელდება. მაგრამ იმდენად იმატა ბოლო 3 წლის განმავლობაში ექსპორტმა, რომ უკვე საჭიროა, ასე ვთქვათ, ადამიანურ ფაქტორზე დამოკიდებულების შემცირება და უფრო, ასე ვთქვათ, მეტი სიზუსტის და მეტი სისწრაფით ანალიზების გაკეთება და პრინციპში ჩვენ დარგს ასოციაცია ქართული ღვინის მეშვეობით გქონდა და გვაქვს კომუნიკაცია სოფლის სამინისტროსთან და ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ მომავალ წლის დასაწყისიდან მთელი რიგი ახალი ტექნოლოგიების, ასე ვთქვათ, შეძენით და დანერგვით სამართლიანად გამკაცრდება და უფრო, ასე ვთქვათ, ეფექტური იქნება ექსპორტის პროცედურების ხარისხის კონტროლი, იმიტომ რომ ეს ძალიან მაღალ მნიშვნელობას, ასე ვთქვათ, მაღალი მნიშვნელობის საკითხია, როგორც დღეს, ისე მომავალში ქართული ღვინისთვის. რამე თუ ექსპორტის და ციფრებში და თანხაში არის კარგი, მაგრამ ეს მხოლოდ და მხოლოდ უნდა იყოს რეპუტაციის, ასე ვთქვათ, ზრდისკენ და ამან არ უნდა იქონიოს
პირიქით უარყოფითი გავლენა ბატონო დღეს რამდენი ლაბორატორია რაც ამოწმებს ამ დაახლოებით და რაოდენობის ზრდაზეა ლაბორატორიების საუბარი თუ ტექნოლოგიის დახვეწაზე და ახალ არა ლაბორატორიების ზრდაზე არ არის საუბარი ანუ ჩვენ საუბარი გვაქვს იმაზე რომ ბოლო წერტილი როდესაც ღვინით დატვირთული ასე ვთქვათ სატრანსპორტო საშუალებამ უნდა საქართველოს საბოჟო სივრცე გადაკვეთოს იქ უნდა იყოს სწრაფი, ანუ ექსპრეს ანალიზი, რომელიც სადაც მინიმუმამდე იქნება ადამიანური ფაქტორი და ადამიანური შეცდომა, ასე ვთქვათ, დაყვანილი და აი სწრაფმა და ზუსტმა ანალიზებმა უნდა უზრუნველყოს ის, რომ ქვეყნიდან გავიდეს მხოლოდ მაღალი ხარისხის ღვინო. სწრაფი მნიშვნელოვანია მაგ ნაწილში, იმიტომ რომ იქ მე რაღაცა გარკვეული შეფერხებები არ მოხდეს, ანუ მომავალწელს უკვე წესით ეს სტანდარტი უნდა დაიკითხოს. სადეგუსტაციო ნაწილი ამოღებული უნდა იყოს თუ უნდა დარჩეს? სადეგუსტაციო ნაწილი რჩება და ზუსტად ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, შინაარსი არის ის, რომ სადეგუსტაციო ნაწილზე რა ღვინოც მიდის, აი იმ ღვინომ უნდა ის ღვინო უნდა გადიოდეს ქვეყანაში და უნდა იყოს საქართველოს მეღვინეობა და ზოგადად ქვეყანა დაცული იმისგან, რომ არ მოხდეს დეგუსტაციაზე მაგალითად ერთი ღვინის წარდგენა და სინამდვილეში გადატვირთვა სხვა პროდუქციის. ამიტომ უნდა ვიყოთ დაცულები. ხშირია, ანუ ეს როცა საკითხი დადგა რაღაციდან გამომდინარეობს, ხო იყო თუ არა მსგავსი ესე თქვა პრობლემა. რამდენად ხშირია? ნუ ესეთი ფაქტები არის, მით უმეტეს, როდესაც ექსპორტის ესეთი მნიშვნელოვანი ზრდა არის, ცდუნება არის ძალიან მაღალი, შესაბამისად რამდენია როგორ არის ეს ასე ვთქვათ ვარაუდების დონეზეა, ინფორმაციის დონეზეა, მაგრამ ეს სუბიექტური ასე ვთქვათ სუბიექტური ნაწილი, ამიტომ ამისგან დაცული რო ვიყოთ, ყველა მწარმოებელი უნდა იყოს თანაბარ რეჟიმში და შესაბამისად აი ამ მეთოდმა ჩვენ ვფიქრობთ, რომ დასაბუთებულად ვფიქრობთ, რომ უნდა მინიმუმამდე დაიყვანოს აი ადგილობრივ ბაზარზე ბატონო ზურაბ ფალსიფიცირებული ღვინო მაინც გვხვდება და დღეს წარმოადგენს თორემ რომ არაერთი მეღვინეს საუბრობს ამაზე და არაერთ მათგანს უსაუბრია BMG-ს ეთერების საშუალებით ფალსიფიცირებულ ღვინოზე. რამდენად დგას დღეს ქართულ ბაზარზე ეს პრობლემა და რამდენად უქმნის ასე ვთქვათ არსებულ კომპანიებს პრობლემას კონკურენციის მხრივ, იმიტომ რომ როგორც ვიცი ეს კომპანიები და ეს ადამიანები არაკონკურენტულ ფასში თავაზობენ თავიანთ პროდუქციას ქართულ ბაზარს. ნუ ჩვენ მეღვინეობის ქვეყანა ვართ, ასე ვთქვათ, გლეხური სახში დამზადებული ღვინო ჩვენთან ალბათ ყოველთვის იარსებებს და უნდა იარსებოს. მე ვერ ვიტყოდი, რომ ადგილობრივ ბაზარზე არის რაღაც ესეთი პრობლემა ეს ალბათ არის და მომავალშიც ეს რისკი იქნება. აქ თავარი ის არის, რომ ბოთს ჩამოსხმული ღვინის მოხმარება იზრდება და ზოგადად ამ პროდუქტის, ასე ვთქვათ, ხარისხის კონტროლი ხდება და მე ვერ ვიტყოდი, რომ ეს პრობლემა არის დღეს მაღალი მნიშვნელობის, თუმცა ამისგანაც დაცულები რო ვიყოთ დღესაც და მომავალშიც, შესაბამისად სამსახურმა ხარისხის კონტროლი და მონიტორინგი უნდა გააგრძელოს. ხო, ბოთლის ღვინის კულტურა არ იყო. ყოველ შემთხვევაში ამასლები ჭირდება, რომ ჩამოყალიბდეს. ზრდა არის, რაც თავარია და პრინციპში უხარისხო ღვინოს რაც შეეხება, შეიძლება ახსენეთ, რომ ღვინის ქვეყანა ვარ და ერთხელ გასინჯოსა და მეორედ აღარ იყიდის იქ ღვინოს მარტივად, არც სარესტორნო ქსელში და არც ნებისმიერ სხვა მეურნეობაში. მოდით გადავიდეთ უკვე წლევანდელ რთველზე, მოსავალზე, თქვენს კომპანიაზე, როგორი წელი იყო, როგორი რთველი იყო, რამდენი ყურძენი ჩაიბარეთ. წინა წელს რომ შევადაროთ, საინტერესო იქნება რიცხვების ბავშვი. ხო, რთველი საკმაოდ მნიშვნელოვანი და ესეთი საპასუხისმგებლო არის ყველა ღვინის კომპანიისთვის, მათ შორის ჩვენთვის. ჩვენ უკვე მე-7 წელია საკუთარი ვენახების გაშენებით ვართ აქტიურად დაკავებული. ასე ვთქვათ, ბევრი რამ ვისწავლეთ, გარკვეული შეცდომების დაუშვით და ვართ აი პროცესში. დღესდღეობით ჩვენ მართავთ დაახლოებით 220 ჰექტარზე მეტ ვენახს, ძირითადად არის საფერავის ყურძნის ჯიში. შედარებით ნაკლები რაოდენობის ქისი და კახური მწვანე. მომავალი 2 წლის განმავლობაში ჩვენ დაახლოებით 80-90 ჰექტრის საფერავის ჯიშის გაშენება გვაქვს დაგეგმილი. თუმცა ეს პროცესი გრძელდება, ძალიან საინტერესოა. ჩვენ ხედავთ, რომ ქართული ყურძნის და ქართული ღვინის ხარისხის, ასე ვთქვათ, განვითარებას და ზრდას, ასე ვთქვათ, საზღვარი არ უჩანს. და ზოგადად იყო ძალიან საინტერესო და ძალიან ესეთი შვიდი და საქმიანი რთველი. ბატონო,
ღვინის კომპანიების მხრიდან ვენახების ასე ვთქვათ გაშენება აი ამ ნაწილში ჩართვა, სწავლა, დახვეწა პროცესის არის თუ არა პერსპექტივაში საფრთხე მევენახეებისთვის რომ ყურძნის ჩაუბარებლობის თქვენი შეფასება როგორია? იცით როგორ არის რომ ჩვენ მიჩვეული ვიყავით რომ ძირითადი ყურძენი იყო მევენახეებთან და გლეხებთან კომპანიებს ეს რესურსი არ გააჩნდათ და კომპანიების დიდი უმრავლესობა თითქმის ყველა ყიდულობდა გლეხებით. მოდით ავიღოთ რა ხდება მსოფლიოში. ხო მსოფლიოში არიან მცირე, საშუალო, დიდი და ძალიან დიდი როგორც ყურძნის, ისე ღვინის წარმოებლები. შესაბამისად მეღვინეობის იმ ქვეყნებში, სადაც მეღვინეობის კულტურა არის განვითარებული და მათი ხარისხი არის მაღალი, არანაირი შეზღუდვები არ არის, რომ შენ წარმოებელო იმაზე მეტი არ უნდა გააშენო, რომ გლეხს გაუყიდავი არ დარჩეს. შესაბამისად, აქაც არის ჩვენგან დამოუკიდებლად კონკურენციის ფაქტორი. ამიტომ მევენახეს რაც უფრო კარგი ყურძენი ექნება და შესაბამისი ფასი ექნება, ღვინის კომპანიები ყოველთვის იქნებიან დაინტერესებული, რომ მათგან შეიძინო. ამავდროულად მევენახეს ჩვენი კანონმდებლობა არანაირად ხელს არ უშლის, რომ თავად და ეს პროცესი ასევე საკმაოდ კარგად არის დაწყებული, რომ არა მარტო ყურძნის მოყვანით და ყურძნის გაყიდვით, არამედ უკვე ღვინის წარმოებით იყოს დაკავებული, იმიტომ რომ ამის საშუალებას ჩვენი ასე ვთქვათ საბანკო სივრცეც იძლევა, ხელმისაწვდომი არის დამხმარე მასალების შეძენა და ასე შემდეგ. ამიტომ კონკურენტული პირობა უნდა იყოს როგორც მევენახისთვის, ისე ღვინის კომპანიისთვის და მათ თავად უნდა შეძლონ როგორც საკუთარი ყურძნის, ისე საკუთარი ღვინის წარმოება და რეალიზაცია. თქვენ აღნიშნეთ, რომ გეგმავთ ვენახების გაფართოებას და ამ მიმართულებით უფრო აქტიურად მუშაობას და როგორ ფიქრობთ, მინდა რომ უფრო დავაზუსტო. ეს გაფართოება მოგცემთ თუ არა იმის შესაძლებლობას, რომ გლეხებისგან დამატებით ყურძნის შეძენის შესაძლებლობა აღარ იყოს, საჭიროება აღარ იყოს უფრო სწორად. იმიტომ რომ წელს როგორც ვიცი, ნაწილი მოხდა თქვენი ვენახებიდან და ნაწილის შეძენაც მოახდინეთ გლეხებისგან. ჩვენ შემთხვევაში ჩვენ წელს 6000 ტონაზე მეტი ყურძნის გადამუშავება მოახდინეთ და დაახლოებით 20%-მდე იყო ჯერჯერობით ჩვენი მოსავალი. შესაბამისად, ჩვენი კომპანია ვითარდება, ჩვენ თითქმის ყველა ბაზარზე და დაახლოებით 30 ბაზარზე ვახდენთ ქართული ღვინის ექსპორტს, გვაქვს ზრდა, შესაბამისად, ძნელი იქნება, რომ ჩვენი გაყიდვების და ჩვენი ვენახები, ასე ვთქვათ, მალე დაეწიოს. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ, რომ განმოვითაროთ ჩვენი ვენახები, კონდეს უფრო მაღალი ხარისხის ყურძენი, შესაბამისად უფრო დაბალი ასე ვთქვათ მისი თვითღირებულება. მაგრამ როგორც აგიხსენით, ჩვენ გლეხებისგან საკმაოდ აქტიურად ვყიდულობთ, თუმცა გვაქვს საკმაოდ მკაცრი მოთხოვნები ხარისხთან დაკავშირებით და გაქვთ სტრატეგია, რომელსაც მიყვება კომპანია. ბატონო ზურაბ, წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ იყავით დღეს საქმიანი დილის სტუმარი. წარმატებების საექსპორტო ბაზრების მიმართულებით, ასევე იმ ნაწილში, რომელსაც ვენახების გაშენება და აი ამ სტრატეგიის განვითარებას შეეხება. ზურაბ მარგულაშვილი კომპანია თბილ ღვინოს დამფუძნებელი და მანუკა ჯოხაძე იყვნენ ჩვენთან ერთად საქმიან დილაში. კახკალაძე ცენტრპოინტის გაჩერებული მშენებლობების გაგრძელებასთან დაკავშირებით მომავალ კვირას სამშენებლო კომპანიებთან შეხვედრას აანონსებს. მოხსნილია თუ არა ის შემაფერხებელი ფაქტორები, რის გამოც პრაქტიკულად ბოლო ეტაპამდე მისული მოლაპარაკება რამდენიმე თვის წინ ჩაიშალა და რა შეიძლება ცენტრპოინტმა ინვესტორს შესთავაზოს. დეველოპერული რუბრიკა გელოდებათ რამდენიმე წუთში თათია ჭაბჭაძესთან ერთად გიბრუნდებით რეკლამის შემდეგ. სპონსორია M-კვადრატი. თბილისის მერია ცენტრპოინტის გაჩერებული მშენებლობებთან დაკავშირებით მომავალ კვირას სამშენებლო კომპანიებს შეხვდება. ამის შესახებ დღედაკალის მთავრობის ხდომაზე თბილისის მერმა კახაკალაძემ განაცხადა გუშინ მისი თქმით. გაფართოებულ შეხვედრას დეველოპერებს ცენტრპოინტის ყველა გაჩერებული მშენებლობის პროექტს ინდივიდუალურად წარუდგენენ. კალაძე იმედოვნებს, რომ დეველოპერების დაინტერესება საკმაოდ დიდი იქნება. რაზე მუშაობს კომპანია მერიასთან ერთად და ამ თემით ვაგრძელებს საქმიანი დილის ეთერს. თათია ჩაფიჩაძე სტუმართან ერთად გვერდება პირდაპირ ეთერში. თათია დილამშვიდობის. დილამშვიდობის ეკიდა
კიდევ ერთხელ დიახ გუშინ დედაქალაქის მერმა მომავალ კვირას დეველოპერებთან და სამშენებლო კომპანიებთან გაფართოებული შეხვედრა დაანონსა, რომელიც Centerpoint-ს და მსგავს кейსებს შეეხება. შეიძლება ითქვას, რომ გუშინ კახა კალაძემ დაუსრულებელი პროექტების დასრულებაში სექტორს მხარდაჭერას თხოვა, მხოლოდ Centerpoint-ის შემთხვევაში მე თქვა, რომ საუბარია 6000-მდე ოჯახზე, რომელიც ბოლო წლებში საკმაოდ მტკივნეულ და ამ დრომდე გადაუჭრელ პრობლემას წარმოადგენს. კალაძემ განაცხადა, რომ შექმნილია საინიციატივო ჯგუფი თავად დაზარალებულებისაგან და ყოველ კვირას მიმდინარეობს საკითხზე მათთან მუშაობა. რა მუშაობაზეა საუბარი, რამდენად რეალისტურია მათთვის ბინების გადაცემა და რაც მთავარია, რა ვადებში ამ თემაზე სასაუბროთ. დღევანდელი უძრავი ქონების რუბრიკაში პაატა სვანიძე, Centerpoint-ის კომერციული დირექტორი მოვიწვიეთ. დიდი მადლობა ბატონ პაატა თქვენი დროისთვის და სტუდიაში სტუმრობისთვის. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ. რა მოდელზეა საუბარი? ჩვენ როგორც უკვე ვახსენეთ, ძალიან დიდი ხანია ეს პრობლემა არსებობს. ძალიან ბევრ მოდელზე იყო საუბარი, ითქვა გარკვეული კომპანიები, რომლებიც იყო დაინტერესებული. დღეს რამდენად მომწიფებულია და რამდენად არსებობს მზაობა სახელმწიფოსა და კერძო კომპანიების მხრიდან იმისათვის, რომ გადაიჭრას ამ დილამშვიდობისა, დიდი მადლობა სტუდიაში მოწვევისათვის. წინასწარ დიდი ბოდიში მინდა გადავუხადო მაყურებელს და Centerpoint-ს დაზარალებულებს. მე დიდად არ მაქვს გამოცდილება ტელევიზიაში გამოსვლის, ამიტომ შეიძლება ჩემი საუბარი აღელვებული წინ მოგეჩვენოთ. დღეს მიწევს საუბარი იმ წარუმატებელ კომპანიაზე, რომელიც ერთ დროს ყველაზე წარმატებული კომპანია იყო მთელ საქართველოს მასშტაბით, სადაც მუშაობდა 1800 თანამშრომელი და Centerpoint-ს ამ პერიოდში ჰქონდა 2008 წლამდე სადღაც დასრულებული 37 ობიექტი, 450,000 კვადრატული მეტრი აშენებული. აქედან გამომდინარე, რახანს მე მუშაობ დაარსების დღიდან დღემდე თავს მიეცი უფლება, რომ ელაპარაკა ამაზე, რომ ყველა დაზარალებული, რომელიც ჩვენ ყავს, ყველა მიიღებს ძველი პირობებით და გაუმჯობესებული ინფრასტრუქტურით, ყველა მიიღებს თავის ბინას. რაც შეეხება დღევანდელ შეხვედრას, რა გაძლევთ ამის საფუძველს, რომ ყველა მიიღებს, ვინც დაზარალებულია, რამდენად არის ინტერესი კერძო კომპანიების მხრიდან? დღევანდელი კანონმდებლობით თქვენ კარგად ვიცით, რომ რეგულაციები წლებიდან წლამდე იცვლებოდა. 2008 წლიდან დღემდე რამოდენიმე შეიცვალა კანონმდებლობა. დღევანდელი კანონმდებლობიდან გამომდინარე, შეუძლებელია ეს 2008 წლამდე დაწყებული მშენებლობები დაასრულოთ. იქიდან გამომდინარე, რომ რეგულაციები შეიცვალა. დღეს ქალაქის მერიამ, რასაც მადლობა მინდა გადავუხადო ბატონ კახი კალაძეს, ასევე მის თანამშრომელს ირაკლი ხმალაძეს და ილია ელოშვილს შეიქმნა კომისია თბილისის საკრებულოსა და მთავრობასთან ერთად, რომ 2008 წლამდე დაწყებული მშენებლობები გაიტანონ კომისიაზე საკითხეს და არ შეეხეს ის პრობლემური საკითხები, რომელი პრობლემური საკითხებიც დგას დღეს სამშენებლო ბიზნესში. ეს არის კაორი კოეფიციენტის მომატების შემთხვევაში, რომ არ გადაახტევინონ ინვესტორებს თუ მიიღებენ მონაწილეობას Centerpoint-ის დაზარალებულების დაკმაყოფილებაში. ასევე ეს ადამიანები განთავისუფლებიან კაორი კოეფიციენტზე DRG-ს გადასახადისაგან 2008 წლამდე დაწყებული მშენებლობების. ჩვენ გვაქვს 22 მიმდინარე მშენებლობა დღეს, რომელიც ნაწილობრივ აშენებულია და ნაწილობრივ დასასრულებელია. საერთო ფართი ამათი არის 700,000 კვადრატულ მეტრამდე. ეს 22 არის ჯამში, ხო? დიახ, 22 არის ჯამში. არც მეტი დაზარალებული. არც მეტი დაზარალებული. საუბარია სადღაც 10 მიწის ნაკვეთზე. ბატონო პატა, თქვენ ახსენეთ, რომ შეიცვალა რეგულაციები თქო 2008 წლის შემდეგ. რეგულაციები შეიცვალა, ბაზარი შეიცვალა, რაც მაშინ იყო მომგებიანი, ახლა არ არის მომგებიანი, ანუ ამ ნაწილს თქო კერძო კომპანიების მხრიდან დამოკიდებულება და თქო არ აღება ამ პროექტების გასაგებია. შეთავაზებები რა კეთდებოდა აქამდე, ანუ წლების განმავლობაში ხო ეს პროექტები გაჩერებულია, მერიასთან იყო თუ არა ასე აქტიური მუშაობა, ანუ თქო 3 წლის წინ შესაძლებელი იყო თუ არა რომ კაორი კოეფიციენტზე მიიღოთ აღნიშნული ასე თქვა დაშვება, გაეტარებინა DRG-ს ნაწილი, ანუ რატომ დღეს და რატომ არა 3 წლის. დიახ, ზუსტად როდესაც იცვლებოდნენ თანამდებობების პირები იცვლებოდა, როდესაც ქონდა მოლაპარაკება სიტყვაზე მერიის ყოფილ მერიის მაღალჩინოსებთან, როდესაც იცვლებოდა მერიის ყოფილი მაღალჩინოსები, იცვლებოდა მიდგომა ჩვენ კომპანიასთან მიმართ, იმიტომ რომ იყო წარუმატებელი კომპანია. არავის არ უფიქრია მასზე, რომ შეეცვალა რაც ღევანდელმა კანონმდებლობით თავრობამ გააკეთა, შეცვალა მიდგომა დაუმთავრებელ მშენებლობებთან მიმართებაში. ეს ბევრად შეუწყო განამარტო Centerpoint-ი ასეთი 179 ობიექტია ასეთი დაუსრულებელი. ანუ მარტო Centerpoint-ი რო ყოფილიყო, Centerpoint შეიძლება დაბრალდებოდა. მიდგომა შეიცვალა 2008 წლამდე დაუსრულებელ მშენებლობებთან მიმართებაში გვერდში დგომა, რაც დღევანდელ დღეს არის გამოხატული. აქედან გამომდინარე, ჩვენთან რამოდენიმე 9 კომპანიამ დეველოპერმა მიიღო მონაწილეობა, რომ აიღოს თავისუფალზე ვალდებულება და დაასრულოს ეს დაუსრულებელი მშენებლობები. ანუ ამის ხარჯზე მოხდა ინტერესის გამძაფრება კომპანიების მხრიდან. ჩვენ გვახსოვს ბოლო ვისაც დაინტერესებული იყო და ახლა
მომაღლა ითქვა იყო M კვადრატი, მაგრამ საბოლოოდ სვეტის სასარგებლოდ გააკეთა შეფერდა საქმიანი და center point-ს ისე გაიშვა ასე რა იყო პრობლემა რა სვეტის შემთხვევაში სვეტი იყო დაარსებული 4-5 წლის წინანდელი კომპანია და center point-ი არის 20 წლის წინანდელი დაარსებული კომპანია. center point-მა 1999 წლიდან 2019 წლამდე ამ 20 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რეგულაციები მთავრობა შეიცვალა, რეგულაციები შეიცვალა, მიდგომა შეიცვალა, მე ის წარუმატებლობას დაემატა, რომ წარუმატებელი იყო და ის წარმატებები რაც ჰქონდა მას გაკეთებული. ამას ყველაფერს როგორც ასე თქვა, ლაფა გადაეცხადა. აქედან გამომდინარე, ეს ყველაფერი უნდა დავაფასოთ. წარსულით და მომავლით. დღევანდელი მიდგომა კიდევ ერთხელ გეუბნებით, რომ იყო ასეთი შემოსავაზება, რომ ერთ კომპანიას წაიღო M კვადრატს. იმიტომ ვერ მოხერხდა, რომ ეს პრობლემები რაც იყო დაკავშირებული, ბევრი პრობლემა 20 წლის განმავლობაში, ერთმა კომპანიამ ვერ შეძლო ამის ყველაფრის წინ გაძღოლა, იმიტომ რომ მას არ ჰქონდა ამის გამოცდილება. უკეთესი მოდელია სხვა პატარა კომპანიებისთვის, ასე თქვა, ცალკე პროექტების წაღება. აი თქვენ ახსენეთ 9 კომპანია დაინტერესებული, ეს 9 კომპანია 22-ვე პროექტს ასრულებს? დიახ, ეს 9 კომპანია 22-ვე ობიექტს დაასრულებს. თავიდან ბოლომდე იქიდან გამომდინარე, რომ სახელმწიფო თავაზობს მაგალითად ავიღოთ რომელიმე კომპანია, ხო? ანაგი არის დაინტერესებული ჩვენი ერთ-ერთი ობიექტის ხოშარაულის ობიექტი. სადაც ანაგი დიახ დაადასრულა, სადაც ანაგი ასევე იღებს ჩვენ დარჩენილი 7 ობიექტს და იწყებს 7 ობიექტის დასრულებას. მაგრამ საიდან უნდა მოვიძიოთ ფინანსები? სახელმწიფო ეუბნება ესეთ რაღაცას, რომ თქვენ შეგიძლიათ თქვენს დაწყებულ მშენებლობაზე, სადღაც ამ დიღომში გლანშადმე, მანდ მოიმატოთ კოეფიციენტები, კოეფიციენტის თანხა არ გადაგახტევინოთ და ის რაც უნდა გადაგეხადათ კოეფიციენტში, ჩადოთ მშენებლობაში. და ჩადოთ center point-ის დაუსრულებელ მშენებლობებში. ანუ ეს არის შეთავაზება მერისაგან და იწევს ბატონი კახამ გააჩერა მომავალ კვირას ექნება ბატონი კახის ამ დეველოპერებთან საუბარი და ეს ყველაფერი ალბათ ცოტა დროში ვთქვათ რომ აი ეს ყველაფერი უკვე იმდენად მომწიფებულია, იმდენად დასრულებისკენ მიდის, რომ ამ ადამიანებს, რომელიც ამდენი წელია ითხოვენ და ამდენი წელია აქვთ პრობლემები, მათი პრობლემების გადაწყვეტა რეალურად რაღაც კონკრეტულ ვადებს უყურებს და თუ შეგვიძლია თქვა რა ვადებზე შეიძლება იყოს საუბარი, როდის შეიძლება დაიწყოს და დასრულდეს და ჩაბარდეთ ის ბინები, რომელიც პირველ წელს უარუდებს თქვა მერიას ამ ნაწილში, როდის რამდენ ხანში უნდა დაასრულოს მშენებლობა. კი, რა თქმა უნდა, ეს არ უნდა იყოს გრძელვადიანი, ეს არის 3 წლიანი პროექტი center point-ის დასრულება, სადაც 3-დან 4 წლამდე დასრულება და აქედან გამომდინარე ეს პროექტები ყველა უნდა დასრულდეს. მე რახან სამხელა გამოცდილება მაქვს და დიდი ხანი ამ კომპანიაში მუშაობ 20 წლიანი გამოცდილება და დაარსებიდან, თამამად შემიძლია უთხრა ყველა მოსახლეს, რომ ახლა დეკემბრის ბოლომდე, დეკემბრის შუა რიცხვებამდე რა ეტაპზე ვარ დღეს მოსულილი, ასეთი მოლაპარაკება არც ერთი მთავრობის პერიოდში, აი ამ პერიოდში 20 განმავლობაში არასდროს არ ქონია. აი ესე დეტალურად გავლა, რასაც დღეს დეტალურად გავდივართ. მერიასთან დაზარალებულები ჯგუფია, საინიციატივო ჯგუფია შექმნილი, სადაც პროკურატურასთან ერთად თანამშრომლობ, სადაც ეს დაზარალებულების სიები რაც შეეხება, რომ ვინმე არ თქვას, აი არც ერთი დაზარალებული არ უნდა დარჩეს დაუკმაყოფილებით. ყველა დაზარალებული დაკმაყოფილდება, ეს იქნება ბინების ნაწილში, ეს იქნება ფინანსურ ნაწილში, თუ ეს იქნება სხვა რამე ვალდებულების ნაწილში. დაიწყება პირველ რიგში და რომელი პროექტთან დაკავშირებით ჩვენ ასე მიდგომა, რომ ერთი დაიწყება და მეორე არა, თუ მოლაპარაკება. 7 ობიექტია, რომელიც ხალხი ცხოვრობს და არის რაღაც ელემენტარულები გასაკეთებელი, ეს არის ლიფტი, სადაბაზო მოსარპიკეთებელი ინფრასტრუქტურა, რომ ადამიანებმა იცხოვრონ როგორც 21 საუკუნეში. ლიფტი არ თუ ისე ელემენტარულია. ლიფტი, ორი ლიფტი, ერთი არის 11 სართულიანი კორპუსებია, ორი ლიფტი რო არის და ერთი დაყენებულია, მეორე დასაყენებელია, ასე ძრიძე. გადაანაგისა, თუ შეგიძლიათ დაგვიდასტუროთ, კომპანია არქის ინტერესი იყო, ასე რომელი კომპანიები არიან? ჩვენ რაზეც გვაქვს ხელმოწერილი, მე შემიძლია მასზე ვისაუბრო, ჩვენ ხელმოწერა უკვე გავაფორმეთ ინვესტორთა ხელშეკრულება, ეს არის X2 დეველოპმენტი, რომელიც ასევე საუბრობს და რომელიც ასევე მონაწილეობს ბაზარზე დაუმთავრებელ მშენებლობებში, აქვს ძალიან დიდი გამოცდილება, მეტი დეველოპმენტი, რომელიც ჩვენ მიმდინარე პროექტს ასრულებს გწანისის ქუჩაზე, X2 ასრულებს ჩვენ მიმდინარე პროექტს ყიფშიძეზე დაასრულა და ბაკურიანში, ასევე შემოდის X მშენი დეველოპმენტი, რომელიც აიღებს 2 ობიექტს და რჩება მარტო ის ობიექტები, რომელიც დასასრულებელია, 7 ობიექტი. რასაც ხარჩაღრიცხიდან გამომდინარე 7 ობიექტიც წელიწად ნახევარ 2 წელიწადში დასრულდება ყველა ობიექტი. ხო, ძალიან რთულია ადამიანები, რომლებიც 10-12 წელი ელოდებიან აი ამ პროცესის დასრულებას, ბინას გადახდილი აქვს, აღებული აქვს საკუთარი თანხები, მათი ასე ვთქვათ დარწმუნება, რომ დეკემბრის შუა რიცხვებამდე ალბათ დაიჯერებენ მაშინ, როცა ბინა ჩაბარდება. რა თქმა უნდა, მე მიჭირს ყველა მოსახლე და როცა მათ ხვდები, ყველა მეუბნები, რომ ყოველ შეხვედრაზე და მოლაპარაკება ინვესტორებთან, რომ როდის დამთავრდება, ეხლაც რო ვეუბნები, რომ დამთავრდება, არ ჯერათ, ну რა თქმა უნდა, ეს მე მესმის მათი,
ეს მათი რა თქმა უნდა ამდენი წელი ელოდები 20 წელია და კიდევ რო გეტყვიან რომ კიდევ დაველოდე, ამიტომ მოლოდინებს ვერ გადაუსწრებ და ვნახოთ დაპირება ძალიან დიდია, დიდი მადლობა მინდა გადავუხადო. მომდენო კვირას იქნება შეხვედრა უკვე მომდენო კვირას მერიაში დიახ, მომდენო კვირას იქნება შეხვედრა მერიაში ჩვენ ასე დეველოპერებთან ერთად, ასევე დაზარალებული ჯგუფებთან ერთად და განვიხილავთ ამ საკითხებს ყველას და მოკლე დროში იმედია ყველა დაზარალებული 2020 წელს შეხვდება ახალი გაფორმებული კონტრაქტი და დაიწყება ყველა ცენტრპოინტის დაზარალებულების დაკმაყოფილება. ძალიან დიდი მადლობა, იმედი მაქვს რომ ერთხელ და სამუდამოდ ეს პრობლემა მოგვარდება და მართლა ძალიან რთულია ეს მისამად ადამიანებს აბსოლუტურად და იმედია მერიაც კომპანიებიც გამოთქვამენ რეალობას. ის თუ არა მეცნიერს ეს ყველაფერი პაატასვანიძე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას კიდევ ერთხელ. მადლობა პაატასვანიძეს, იმედია რომ ეს პრობლემა მოიწურება და ცხადია რომ მიმდინარე მოვლენების და როგორ განვითარდება მოვლენების საქმის კურსის საქმიანი დილის და BMG-ის მაყურებელი და მკითხველი იქნება საქმის კურსში. მემშვიდობებით პაატასვანიძეს ცენტრპოინტის კომერციულ დირექტორს საქმე დილასაც ვასრულებთ ამით საქმის კურსის ეთერებში შევხვდებით 1 დღის განმავლობაში. მადლობა ყურადღებისთვის, ნახვამდის.